მოგესალმებით. ჭადრაკების პირდაპირ ეთერში არის საჭადრაკო ამბები. მე ელენე კოსტავა ვარ, მისი წამყვანი და ჩემს კოლეგასთან ერთად მარიამ დოლიძესთან გავუძღვებით დღევანდელ დღეს. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი დღის გეგმა გახლავთ ბათუმის ტურნირი, ბათუმი ოფენი. და კი, და ის ასევე თორთება გახლავთ. ასევე კი ძალიან საინტერესო თემები. პრესა, მედია, საჭადრაკო მედია, პრესა, რომელიც ყოველთვის აქტუალურად აშუქებს ხოლმე საჭადრაკო ამბებს და ჩვენ ამის ისტორიას მოყვებით, დღევანდელობასაც შევეხებით, რომელი მედია საშუალებები, რომელი გაზეთები თუ ჟურნალისტები როგორ მუშაობენ ამ ყველაფერთვის, რომ ჩვენამდე მოიტანონ ეს სიახლეები. მანამდე კი როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მთავარი დღის თემა გახლავთ ბათუმის ტურნირი და ეხლა როგორც ვიცით, ჩვენი კოლეგა ნოდარ ორთქიფანიძე იმყოფება და მალე ჩავთავთ მას უკვე პირდაპირ ეთერში. მანამდე კი გავეცდათ ტურნირის ფორმატი ნახოთ ფესტივალის. როგორც იცით, ფესტივალი იმართება 5 სხვადასხვა კატეგორიაში, 10, 8, 10, 12, 14 და 20 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის და ერთად თამაშობა გოგონები და ჭაბუკები, თუმცა საბოლოო ჯამში იყოფა 5 საპრიზო კატეგორია. საპრიზო ფონდი ფესტივალის შეადგენს 7000 ლარს. 7 ტური იმართება, დროის კონტროლი, როგორც ხედავთ, არის 90 წუთი პარტიის ბოლომდე, ყოველ სხოზე 30 წამი ემატება. ჩაწერას რა თქმა უნდა სავალდებულოა, ცაიტნოტშიც კი. ხედავთ ახლა კატეგორიებს, რომელ კატეგორიებშიც მიმდინარეობს ტურნირი და როგორც უკვე გითხარით, საბოლოოდ იყოფა გოგონები, ანუ ღია ტურნირებში იმართება შეჯიბრი და საბოლოოდ გოგონები გამოიყოფიან. ხედავთ ასევე საპრიზო კატეგორიებში განაწილებას თანხების, ყველაზე დიდი საპრიზო ფონდი არის 20 წლიან ჭაბუკებში, პირველ ადგილზე 350 ლარი, 20 წლიან გოგონებში 280, 14 წლამდე ჭაბუკებში 250, გოგონებში 200, 12 წლამდე ჭაბუკებში ისევ 200, 12 წლამდე გოგონებში 180, 10 წლამდე ჭაბუკებში 180, 10 წლამდე გოგონებში 160, 8 წლამდე ჭაბუკებში 150 და 8 წლამდე გოგონებში 150 ლარი. ნამდვილად ძალიან საინტერესო არის და მოტივირებულებიც იქნებიან მოჭადრაკეები. ახლა კი როგორც აღნიშნეთ, ჩვენი კოლეგა იმყოფება ნოდარ ორთქიფანიძე, რომელიც შეგვიძლია უკვე პირდაპირ ეთერში ჩავთვალოთ. მოგესალმებით მეგობრებო, კლავ ბათუმიდან, სადაც ტარდება ბათუმის საჭადრაკო ფესტივალი ბათუმი 2019, რა სამჯერ გავიმეორე. მოკეთ დღეს უკვე მე-6 ტურია, სულ რაღაც ერთი ტური დარჩა და აი ამ წამს გამოაცხადეს ჩარტეთ საათები, ესეთი ჯადოსნური სიტყვა რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვებმა უკვე უნდა დაიწყონ თავიანთი პარტიები, დაიწყონ თამაში, გააკეთონ ჯერჯერობით პირველი სვლები. როგორც თქვი, დღეს არის მე-6 ტური, რაც იმას ნიშნავს ავტომატურად, რომ აი დღეს და ხვალ პრინციპში უკვე გადაწყდება ფაქტობრივად ყველაფერი, ყველა ასაკში ჩემპიონების ბედი, პრიზიორების ბედი და ასე შემდეგ. ხარ ვიცი, ვეცდები რომ მოვძებნო ის ბავშვები, რომლებიც ჯერ მარტოს ხედან, ანუ მოწინააღმდეგე არ მოსულიათ და იქნებ გავესაუბრო მათ. სამწუხაროდ ვერ მოვასწარით მანამდე. დავლაპარაკებოდით. აი ადამიანის ის გააკეთა E4-სლა, გამარჯობა. ოდიში გვერდზე რო არ შევუშალოთ თან ის. გვერდზე რო არ შევუშალოთ მეთქი თან ისე ჩუმად ვილაპარაკოთ. ვიხდები. სალაძედია. E4 პირველი სვლა მშვენიერია, მომწონს და მზად ხარ ის დებიუტებს ყველა. დიახ, მზად. და მეორეული გაქვს? არა, ხო, სლაიდით. რამდენი ქულა გაქვს? ერთი. ერთი, მშვენიერია. მამა წარმატებები. ნუ პრინციპში ერთი არც ისე მშვენიერია, მაგრამ ნუ თვის გამოცდილებას დააგროვებს ეს ადამიანი და შემდეგ ტურნირზე აღარ იქნება ერთი ლოგიკურად. ალბათ, იმედია. აი ბოლოსში ხედავ ორი ადამიანი მარტო. გამარჯობა. გერმანიის ფორმა გაცვია. როგორ ახარ? კარგად. ყავს მოწინააღმდეგე. არ ვიცი ჯერ არ მოსულა. ის ხდები? საბა ჯაბუა. ისმი რო არ მოვიდეს გინდა? არა მე ხიძღერო დაისვენ რომ წახვიდე და იცურა ვარ გიჩევნია ვიდრე ჭადრაკი თამაშო. რა ვიცი ორივე მიჩევნია. ორივე რას ნიშნავს? ანუ გინდა რომ მოვიდეს თუ გინდა რომ წახვიდე პირდაპირ? არა, მე უფრო მინდა რომ მოვიდეს. რატო? ქულა არ გიჩევნია რომ ჩაგეწეროს ეს მარტივი ქულა და წახვიდე სახლში. არა. თამაში გირჩევნია? თამაში მიჩევნია. აი რატო გირჩევნია თამაში? რატომ და იმიტომ რომ უფრო ვისწავდი. ნუ რაღაც სპორტული ჟინი მომწონს შენი. აბა წარმატებებს გისურვებ, ხედარი F3 შენ დებიუტები იცი, ანუ გამეორებული გაქვს ყველაფერი? ზოგიერთს ვიმეორებ, ზოგიერთ სახელს ვიფიქრებ. ახლა იფიქრებ? ახლა მოვიგონე მე ამას აქ გამოვარდა როქი. ეხლა წარმოვიდგინე შენი მოწინააღმდეგე რომ გვიყურებდეს ლაივში. ხა და იცის რას აკეთებ. მე რას შვები?
სხვას მოვიფიქრებ მაგის შემდეგ. აი ბატონო, სხვას მოიფიქრებს, აბა შენიც მოგეთ წარმატებებს გისურვებ. და აქვე პრინციპში ყავს მეორეც, მარტო. გამარჯობა. გამარჯობა. შენ პარტი წერა არიცი? კი. და რატო არის წერა? იზარება? ხო. ამ დიდი ხანია ისწავლე ჭადრაკის წერა. კი, ვიცი ისე. დროს გაკლიმენ ხოლმე? წესით თუ არ ჩაწერ ხო იცით რომ უნდა დაგაკლო? კი. მოკლედ შენ მოწერამდე უნდა მოითხოვოს, ალბათ არ ითხოვენ. კაი, ვისხდები, სულ რატო არ გაკეთებული? ელოდები ხო აი ისე. ბჭყალებს შავსო ჯიგრულად, მეგობრულად არ აკეთებს ლავს, რა და წესით უნდა გააკეთო, ხო? ჩართო საათი და გააკეთოს ლავ. რა არ შევები შენ ეგრე რატო? ცოტა წაუმორცხებს. კაი, დებიუტებში გახსოვს ყველაფერი, გამეორებული გაქვს, იცი რას თამაშობს? მან არ ვიცი რას თამაშობს, მაგრამ მე კი. ანუ შენი დებიუტები გამეორებული გაქვს. აი, აბა წარმატებებს გისურვებ, აბა შენ იცი. აკითხოთა შორის პატარა პრობლემა გვაქვს. უცნაური შემთხვევა. ორივეს გავთხილება. ორივე მყვითელი ბარად დაიმსახურა. მოგიყვებით რა მოხდა? კი ბატონო. გამარჯობა, როგორ არის? გამარჯობა, კარგად. რა მოხდა აქ? უბრალოდ არასებული სulis მოთხოვნა იყო, მაგრამ არასწორად. ორივეს გავთხილება რატო? იმიტომ რომ ჯერ ერთმა გააკეთა ერთი და იგივე და მე მეორე. ასე გები. ყველა დეტალზე გონიათ რომ ეს არის არასებული სulis, ანუ ყველა პატარა გაფრთხილება რაც არსებობს. ანუ იცი რომ ორი არარსებული სulis წაგებაა და ამიტომ ითხოვ. ამიტომ ყველაფერს ითხოვენ, რასაც დაინახავ. გასაგები. 8 წლიანებს რა საკურველია დიდებში ეს მოთხოვნა არ არსებობს რა. თან გავყვეთავ ბარემ და ნახოთ ერთი. ანუ ბავშვებში რა თქმა უნდა ყოველთვის ითხოვენ, ეს საინტერესოა. მორჩნენ ესენი. აი, კეთ. პირველი შეუძლებელი სვლა. აი, ნამდვილად გააკეთა გოგონამ არარსებული სვლა და ქიში ქონდა ვერ დაინახა. ნუ როგორც ბევრჯერ მithქვამს, ესენი ძალიან პატარები არიან ჯერ უმეტესობისთვის ეს არის პირველი ტურნირი. უმეტესობა აგროვებს გამოცდილებას, რომ შემდეგისთვის უკვე აღარ დაუშვენ ესეთ შესაბამები. ნუ ლოგიკურია, ასე ვიტყოდი, ნორმალურია ეს ყველაფერი რაღაც არ ცდება ჩარჩოებს, იქიდან გამომდინარე, რომ აქედან დაისწავლონ და შემდეგ გამოიყენონ პირველ რიგში. ასე რომ შეგვიძლია დაველოდოთ როგორ დაიძაბება სიტუაციები და მე უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვით. დიდი მადლობა ვინც გიყურებს და არჩით ჩვენთან დროებით. წარმატებები. კი, წარმატებებს უსურვებთ ბავშვებს კი ნამდვილად და მოდი მე დავიწყოთ შედეგები, დავიწყოთ 8 წლამდე ყველაზე პატარა კატეგორიით და გაგაცნობთ მე-5 ტურის, ანუ გუშინდელ შედეგებს. როგორც დღეს მე-6 ტურია, სულ ტურნირი ტარდება 7 ტურად. დავიწყოთ 8 წლამდე ასაკის მონაწილეებით, როგორც გოგონები და ბიჭები ერთად თამაშობენ, ანუ ერთად წავიკითხოთ აბჟანდაძე დემეტრა პირველ დაფაზე დამარცხდა ბოკუჩავა მამუკასთან. ბოკუჩავა მამუკა დაწინაურდა 5-დან 5 გულით. კარგად მიდის. კი, ძალიან კარგად მიდის. სავარაუდოდ გამარჯვებითაც დაასრულებს უსურვებთ წარმატებებს. მეორე დაფაზე გოგუაძე სანდრო დამარცხდა მიქელაძე ლევანთან. მესამე დაფაზე კედელიძე ანეტა დამარცხდა ინაურ ალექსისთან. მეოთხე დაფაზე ნუკრაძე მარიამმა დაამარცხა ყალიჩავა ანდრი. და მეხუთე დაფაზე ოჰანიანმა მინესმა დაამარცხა აბზიანიძე ლიზა. ის იყო გუშინდელი შედეგები, რაც შეეხება დღევანდელ კენჭისყრას. ბოკუჩაძე მამუკა 5 გულით ერთადერთს აქვს 5 გულა მამუკას. ეთამაშება 4 გულიან მიქელაძე ლევანს, ასევე 4 გულიანები ხვდებიან ერთმანეთს. მეორე დაფაზე ინაური ალექსი ეთამაშება ნუკრაძე მარიამს. მესამე დაფაზე აბჟანდაძე დემეტრე 4 გულით ეთამაშება ზემურიშვილ მალხა 3 გულიანს. მეოთხე დაფაზე ყალიჩავა ანი 3 გულით ეთამაშება გოგუაძე სანდროს და მეხუთე დაფაზე ოჰანიანი მინესი 3 გულით ეთამაშება კედელიძე ანეტას ასევე 3 გულიანს. გადავიდეთ 10 წლამდე გოგონებსა და ჭაბუკების შედეგებსა. დავიწყოთ რა თქმა უნდა გუშინდელი მე-5 ტურით. პირველ დაფაზე თოიძე თენგისმა დაამარცხა კემულარია ნიკა 4-დან 4 გული ხულა ქონდა და დაამარცხა მოკლედ ლიდერი. ვუყურებდით და კი, ვუყურებდით, ძალიან საინტერესო პარტიები მიმდინარეობდა გუშინ ნამდვილად. მეორე დაფაზე გოლიძე ლადომ დამარცხდა მაკაცარია სანტროსთან. მესამე დაფაზე მახარაძე ლუკამ დაამარცხა პარტენაძე ნიკა. მეოთხე დაფაზე სტეფანოვი მერაბი დაამარცხა გოგიაშვილ გიორგისთან და მეხუთე დაფაზე ვასაძე ლიზიმ დაამარცხა ბუცხრიკიძე გიორგი.
გადავიდეთ კენჭისყრაზე, დღევანდელ კენჭისყრაზე 10 წლამდე ბიჭებსა და გოგონებს შორის 4.5 კულა აქვს 2 მოჭადრაკეს. პირველ დაფაზე მაქაც არის სანდრო 4.5 კულით ეთამაშება მახარაძე ლუკას 4 კულიანს. მეორე დაფაზე ვასაძე ლიზი 3.5 კულით ეთამაშება თოიძე თენგის 4.5 კულიანს. მესამე დაფაზე ლატარია ნიკოლოზი 3.5 კულით ეთამაშება ქემულარია ნიკას 4 კულიანს. მეოთხე დაფაზე გოგიაშვილი გიორგი ეთამაშება ბეჯუაია ქრისტინე 3.5 კულები აქვს ორიას და მეხუთე დაფაზე გელაძე ნიკოლოზი 3 კულით ეთამაშება სტეფანო მერაბს. ეს იყო 10 წლამდე კატეგორია, გადავიდეთ 14 წლამდე გოგონებსა და ჭაბუკებში. და დავიწყოთ რა თქმა უნდა მეხუთე ტურის, ანუ გუშინდელი შედეგებით. თუ შეგიძლია რა გაგვეცნა ისინი? 12 წლამდე 12 წლამდე გოგონების და ჭაბუკების. კი ბატონო, გაგაცნობთ 12 წლამდე გოგონებს და ჭაბუკებს. მეხუთე ტური მოვიხილოთ, ჯერ გუშინ რა მოხდა. მოკლედ 12 წლამდელებში 12 წლამდე თუ გახსოვს ძალიან საინტერესო პარტია მიმდინარეობდა პირველ დაფაზე. ჩვენ ამას ვარჩევდით პირდაპირ ეთერში. პირველ დაფაზე მიმდინარეობდა ძალიან საინტერესო. მე მგონი და აი თუ გავაცხობ მაყურებელს ბეჭვაია გრიგოლმა გაიმარჯვა, კი დაამარცხა დარსალიანიკა, იმიტომ რომ იქ ხედავდით ჩვენ ვაფასებთ სწორად პოზიციას, რა ბოლოს უკვე კი დაშვიცა ფიგურა წააგო და ის ძალიან საინტერესო პარტია იყო ნამდვილად. მეორე დაფაზე ოჰანიანი ევრანტიმა დაამარცხა თურმანიძე ლაშა. და მესამე დაფაზე გოგიტიძე ანამ დაზავდა ამცხალოძე ალექსანდრესთან, მეოთხე დაფაზეც ფრედასრულდა იცხრიკიძე გიორგისა და მინასიანი დავით შორის, ხოლო მეხუთე დაფაზე მაჭარაშვილი ანა დამარცხდა ლომინაძე თამასთან. შეეხება დღევანდელ კენჭისყრას, ბეჭვაია გრიგოლი 5-დან 5 კულით ლიდერობს და ხედავთ კიდევაც კადრში შავი ფერებით რომ ზის. პირველ დაფაზე ოჰანიანი ევრანტი 4 კულით ეთამაშება ბეჭვაია გრიგოლს. მეორე დაფაზე დარსალიანი ნიკა 4 კულით ეთამაშება მსხალოძე ალექსანდრე 3.5 კულიანს. მესამე დაფაზე ლომინაძე თამაზი ეთამაშება მინასიანი დავითს. მეოთხე დაფაზე მეგრელაძე ანა ეთამაშება იცხრიკიძე გიორგის. ხოლო მეხუთე დაფაზე გოგიტიძე ანა ხვდება აბულაძე ნატალის. უსურვებ წარმატებას მოჭადრაკეებს და ლამაზ პარტიებს. საინტერესო დაზებულ პარტიებს. გადავიდეთ 14 წლამდე და 20 წლამდე კატეგორიაში, რომელიც უფრო შედარებით სერიოზული კატეგორია არის. დაზებული კი. როგორც აღნიშნეთ, აქ ყავს 17 მონაწილე, გუშინ აღნიშნეთ. გუშინდელ ტურს რაც შეეხება მეხუთე ტურს, პირველ დაფაზე ყაიმი გაკეთდა გონგლიაშვილსა და გოცირიძეს შორის. ჩვენ ეს პარტია მე მგონი ბოლომდე ვერ განვიხილეთ. ბოლოში კი დარჩენილი რამდენიმე პარტია, რომელიც ну, აი, დასრულებულა და გონგლიაშვილი 4.5 კულით ისო პირველ ადგილზეა. 4 კულა აქვს უკვე გოცირიძე დავითს. მეორე დაფაზე ბეჭვაია თეკლემ ლორთქიფანიძე გოგასთან წააგო და ლორთქიფანიძეს 4 კულა გაუხდა. მესამეზე ცეცხლაძე მარიამმა ყაიმი გააკეთა კუპატაძე თორნიკესთან. და ესე მინდა რომ აღნიშნო, რომ ცეცხლაძე მარიამი როგორც გუშინაც აღნიშნა და 10 წლამდე კატეგორიის მონაწილე არის, თუმცა თამაშობს გაწილებით თითებში. ძალიან კარგი მიესალმებით მისასეთ არჩევანს. მეოთხე დაფაზე მახარაძე არჩილმა წააგო ქურშუბაძე ირაკლისთან, ხოლო მეხუთე დაფაზე ნინო ასაბამ ასევე წააგო ჟღენტ ნინოსთან. რაც შეეხება დღევანდელ კენჭისყრას მე-6 ტურს, ბოლოს წინა ტურს. ქურშუბაძე ირაკლი ავიდა პირველ დაფაზე 3.5 კული და გონგლიაშვილს უპირისპირდება თეთრი ფერით. გონგლიაშვილს როგორც ვთქვით 4.5 კულა აქვს. მეორე დაფაზე გოცირიძე დავითი ლორთქიფანიძე გოგასთან თამაშობს 4 კულით არიან ეს მონაწილეები. მეორე ადგილზე იმყოფებიან ამ ეტაპისთვის და ვნახოთ რომელი შეინარჩუნებს მეორე ადგილს ან გადაინაცვლებთ პირველ ადგილზე. მესამე დაფაზე კუპატაძე თორნიკე ჟღენტ ნინოს ეთამაშება 3-3 კულებით არიან ეს მონაწილეები და ასევე 3 კულა აქვს ცივაძე ეკატერინესა და ცეცხლაძე მარიამს, რომლებიც მეოთხე დაფაზე თამაშობენ. მეხუთე დაფაზე ბეჭვაია ქეთევას 2 კულა აქვს, ბეჭვაია თეკლეს ეთამაშება 2.5 კულით. დები ეთამაშებიან ერთმანეთს მეხუთე დაფაზე, როგორც ხედავთ. და გოგონები საკმაოდ ზემოთ არიან წივაძესა და ცეცხლაძეს შორის გამარჯვებული ალბათ პირველი ადგილისთვის იბრძოლებს, ასევე ჟღენტი ნინოც ეთამაშება კუპატაძეს და ვნახოთ რომელი გაიმარჯვებს. 20 წლამდელთა შედეგებს რაც შეეხება გუშინდელს ძალიან საინტერესო პარტია იყო პირველი ახვლედიანსა და დიდმანიძეს შორის გადასრულდა ვიცი. ანუ დიდმანიძეს 3.5 გაუხდა, ახვლედიანს უკვე 4.5. მეორე დაფაზე გოდერძიშვილ გიგასა და ბედოშვილ დიას შორის ასევე ყაიმი დასრულდა. მესამე დაფაზე ჯიბუტმა დიმიტრიმ ბეჭვაია ეკატერინესთან გაიმარჯვა.
მეოთხე დაფაზე ბეჭვაია მაია დამარცხდა ანთია სოფიასთან, მეხუთე დაფაზე ბოლქვაძე თედომ გაიმარჯვა კუტელია დიანასთან. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრებს, ესე ძალიან დაძაბული და საინტერესო პარტიები იქნება. ახვლედიანი რჩება პირველ დაფაზე, აი ვხედავთ მის მოწინააღმდეგეს კადრში ანთია სოფიას სამნახევარი ქულით, გოგონებში ამჯერად პირველ ადგილზეა სოფია. მეორე დაფაზე ვხედავთ თენგის დიდმანიძეს სამნახევარი ქულით ჩავებით თამაშობს, გოდერძიშვილ გიგასთან, რომელსაც ასევე სამნახევარი ქულა აქვს. და მეორე დაფაზე თამაშობს ამ ეტაპზე. ბედოშვილი დეა ასევე სამნახევარი ქულით ჯიბუტი დიმიტრისთან თამაშობს მესამე დაფაზე, მეოთხეზე ბეჭვაია ეკატერინე ფერაძე დავითთან სამ-სამი ქულებით და მეხუთეზე ორქულიანი იბრაგიმოვი ემილი ეთამაშება სამქულიან ბოლქვაძე თედოს. მოკლედ აქ ერთი ყავს 4-ნახევარქულიანი ახვლედიანი, რომელიც ერთი ქულით უსწრებს თავის მდევრებს, სულ 5 მდევარი ყავს შეიძლება ითქვას, 3-ნახევარქულიანი ანთია დიდმანიძე ჯიბუტი ბედოშვილი და გოდერძიშვილი და დღეს უნდა გაიცხრილოს, ასე ვთქვათ, აი ესენი ერთმანეთს რო ხვდებიან, ნახევარ ჩამოვარდება და სამეულით შეივსება. მის შემდეგ დარჩენილი, როგორც აღნიშნე, 7 ტურად არის ტურნირი. ხო, ანუ დღევანდელი გამარჯვებულები სამნახევარქულიანები უკვე ხვალ ერთმანეთს დაუპირისპირდებიან და ალბათ ასე გადაწყდება ბედი. თუმცა ჩემი აზრით რთული იქნება ახვლედიანი ირაკლის ჩამოგდება უკვე იმდენად გაიჭრა წინ. ახლა ერთი ქულა ასეთ 20 წლიანებში არ არის ეს უბრალოდ სახუმარო ქულა არ არის. ახვლედიანს ღირსეულოდაც აქვს ეს ადგილი დაკავებული, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, გუშინ ვისაუბროთ მას და ფიდეს ოსტატიც არის. ხო, მისი 20 წლიანებში. 19 წლის არის და შემდეგ კიდევ აქვს 1 წელი. 2000 წლიანია. შევხედოთ პარტიებს მგონი. ხო, პარტიები თუ შეიძლება უკვე რომ ახლოს მოვიყვანოთ. დაბოლები ძალიან საინტერესო არის იმ მხრივ, რომ ბიჭები და გოგონები ერთად თამაშობენ, გოგონები არ იჩაგრებიან არანაირად, იყოფა გოგონები და საკმაოდ კარგი პრიზები აქვთ. თან ბათუმში ტარდება დაისვენებენ კიდევაც და ასე გამარჯვების შემთხვევაში, კი, გამარჯვების შემთხვევაში ტურნირს ფასიანი საჩუქრებითაც დაჩუქრება. ხო, ასე მწვრთნელები ჯილდოვდებიან, ისიც უნდა აღინიშნოს, იმიტომ რომ ეგ ანუ მწვრთნელი უნდა დარეგისტრირებული იყო, როგორც აღნიშნე, მესამე ტურამდე ის მწვრთნელი, რომელსაც 5 ან მეტი მოსწავლე ყავს ამ ფესტივალზე გამოყვანილი და მათი გამარჯვების ან საპრიზო ადგილებზე გასვლის შემთხვევაში ქულები იკრიბება, ანუ მინიჭებული აქვს თითო ადგილს თავისი ქულა, პირველი ადგილი 10 ქულა და შემდგომ 2 ქულით იკლებს მეხუთე ადგილამდე და მათი ჯამის შედეგად უკვე გამოვლინდებიან საუკეთესო მწვრთნელები, რომლებსაც სპეციალური პრიზები გადაეცემათ. ეხლა ხედავთ ჩვენ ახვლედიანი ანთიას პარტიას შედარებით ახლოდან და შეგვიძლია უკვე რაღაც შეფასებაც გავაკეთოთ, თუმცა შეფასებას დიდად ვერ ჯერ ახალი დაწყებული არის პარტიები, როგორც ვიცით და ეს არის თეორია დებიუტი გათამაშდა და 4-5, შემდეგ 4-ზე დეცი აქვს მოკლული, როგორც ხედავთ, შავებს, ლაზერით საური არის გამოყვანილი, 4-x რა თქმა უნდა მარტივად დაიბრუნებენ და როგორც ჩემთვის ცნობილი არის, როგორც ვიცი, ირაკლი ძალიან კარგად არის თეორიებში გარკვეული, შესაბამისად დებიუტს, ასე ვთქვათ, ძალიან კომფორტულად გადალახავს ამ პოზიციას. ირაკლის დრო არის კი. მე როგორც ვხვდები, ირაკლის ბევრი ფიქრი უყვარს. ხო, ცოტა სწრაფად თამაშობს, ნამდვილად ვერ ვიტყვით, თუმცა ბლიცებს თამაშობს ძალიან კარგად. ძალიან კარგად, თუმცა კლასიკურ პარტიებში სწრაფად არ თამაშობს. აი, შავებმა შეესთავაზეს ლაზიერების გაცვლა. ნახოთ, თუ გადაიყვანს ირაკლი ენდშპილში თამაშს. როგორც ვიცით, ტურნირი იწყება 11 საათზე. და ხვალაც იქნება, როგორც ვიცი, ბოლო ტურიც 11 საათზე, ასევე დახურაც იქნება იმავე დღეს. აი სოფიას რაც შეეხება, ძალიან აქტიური გოგონაა იმ მხრივ, რომ ყველა ტურნირზე ხედავ ხოლმე. თუნდაც საკვირაო ბლიცი იყოს, თუნდაც ახლა რეიტინგ ტურნირი როცა ჩატარდა. რამდენიმე შეიძლება ვთქვათ, ერთი წელია რაღაც დაიწყო უკვე ხშირად აქტიურად სხვადასხვა ტურნირებში. ადრე იმდენად არ ჩანდა მე მგონი როგორც ნუ საქართველოს ჩემპიონატშიც თამაშობს თითქმის ყველა ასაკში, სადაც შეუძლია. კი, რატომაც არა, ჩვენც ესე ვიხავით. მაგრამ წინა წლებთან განსხვავებით, წინა წელსაც და რაღაც 4 წლის თუ რაღაც ტარდება ყველა ასაკი ერთად, ადრე არ ტარდებოდა ესე, ადრე ტარდებოდა სიტყვაზე 8
10 არ ტარდებოდა 12, 16 და წელს პირველად ჩატარდა და პირველად არ ჩატარებულა ერთად, შარშანაც ერთად ჩატარდა და კიდე რამდენიმე წლის ზუსტად არ მახსოვს. თუმცა ეს შემოიღეს ეს და ანუ კარგი იმ შემთხვევაში იმ ხრივ იყავ რომ პატარა ბავშვებს, პატარებს შეეძლოთ დიდებში მონაწილეობა, თუმცა დიდებისთვის იყო ცუდი იმ ხრივ რომ პატარებს შეეძლოთ და შეეძლოთ მათთან ქულები დაეკარგათ. როგორც დადებითი აქვთ, ასევე უარყოფითი აქვს ამ რაღაცას. და სოფია არის 2004 წლიანი, ანუ არის 16 წლის. გონი 15 წლის. რეიტინგი აქვს, არ აქვს ბევრი პრინციპში 1483. კი, 15 წლის არის, კიდევ აქვს გაისად 16 წლიანებში ერთი წელი. ხო, საქართველოს როგორც ვიცი, არ გასულა საპრიზოზე. თუმცა ცდილობს და ძალიან კარგი არის, კი ბათუმიც ითამაშა, ფოთიც ითამაშა, ეხლა კიდე ბათუმი და საბოლოოდ ჩვენ დაისვენებს ცოტას, იმიტომ რომ სამი ტურნირის გადაბმა ძალიან რთული არის. თუ გვაქვს შესაძლებლობა სხვა დაფაზეც რო გადავიდეთ. გონგლიაშვილის პირველი დაფა არის 14 წლამდე. ზურა ყოველთვის ასე, ანუ გახლავთ ასეთ პოზიციაში ხომ? ეს მიტყვა მისთვის კომფორტული მდგომარეობა არ ვიცი. ხო, აი კალსონის კალსონის გასად არის, კალსონს ხო. კალსონის ანანდის მატჩი შეგიძლიათ რომ ნახოთ და ყველანაირად მიხვდებით ანანდი როგორ ზის დაფასთან და კალსონი როგორ რადიკალურად განსხვავებულად ზის და ეს კალსონის დომა შეიძლება მიმოსგავსოთ ახლა სურას დომა თუ შეიძლება რომ ახლიდან ახლიდან მოჭადრაკისთვის უფრო ანუ როგორც გინდა ისე დაჭდე, თავი კომფორტულად იყო თუ რაღაც უნდა იყო აი ასე გამართულად დაფასთან. არა, რა თქმა უნდა, ეგ რეგონაირად. კი, სხვა რაღაცებში შეიძლება რომ დაიცვა ეს ესთეტიკურობა, იმაში რომ უბრალოდ დაფასთან არ მიირთვა რამე საჭმელი, აი გუში როგორც ახსენე, შენ ხელის გაწევები. ეს ჯდომა ჩემი აზრით მოწინააღმდეგეს არ უშლის ხალხს, ჩემი აზრით გეუბნები, მე მსგავსი რაღაც არ გამიგია, რომ ჯდომით შეწუხებულა მოწინააღმდეგე. აი ხო რა მომენტი დავჭერე, თეთრებით ქურშუბაძე ირაკლი თამაშობს და რაღაც თო რო გააკეთა ზურას ისე შეხედა, თითქოს რაღაც. კი, შეხედა შეიძლება. არა, იმას არ ამბობ, უბრალოდ რაღაც ისე შეხედა. მაყოფილია მის სისვლით. ასეთ ძერებს ხშირად მიჭერდი ხოლმე და ცოტა დაძაბული არის, იმიტომ რომ ხდება ერთ ქულაზე მეტი აქვს ზურებს და კი, სხვადასხვა ბევრი ქულა რო გაქვს, უფრო იძაბები, იმიტომ რომ ანუ თეთრებს შეიძლება ითქვას, ახლა დასაკარგი არაფერი აქვს. შენ უფრო უნდა იბრძოლო. როგორ არა აქვს მოგების შემთხვევაში. მაგრამ შენ უფრო მეტი უნდა იბრძოლო იმისთვის, რომ გამარჯვების ანუ შეინარჩუნო შანსი და ზურა ამ შემთხვევაში უფრო დაძაბული იქნება. E4 არის მე მგონი გათამაშებული. რაც ცოტა არ იყოს იშვიათი არის. ხო, E4-ით დაწყება. ზედა ნახევრად დღე დებიუტებს თამაშობენ ხოლმე E4-ზე. და თუ თეთრები E4-ს თამაშობენ, ეს ხშირია საკმაოდ. კი, და ფიანკეტოთი გამოყავთ ხოლმე, აი ქართველებს მაგაზე ვისაუბრეთ არაერთხელ. E4-5 გათამაშდა, ეს ძალიან თეორია არის და ძველი ვარიანტები არის, რომლებიც ტოპ მოჭადრაკეებს სოფლის მასშტაბით ტოპ მოჭადრაკეებს უკვე დამუშავებული აქვს და კომპიუტერზე გარჩეული აქვს და მოკლედ ისინი თამაშობენ და აი ცოტა ახალგაზრდებში და ქართველებში უფრო იშვიათი არის E4-5. თუმცა ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ახალი დაწყებული ვისაც აქვს ჭადრაკი, იმას ყოველთვის E4-ით დაწყება. ეს პირველი სულები ანიბანი არის ჭადრაკის. კი, ნამდვილად E4-ით რომ ითამაშა სულ ჰაშექს უკუს დაემუქრებ და ეძებს სოთი ჩვეულებრივი პოზიცია არის, თავით ახალი დაწყებულია, როგორც აღნიშნეთ, შესაბამისად ისეთი არაფერი არ არის. თუ შეიძლება რომ სხვა პოზიციაზეც გადავიდეთ, სხვა კატეგორიაზე, საინტერესო იქნება. ეს ძალიან კარგი არის და მესამები ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მშობლებსაც, მასწავლებლებსაც აქვს ჭადრაკი ტივიდან. გამომდინარე შესაძლებლობა, რომ აადევნონ მათ შვილებს და მოსწავლეებს. დარბაზში შენი შვილი რა შვება, როგორ თამაშობს, მერეობს და როგორ ზის ასევე და შეიძლება რომ შემდეგ მიუთითოს, როგორ მოიქცეს შემდეგი ტურებისთვის. მე 10 წლიანი ბიჭების პირველი დაფა. 10 წლიანი ჭაბუკებს ჭაბუკების და გოგონების. ხო, ჭაბუკების და გოგონების. თამაშობენ ერთმანეთს ხვდებიან. მაკაც არის სანდრო, თეთრი ფერი, თეთამაშება მახარაძე, ლუკას.
აქაც დებიუტი არის, აქ გათამაშდა სიცილიური, უკვე როგორც ხედავთ, 4-5-ის ვარიანტი და შავებს საერთოდ არ აქვთ დაფიქრი. თეთრები ფიქრობენ, თეთრები სავარაუდოდ ფიქრობენ, გააკეთონ მოკლე როქი თუ ამოიყვანონ ლაზერი D2-ზე და გააკეთონ გრძელი როქი. გრძელ როქს სავარაუდოდ არ გააკეთებენ, იმიტომ რომ C-პაიკი უკვე მეოთხე ხაზი, ან C4 არის უკვე გათამაშებული და C4-ის შემდეგ უკვე ჩემი აზრით დასუსტებული იქნება გრძელი როქის შემდეგ თეთრების პოზიცია. თუმცა რა თქმა უნდა ვარიანტები არის ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი. და ნახოთ იცის ის ვარიანტები და იმის გადაწყვეტავს თუ გააკეთებს და მარტივად ითამაშებს. როგორც ხედავთ, ფიქრობს, შავებისგან განსხვავებით. არც ნახოთ. კიდევ გადავიდეთ შემდეგ პარტიაზეც. და შემდეგ შეგვიძლია უკვე ცოტა ხანში დავიწყოთ ჩვენ თემას. შოკოლადი აქვს მომარჯვებული მეორე დაფას. აი 12 წამდა ბიჭებიც ესენი. ბიჭია, გრიგოლს ხედავთ კადრში. არზიან და ფეხზე ამ გართამაშობენ. ძალიან ინტერესო. ხო, როგორც აღნიშნეთ, ბეჭვაიას აქვს 5-დან 5 მოგება, რაც ძალიან კარგი შედეგი არის ნამდვილად. იმედი არ დაკარგავს დღეს ქულას ვნახოთ როგორ იქნება. ხდება ოჰანიან ერვანს. აი დაფას ახლიდან დავინახოთ, ახლა საათი და 37 აქვს დრო. გრიგოლს აი რამდენად სწრაფად უთამაშია. თუ 27, ой, ბოდიში 27 ქანიათ. სულ ციფერბლაზე ცუდად ხედა. ძალიან სწრაფად გათამაშებული. თუმცა 32 აქვს თეთრებს დრო. ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ მხოლოდ ლაზერი და ეტლები არის დარჩენილი, ფიგურები გაცვლილი არის. სულ ფიგურები ყველა გაიცვალა. და მგონი როგორც ხედავ, თეთრებს ნორმალური და კარგი პოზიცია აქვს. უტავენ. პაიკებს შეეწეული, ანუ მოწინააღმდეგის. შავების მეფეც შედარებით დასუსტებულია, თეთრების მეფეს არანაირი პრობლემა არ აქვს. ცენტრში C7-ზე დგას ხო პაიკი? კი, C7-ზე დგას თანაბარი მატერიალურად. ანუ სიტყვაზე საბერო მოკლას შავმა ის B-პაიკი ძალიან მარტივად შეიძლება რომ დაიკარგოს, დაიბრუნონ. აი სიტყვაზე C-ზე ლაზერი B5-ით შეიძლება B6 პაიკს ვერ დაიცავ, დავიბრუნებ იმ B6 პაიკს. მე თეთრების პოზიციას ავირჩევდი. ამ პოზიციაში ესეთი ლაღაცა თამაშია. კი, და აი მეფეზეც აღნიშნე, თუმცა რა თქმა უნდა, ჯერ მით უმეტეს ამას აქში არაფერი არ არის გადაწყვეტილი ამ პოზიციიდან. ასევე შეიძლება შავებმა უფრო კარგად გააგრძელონ თამაში და ასევე შეიძლება თეთრებმა უფრო კარგად ნახონ. ცები მოკლა შავებმა. შეიძლება ლაზერი B3, ლაზერი B5, აი ლაზერი B5 სწრაფად გააკეთა სვლა. იცი ხაზი გაიხსნა, B6 პაიკიც დაიკარგება. B6 პაიკის დაიბრუნებენ თეთრები. არ ვიცი. შემდეგ A5 პაიკისთვის იბრძოლებენ. B6-ის შემდეგ დასუსტება A5 პაიკიც, B7 პაიკიც დასუსტება. ხო, მე რა თქმა უნდა თეთრების პოზიცია. ძალიან კარგად და მშვიდად საქმე შეიძლება ითქვას. მას სერიოზული ყურადღება სჭირდება, რომ ახლა ქულა არ დაკარგოს. თუმცა ყაიმიც აწყობს ისე. კი, აწყობს რა თქმა უბრალოდ უნდა. ბოლო ტურში შემდგომ უკვე გამარჯვება დასჭირდება, თუ ეს პარტია ყაიმი დასრულდა. მეშვიდე ტურში ყველა შემთხვევაში გამარჯვება. აი თეთრები ჩვენც არის მოთამაშე როგორ გრძნობს თავს უპირატესობას და აქტიურად არის. კი, ნამდვილად, იმიტომ თან აი ეს არ მომწონს მაგალითად რო თქვი ჯდომაზე. მე ჯდომაზე არანაირი პრობლემა არ აქვს, თუმცა აი როგორ უყურებ შეხედან. აი მაგის თქმა მინდოდა. შეიძლება ცოტა გამახსენებელი იყოს მოწინააღმდეგისთვის, როდესაც აი შენ როცა დგას მაჭადრაკე. დაჯდომით შეიძლება ყველანაირ პოზაში იწეს, მაგრამ აი როდესაც დგას, თითქოს შენზე ფსიქოლოგიურად შეიძლება მოქმედდეს, რომ ამას არ გრძალავს წესები. არა, არ გრძალავს, უბრალოდ ფსიქოლოგიურად შეიძლება მოქმედდეს, მithundes პატარასთვის, რომ რაღაც ცუდათა გაქვს ნათამაშები, იცი რო ააგებ და მაგრამ ჭადრაკში ხო ისედაც ფსიქოლოგიას დიდი მნიშვნელობა აქვს, ამიტომ შეიძლება რომ მოწინააღმდეგეზე მოახდინოს ეს ეგავლენა და ამით შეძლო მისი რაღაც მხრივ დამარცხება.
შეიძლება მე მგონი რომ სხვა პოზიციაზეც გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩაფიქრდა უკვე შავი. აი მე 12 წლების მეორე დაფა. დაფა ძალიან საინტერესოა. 4 გულით დარსალენიკა ეთამაშება სამნახევარქულიან მსხალაძე ალექსანდრეს. ხო, აქაც წყნარი პოზიცია. კი, უფრო მეტად აქ უკვე ფინიშისკენ წასული იქნება 8 წლიანებში სავარაუდოდ პარტიები თანდათან წავა, ჯერ თუ არ არის წასული 12-20 ნელ-ნელა თამაშობენ. ხო, ჯერ არის ჩვეულებრივად დებიუტები თამაშები უმეტეს პოზიციაში და ესეც უნდა იყოს რეალურად. იმიტომ რომ ჯერ ახალი დაწყებული არის პარტიები, თუმცა როგორც ვიცით 12 წლიანებში შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე იწყება ისეთი თამაში, რაც შეიძლება პროფესიონალურ დონეზე თუ არა, აი სიღრმისეულად სხვაზე რომ წავიდეს უკვე ფიქრი. ჩვენ ხوار დავიწყოთ უკვე. კარგი, მოდი თუ შეიძლება რომ სხვა პარტიაზეც გადავიდეთ. სხვა პარტიაც საინტერესო იქნება. აი, ძალიან საინტერესო. აი, მსაჯს დაუწახეს რაღაც არ ყვევენ პოზიციას. ესი დაირხვა. მე მგონი ტერელაძე სოფიკო არის, როგორც ხვდები. საინტერესო რას განიხილავენ, რაშიც თქმა დაუშვეს და ასევე აღნიშნო, იმიტომ რომ შავს აქვს 10 და 30 წუთი საწყისი დრო, ასე ვთქვათ. და ხდება. თუმცა რაღაც განსაკუთრებული დარღვევა არ ამგონია იყოს. იქნებოდა განსაკუთრებული დარღვევა. შეიძლება ეტლით გააკეთა პირველი სვლა როქი, იმიტომ რომ როქზე დააბრუნა, არ ვიცი. ძალიან საინტერესო რა მოხდა ამ პოზიციაში. გაგრძელდა თამაში, არ ჩაითვალა ტყბანო ჩივილად. საჭირო მომმა გამოიძახა. ანუ, როდესაც გადავედით კადრზე, უკვე მსაჯი იყო იქ და რაზეც დაუძახეს, საერთოდ არ ვიცი. უბრალოდ თეთრება რადგან როგი დააბრუნეს. ჩემი აზრით თეთრება კი. თეთრების სვლა არის, ცოტა უზენარი არის, როგორც ხაზი. თუ დაუკვირდები აი დარბაზში ახლა ცოტა ესეთი ხედი რო ჩანს, ხან ფეხების მოძრაობა, ხან სილუეტები დადიან. ანუ სულ მოძრაობენ ეს ბავშვები, ვერ ჩერდებიან. ანუ მართალია ხსა წაიღონ ეს ენერგია, რომელიც აქვთ რთულია დაფასთან პატარებისთვის რამდენიმე საათის განმავლობაში. ხო, თან როგორც ხედავთ, აი შავს როგორც აღნიშნეთ, საერთოდ ნაფიქრიც არ აქვს და ამ დროს როგორია, რომ ეს მაინც იჯდა დაფასთან, იჯდა და გვერდზეც არ გაიხედა. ჩვეულებრივი პოზიცია არის აქ მოკლე როქი გაკეთა, როგორც აღნიშნეთ, თეთრით, იმიტომ რომ გრძელ როქს არ გარისკავდა C4-ის ხარჯზე, C4 ქონდა უკვე გამოწეული პაიკი, დასუსტებული დაასუსტებდა ლაზერის ფლანგს. საინტერესო პირველ დაფაზე რო გადავიდეთ 20 წლიანების ახლიანი ანთიას პარტიას. ახლიანი ანთიას პარტიაზე საინტერესო იქნება. აი აქ უკვე როგორი განსხვავებული სიტუაცია ხდება, რომ პირდაპირ დაფაში არიან ჩაფულები კი და თვლიან სხვადასხვა ვარიანტებს. უფრო ახლონა რომ შევხედოთ პარტიას თუ შეიძლება. აქაც რა თქმა უნდა დებიუტი არის, რა თქმა უნდა. როგორ გააგრძელებენ, ანუ ლაზერი არ გაუცვალა, ირაკლი არ გადავიდა კიანჩბელში. საერთოდ ქონდა ამის მიზეზიც. ის 60 დგას ლაზერი როგორც ხდება. ეს 60 დგას. ლაზერი D5-ის შემდეგ ლაზერი D3 ითამაშა თეთრით. ფენკეტო აქვს გამოყანა ლაზერი D3 იმიტომ ითამაშა, რომ კუთხეში ორზე ყავს და მხედრით შეიძლება გადახტეს საწმე, შეიძლება E5-ზე შევიდეს, დაეკიდოს ლაზერი, შემდეგ C6 პუნქტი დასუსტოს, ხედარი C6 B-ზე მოუკლას, შემდეგ ეტლი-C1, ნუ კუს გაწევის შემდეგ გამოვიდეს, დაასუსტოს პაიკები, რა თქმა უნდა, არ უნდა მოეკლა აქ ლაზერი D5-ზე, ჯობდა ლაზერი D6-ზე, იმიტომ რომ ხო, როგორც აღმოჩნდა, ხედარი E5 ემუქრება შემდეგ სვლაზე, თუ უკან გაწევს ლაზერს, მხოლოდ ტემპის დაკარგვა გამოუვა შავებს.
მეტრები სულ არის. აი მხედარდე ისე ვთქვით, რომ მხედარი ხუთი არ არის. როგორ? ისე ვთქვით ხოლმე, რომ სულ ირაკლისლა, ირაკლი. მხედარი ხუთზე ლაზერი 4 იქნება, როგორც ხედავ მე მგონი, ლაზერი 4 ეკიდება. საბოლოოდ ეტლიდე რა ითამაშა შავმა. მხედარს ჯერ ვერ წევს, იმიტომ რომ დასაცავი აქვს D4 პაიკი. აი ეს შეიძლება ითამაშოს მხედარი C3 გამოვიდეს, ან Q3 გამოვიდეს. ტემპით გამოდის, ლაზერი შემოქრება. ჩვენ გვწერენ, რომ თუ შესაძლებელია 12 წლიანებში მეხუთე დაფის ჩვენებაო. ჩვენ შევხედოთ 12 წლიანებში მეხუთე დაფაზე ვიზის და შემდგომ თუ შესაძლებელია აუცილებლად 12 წლიანებში მეხუთე დაფაზე არის გოკიდიძე, ანა აბულაძე, ნატალის ორი გოგონა თამაშობს. შებრძოლება არის, თუ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ვაჩვენებ 12 წლიან და მეხუთე დაფას. ანუ სამი გოგონა ამ ეტაპისთვის დაწინაურებული, სამივეს აქვს 3-დან 3 კლუბ. მესამე უერთდება მეგრელაძე ანა, რომელიც მეოთხე დაფას თამაშობს. ამ ორ გოგონას შორის გოგიტიძესა და აბულაძეს შორის, რომელიც გაიმარჯვებს, განაგრძობს გზას პირველი ადგილისთვის და ასევე მეგრელაძე ანას შედეგზეც არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. მეექვსე და განსაკუთრებით მეშვიდე ტური ძალიან დაძაბული იქნება, იმიტომ რომ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ბოლო ტური წვათ შენს ბედს, გადიხარ თუ არ გადიხარ რაღაც საპრიზო ადგილზე. მე ყოფილვარ ძალიან ბევრჯერ ესეთ მომენტებში და ძალიან რთული ყოფილა ჩემთვის თამაში ამ დროს. და კიდევ ძალიან რთულია, როდესაც თანაბარი ქულების დროს სხვაზე ხარ დამოკიდებული. არ უნდა მიიყვანო, მაგრამ ხო, ახსოვს ერთხელ საქართველოს ჩემპიონატს თამაშობდი, პირველზე ვიყავი ძალიან დიდი ხანი. ასე ვთქვათ, მეექვსე ტურის შემდეგ თუ რაღაც, ადრე ძალიან ადრე და ბოლო ტურის ფრეს შემთხვევაშიც გავდიოდი პირველ ადგილზე. მაგრამ აი ეს ყველაფერი რომ ვიცოდი, რომ თუ მოვიგებდი ხვდებოდი ჩემპიონი, წაგების შემთხვევაში ვერ ხვდებოდი, ძალიან დაძაბულად თამაშობდი, ძალიან დაძაბულად, სამწუხაროდ დავმარცხდი. და დამარცხების შემდეგ ძალიან გაბრაზებული მე ვიყავი რაღაც. საბოლოო შედეგები რომ დაიდო თამაში ქუთაისში ვიყავი და მომიწია თბილისიდან მივდიოდი უკვე ქუთაისში და შემთხვევით გავიგე რომ მესამეზე გავედი. საერთოდ არც კი ვიცოდი, იმიტომ რომ არც მაინტერესებდა მესამე ადგილი, მეგონა რომ ჩემპიონი ხვდებოდი და ანუ მე რას გულისხმობ, იცი, პირველობისთვის ვინც ბრძოლობს, ძალიან რთული არის იმისთვის ბოლო ტურში ქულის დაკარგვა. არც მესამე ადგილი, არც მეორე ადგილი აღარ გაინტერესებს, აი პირველზე რო ხარ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და შემდეგ მარცხდები, ძალიან ცუდი არის. ნამდვილად. მოდი ცოტა ხანი გავიდეთ შესვენებაზე და დაგიბრუნდებით ისევ ეთერში. დროებით. მოგესალმებით უკვე ახალი აქტივობიდან, ასე ვთქვათ, ჭადრაკთან ერთად აუცილებლად როგორც ვიცით, არის ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ დაიღალონ, ასე ვთქვათ, მოჭადრაკეები. ჩვენ ვართ ისევ ბერის ბაღში, ისევ ჩვენს მოჭადრაკეებთან ერთად გვყავს იოანა და გვყავს ნინო და ვითამაშებთ 5 წუთის რეგლამენტით, ასე ვთქვათ. მზად ხართ, მეგობრებო? კარგი, მაშინ ჩავრცოთ საათი და დავიწყოთ მინი. E4 გათამაშთა როგორც ხდება ხოლმე ამ მასაკში, E4-ის თამაში. დავფიქრდეთ, ნუ ვიჩქარებთ. სულიან და მე მგონი ენჭილში აპირებენ გადასვლას ბავშვები. D6 რას დაემუქრას? მეტრებს უფრო მეტი დრო აქვთ, მეტი კომპენსაციაც. აბა ეხა დავფიქრდეთ თეთრებით. შამათი ჩაუსვიშ. დასრულდა პირველი რაუნდი. აბა მოდი გითხარი, როგორ მოგეწონა ესეთი აქტივობა? საინტერესო იყო? კი, რთული იყო თამაში თუ ისე რა, როგორ ისე რა? კიდე ითამაშებ ხოლმე? კი.
ანუ არ გაგიჭირდა აქტიობასთან ერთად, სირბილთან ერთად თამაში, ხო? გილოცავ, აბა. შენ ხო არ გეწყინა ცოტა? არა, მაგრამ არ დანებდები და ითამაშებ, ხო კიდე? კი. ძალიან კარგი. კარგი, მოდი. ძალიან საინტერესო იყო, მე მგონი ბავშვებიც გაერთდნენ. ეხლა გადავიდეთ მეორე წყვილზე, ასე ვთქვათ, სხვაებიც თამაშობენ ჭადრაკი და ხო, რაც მთავარი ჩვენი სლოგანი ითამაშეთ ჭადრაკი. დავიწყეთ უკვე მეორე წყვილი გვყავს ნიკოლოზი თეთრებით და ნინა ლიზა შავებით. ხო იცით დროის კონტროლი არის 5 წუთი გაქვთ ბავშვებო, წამები არ ემატებათ. დავიწყეთ აბა თამაში. რატო სწრაფად, რატო ჩქარობენ? უბრალოდ შეწირეს მე მგონი არასწორად თეთრებმა. მოუკლეს, მაგრამ შეეძლოთ უფრო უკეთეს ადგილასაც მოეკლათ ჩავებს და ისევ კიდია ის ადგილი. დროზე თამაშობენ. ვიდრე სწორ სწრაფზე. და მოიცა, მოდი. შამათიც ხო არ ჩაუსვი? კი. კი, შამათიც არის. აჰო. მოკლედ გამარჯვებული გახლავთ ჩვენი ლიზა. კი, მართალია, ჩამოართვით ხელი. ხო არ გეწყინა? არა. კიდე ითამაშებ ხოლმე? ხო, იმიტომ არ მეწყინა, რომ იმდენჯერ წავარგე ტურნირზე. არა, უშავ. არა. კარგი. ლიზი, როგორი იყო? ხო არ დაიღალე? არა. ძალიან სასიამოვნო იყო? კი, ძალიან მოიწევ ხოლმე? კი. მოგწონს ესეთი აქტივობები, ხშირად ჩავატაროთ? კი. ძალიან კარგი. მესამე წყვილი გვყავს, სალომე თეთრებით არის და ეკატერინე არის შავებით. მზად ხართ ბავშვებო? გინდათ რომ ვითამაშოთ? დავიწყოთ მაშინ თეთრებით. რატო ითამაშებს? და ამის მოკლა არ შეგეძლო? ყველაზე ერთი. აი დაიცვა შავები მიხვდა, მაგრამ მაინც აქვს მე მგონი შესაძლებლობა რომ სხვა რაღაც მოკლა. მე 11 წამი აქვს უკვე 3 წუთის წინააღმდეგ მე მგონი უკეთ რაღაც შავებს აქვს 11 წამი. აღარ აგებს დრო, აღარ არის დრო. სამწუხაროდ დამარცხდი, მაგრამ საინტერესო იყო. კი. კიდე ითამაშებ ხოლმე? კი. კარგი. მოდი აბა გამარჯვებულსაც გავესაუბროთ. რთული პარტია იყო, როგორ ფიქრობ? არა. კიდე ითამაშებ ხოლმე ესეთ აქტივობებში? კი. კი, რატომ მოგეწონა ესეთი ქუჩის ჭადრაკები? როგორ? კი. დიდი ხანია ჭადრაკს დათი ხარ? კი. კაი. მე მგონი ძალიან საინტერესო აქტივობები იყო, სამმა წყვილმა ითამაშა. ჩვენ ესეთი კრეატიული აქტივობებით კიდევ ძალიან ბევრჯერ დაგიბრუნდებით ტრაებით. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისთანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ზემით. მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით. აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით. უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხედქო თუნდაცემით და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ. და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით.
ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ. სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით. ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანი სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუწმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შაუმბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. მხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველ აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკიროვკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით თბილისიდან, ვერის ბახიდან, ჭადრაკის სასახლის ეზოდან, ჩვენ ქუჩის ჭადრაკს საზაფხულო აქტივობას ისევ ვაგრძელებთ და ყავს აქ ძალიან ბევრი გუნდი, 4 გუნდი ყავს, რომლებიც დაკომპლექტებული არიან 4 ბავშვისგან, ასევე ყავს ჩვენ სკოლის მოსწავლეები, ბაღის მოსწავლეები, აკადემიის წევრები, ყავს ჩვენ თან არიან ასევე მათი მწვრთნელები, ძალიან საინტერესო თამაშები გველის, აი როგორც ხედავთ, ბავშვები უკვე მზად არიან. და ასევე გაგანტობთ, რომ როგორც ვიცით, მოგებელს და წაკებაც არიან ძმები და ასე რომ შემდეგ ტურნირის დამსრულების შემდეგ ჩვენ ბავშვებს გავუმასპინძლებით ცივი ნაყინებით. ჩვენ ჩაცმულობას რაც შეეხება, მიკერძებული არ ვიქნებით, თეთრებსაც გულშემატკივრობ და შავებსაც გულშემატკივრობ. მოდი კი ახლა დავიწყოთ თამაში. თეთრები რა თქმა უნდა იწყებენ. თქვენ გუნდს რა ქვია, მარი თუ შეიძლება რომ შეგვახსენოთ? რა ქვია? მე ალექსანდრა ზექალაშვილი. ალექსანდრა ზექალაშვილი, რამდენი წლის ხარ? 5-ის. 5 შენ? ლიზა გოგლიჩიძე 7-ის. 7 სკოლის მოსწავლე ხო? კარგი, აბა შენ? ბარბარე გოგლიჩიძე 5 ბები წლის. ხარ? და შენ? ლუკა ვიაზენკინი 5 წლის. ჩაარტყი. წარმატებები, ერთი ბიჭი ყავს, მოკლედ ამ გუნდს გადავიდეთ მეორე გუნდთან. მოგესალმებით მეგობრებო. შენი სახელი რა გითხრა? ია მქვია. გვარი? ვიაზენკინი. რამდენი წლის ხარია? 10. ჩახაბა შენსკენ გადავიდეთ. აქ კიდე აქაც ერთი ბიჭი არის. სანდრო. რა გვარი ხარ? ზურებიანი. წლის? 6. ყოჩახ. აბა შენსკენ გადავიდეთ. შენი სახელი გვარი ასაკი? იოანა. გვარი? ჯოჯოა. ასაკი? 7. კარგი, წარმატებები და მოდი შენს გითხარი. სალომე წულაია 8 წლის.
წარმატებებს გისურვებთ ბავშვობა, შეგახსენებთ, რომ დროის კონტროლი არის 5 წუთი, ორივეს აქვს 5 წუთი და მოდი დავიწყოთ მაშინ თეთრებით, ხა? E4-ან, D4. აი, D3 დაიწყო, ცოტა უცნაური სვლით დაიწყო თეთრებმა თამაში E6. ბელონ თეთრებმა ხაიდარი F3 დრო გადავრთოთ ესე. ეხა მიდით თამაში. ას ფიქრობ, აბა როგორ თამაშობენ ბავშვები, რომლები არიან შენი მასწავლებლები და როგორ ჩემი მოსე ძილთად გაყოფილი გვაქვს ორივე აკადემიის ბავშვები არიან სტუმრად, მაგრამ ძალიან მხიარულად მიმდინარეობს თამაში, რასაც ვაკვირდები. კარგი, მოდი გადავიდეთ მაკა ხანთაძესთან. როგორც აღნიშნე, ბავშვების არა მარტო ბავშვების და ყველას უსაყვარლეს ადამიანთან, მოკლედ, რა სიტყვე მაკა ვიცი რომ აი შენ ხარ ისეთი ადამიანი, რომელსაც ყველა თითქმის მოჭადრაკე ყავს აღზრდილი და ეხლა ზრდილი. რა ვფიქრობ, როგორ მოგწონს ეს აქტივობა? მე ძალიან და საერთოდ მე მოყვარული ვარ და ინიციატორი, იცი ალბათ, შენს ყოფილ ხარ ამის ჭყალებში მსხვერპლი, რომ ვატარებდი დიდ საჭადრაკო ფესტივალებს, მე თვითონ მარტო ჩემი მოსწავლეებით ვაკეთებდი ამ პროცედურას, ასე ვთქვათ. ცოცხალი ფიგურებიც იყვნენ ბავშვები და რა თქმა უნდა, იმიტომ ბავშვებისთვის ეს არის ძალიან დიდი სტიმული და ძალიან სასიამოვნოა, მით უმეტეს თუ ეკრანზეც იქნებიან. საათბა და გამოვიდა მზე, მაშინ უნდა გადმოვინაცვლეთ დიდ ჭადრაკზე. ეს უკვე არ ვიცი მე რამდენი აქტივობა არის, ჩვენ სხვა ტურნირები ჩავატარეთ და მანამდე სანამ ბავშვები იქნებიან თბილისში, ჩვენ კიდევ ჩავატარებთ ქუჩის ჭადრაკს და ნუ რა ვიცი, იმედი მაქვს ძალიან ერთობიან ბავშვები, რაც მთავარია. ბოლოს უკვე ჩვენ გვექნება მათთვის სიურპრიზი. როგორც აღნიშნეთ, კი მოვიტად ნაყინებს და იმედია გაუხარდება. სწრაფად სამწუხაროდ მეგობრებო, თქვენ დრო ჩამოგივარდათ, უფრო სწრაფები უნდა ყოფილიყავით, სავარაუდოდ ასე რომ გილოცავთ ბავშვებო, გილოცავთ. თქვენ გადახვედით ფინალში. გაგიხარდა? გაგიხარდა? ძალიან მაგარი. კარგი, მოდი ახლა უკვე სხვა გუნდი დავაწყოთ და სხვა გუნდი ვითამაშოთ, კი? ვინები არიან შენ გუნდში, აბა? აბა გავიცნოთ. გავეცნოთ აბა? ნინი ეკატერინე რაგვარი ხარ? წექარით რამდენი წლის ხარ? 6. გიყვარს ჭადრაკი? ეხლა რატო მოხვედი? უნდა გაერთო ძალიან? დიახ. თუ ნაყინებისთვის მოხვედი თუ სათამაშოდ? ჭადრაკის სათამაშოდ. ჭადრაკის სათამაშოდ? სკოლაში დადიხარ თუ ბაღში? სკოლაში შევდივარ. რომელი უფრო გიყვარს, ჭადრაკი თუ მეცადინეობა სხვა რაღაცა არის? ჭადრაკი. ჭადრაკი, კარგი. ოპერაში მღერი. ოპერაში მღერი და თან ჭადრაკს ამაშობ, ყოჩა. ფორტეპიანოზე უკრავ. ყოჩა? მეტყველებაზე დავდივარ. კიდე რას აკეთებ? ყველაზე მეტად რომელი უფრო გიყვარს? ყველა, ხო? ჭადრაკი. ნაყინების გულისთვის მოხვედი თუ გასართობად უბრალოდ? გასართობად. ძალიან კარგი. გადმოვინაცვლოთ მეორე გუნდთან, აქ უკვე ბიჭები მრავლობენ. ანუ 3 დღის წინ დაიწყო ჭადრაკის სწავლა და ძალიან კარგად იცი თუ ის არა? კარგად იცი? ძალიან მაგარია. ეხლა გამარჯვებას აპირებ? კი, ტურნირებზე მიგიღია მონაწილეობა? კი, ტურნირებზე მიუღია მონაწილეობა, მაგრამ 3 დღის წინ დაიწყო ჭადრაკი. დაიწყო მეორე რაუნდიც უკვე, ახალი გუნდები ყავს, თეთრებით ყავს ქიში, ესეთი სახელწოდებით, საინტერესო სახელწოდებით.
ხოლო შავებით ყავს შამათი. საინტერესოა პირველი შამათს როდის ჩაუსვამენ, ვინ ჩაუსვამს? მოკლედ ქიში და შამათი შეერგინება ერთმანეთს. დავიწყოთ ბავშვებო. რას ლაპარაკობთ? ჭადრაკზე რას ლაპარაკობთ? რას და რომ მოვიგეთ და ფინალში რო გადავედით გვიხარიათ. რატო გიხარია? რატომ მეორე ტურში გადავდივართ. მეორე ტურში რო გადახვალ, მე რა უნდა ქნა? მესამე ტურში გადავიდე. მესამე ტურში რო გადახვალ, მე რა უნდა ქნა? მეოთხე ტურში გადავიდე. მილიონი. აი, მოდი, შენ აბა გიხარია რა გაიმარჯვა? კი. ფინალში გადახვედი ესე იგი. ხო, მოდი, აბა ჭადრაკი გიყვარს ძალიან? კი. რამდენად ძლიერად გიყვარს ჭადრაკი? მაგრამ მაგრად? რატო? მე მილიონად. რატო გიყვარს ესე მაგრად? ვინ შეგაყვარს? ვიგებ. სულიგებ? სულიგებ? ხან მე მიგებ, ხან მე ვიგებ. აბა სულიგებო? ხანდახან. ხანდახან? სკოლა უფრო გიყვარს თუ ჭადრაკი? სკოლაში არ და. ბაღი უფრო გიყვარს თუ ჭადრაკი? ჭადრაკი და ბაღი. რომელი უფრო? ჭადრაკი. ნაყინი თუ ბაღი? ნაყინი თუ ჭადრაკი? ჭადრაკი. ჭადრაკი რატო უფრო გიყვარს? იმიტომ ვიგებ ხოლმე. ხოლმე? საყვარელი მოჭადრაკი არ ყავს? მე მყავს. ვინ არის აბა? ნანა გაფრინდაში. კარსენი, კარლსანი? ვინ არის კარლსანი? სოფლიო ჩემპიონი. რა ქვია? მათე. მათე კარლსანი? მაგნუს კარლსანი. აი, გამარჯვებული გუნდებიც უკვე ყავს. ერთი სახელი ვიცით რომ არის ქიში. მეორე გუნდს რა ქვია? ჩვენ დავარქვით ცელქი მხედრები. ცელქი მხედრები? რატომ ცელქები არიან მხედრები? კი და მხედრებს გვანან ეს ბავშვები სულ დახტიან და ამით არიან ნამდვილად. სად არის შენი გუნდი? დავიწყოთ უკვე ხო? ფინალის გათამაშება. შეგახსენებთ რომ ფინალის შემდეგ ბავშვებს ელოდებათ ცივი გემრიელი ნაყინები. აბა აურია ესენი, მოდი აქეთ ატაკი. არია ესენი, არია ხელებში, აი გადაანაცვლა ერთმანეთში. გადაანაცვლება. მიდი. და ეხა მიეცი. გახსენი და შენც მიეცი, გახსენი. აბა ვინ რა ფერი? ლუკა ეს არის თეთრები ვარ. დავიწყოთ. საინტერესო დებიუტია E4 და 4 ბაიკი აიყვანეს შავებმა. აი ნაყინებიც მოგვივიდა, ნაყინებიც მოდი გადავინაცვლოთ. ეს უგემრიელეს ნაყინთან ერთად გავგრილდით, ჯერ კიდევ ჭამენ ბავშვები და მეც როგორც ხედავთ, მაგრამ დროა მე მგონი რომ გავაგრძელოთ ისევ თამაში, შავების სვლა იყო, ბავშვებო დაიწყეთ გავაგრძელოთ თამაში. როგორ? რამდენი? 3-0 დაამარცხეთ? ქიშის გუნდი. ცალკმა ხედრებმა გაიმარჯვეს, მოკლედ სავარაუდოდ სახელწოდებიდან გამომდინარე მივხვდებით, რომ ძალიან სწრაფად ცალკმაც თამაშობდნენ, ესე ვთქვათ, სამწუხაროდ ქიშის გუნდი დამარცხდა, თუმცა ძალიან მაგრად ითამაშეს ასევე ქიშის გუნდმა და აღნიშნოთ, რომ მხოლოდ დროის დამარცხდნენ და არა ის. არა უშავს ბავშვობა ძალიან მაგრად ითამაშეთ, ნაყინებიც მივირთვით. მოგეთ ჩემი აზრით და ბავშვების აზრით, რაც მთავარია, როგორც ხედავდით, ძალიან კარგად ერთობოდნენ, ხალისობდნენ, ასევე აი გემრიელია ნაყინი. ძალიან. ან ჭადრაკი
ჭადრაკის თამაში უფრო გირჩევნია ეხა ამ წუთში თუ ნაყინის ჭამა. აი გულწრფელად მითხრია. ორივე ერთად, ხო როგორც აკეთებდი. გაერთე კარგად? კი. აი, როგორც გითხრას, გაერთეთ ბავშვებო, კარგად? კიდე გინდა რომ ხშირად ჩატარდათ ესეთი აქტივობები? ძალიან კარგი, მე მგონი რაც ხონდა გეგმაში, ძალიან გახალისდნენ ბავშვები, საჭმელის მირდნენ, ასე ვთქვათ, გაგრილდნენ, ჩვენ კი პროებით ვატრამდე. საინტერესო თემით, ასევე საინტერესო თემით, ბათუმს ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით. დღევანდელი დღის თემა, ერთ-ერთი თემა ჩვენ დასაწყისში გაგაცანით, რომელთაც მარიამი დაიწყებს. ძალიან საინტერესო თემა არის. პრესას შეეხება. კი, როგორ შუქდება ჭადრაკი საქართველოში, მსოფლიოში როგორ შუქდება, ვინ არიან ჟურნალისტები, ის მედია საშუალებები, გაზეთები, ჟურნალები, რომლებიც აშუქებდნენ და ახლა აშუქებენ ასე აქტიურად სპორტის სამსახეობაზე, რომლის საშუალებითაც ჭადრაკის მოყვარულები და გულშემატკივრები აქტიურად არიან ჩართული ამ სფეროში. სწორედ საიდან იღებენ ახალ ინფორმაციებს, ვინ გვაწვდის ამ ინფორმაციებს? ჩვენ ერთ-ერთი ასეთი საშუალება გვაქვს, ჩვენი მცირე წვლილი შეგვაქვს ნამდვილად ამ საქმეში. რაც შეეხება მე ვისაუბრებ პრესაზე, გაზეთებზე, ჟურნალებზე, რომლებიც ჭადრაკს აშუქებდნენ და აშუქებდნენ წარსულში. მოკლედ 1800 წლამდე, დაახლოებით მე-18 საუკუნეში უკვე არსებობდნენ გაზეთები, რომლებიც წერდნენ ჭადრაკის შესახებ, თუმცა ეს არ იყო ისეთი ფორმით, როგორი ფორმითაც ახლა არის. იმ დროს არც იმდენი ჩემპიონატი და შეჯიბრი ტარდებოდა, რომ გაეშუქებინათ და ძირითადად დიაგრამებს აქვეყნებდნენ ხოლმე საჭადრაკო ამოცანებს და შესაძლებლობა ჰქონდათ ამ გაზეთის ერთგულ შემყიდველებს, რომ ამოეხსნათ დიაგრამები და ასე გართობის ერთ-ერთი საშუალება იყო. ეს ილუსტრაციები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ, კი, და ილუსტრაციები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ, ეს იყო თუ ვინმე შექმნიდა მხატვარი ან მოყვარული ამ ილუსტრაციებს, აუცილებლად აქვეყნებდნენ და ასეთი ილუსტრაციების საშუალებით ასევე დიაგრამებიც იქნებოდა. ისეთი სახის დიაგრამები არ იყო, როგორიც ახლა არის. დღესდღეობით კი. კი, მაშინ არ იყო იმდენად დახვეწილი და ცოტა ადამიანს მიმსგავსებული, ცოტა საყოფა ცხოვრება ყოველდღიური ელემენტებით იყო გაჯერებული იმდროინდელი ნახატები. პირველი 1731 წელს იყო პირველი გაზეთი ჯენტლმენი, ლონდონში დაარსებული გაზეთი, რომელმაც პირველად გამოაქვეყნა ჭადრაკის შესახებ სტატია, მის გარეკანს ხედავთ ამ გაზეთის პირველ გვერდს. საინტერესო არის, ძალიან ლამაზია და ხელწერაც შრიფტიც საინტერესოა, ეტყობა რომ ძველი არის. ხა შავ-თეთრი რო იქნებოდა გაზეთი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. და შემდგომ უკვე პერიოდულად გამოსცემდა ხოლმე ყოველკვირეულად, თითქმის 200 წლის განმავლობაში იარსება ამ გაზეთმა, 1922 წლამდე გამოსცემდა ის სხვადასხვა ტირაჟით გაზეთებს და ამ ჟურნალში უკვე 1742 წელს, შექმნიდან დაახლოებით 11 წელში დაიწერა სტატია ჭადრაკის წარმოშობის შესახებ. ის რომ ადრე ჭადრაკს ჩატრანგი ეწოდებოდა, რომელი ფიგურები იყო და ასე შემდეგ, ამის შესახებ მისი წარმოშობის შესახებ დაწერა სტატია. არამედ ისტორიული კუთხით, იმიტომ რომ ნიუსები ალბათ იმ დროს ნაკლებად იქნებოდა. ნაკლებად იყო და ესა ნაკლებ მოსაპოვებელიც იქნებოდა. კი, ამ დროს ჩვენ მსოფლიო ჩემპიონიც კი არ ვყავდა 1888 მაგაზე გუშინაც 98 წლამდე ჩვენ არაოფიციალური ჩემპიონები იყვნენ. ამერიკის მასშტაბით იყო, მხოლოდ და შემდეგ ფედერაციად შეიქმნა. მე უკვე ოფიციალურად ჩატარა, მანამდე სტარტდებოდა ოფიციალურად, მაგრამ ფიდემ უკვე ორგანიზებულად ჩაატარა მსოფლიო ჩემპიონატი. ასევე დოქტორ ფრანკლინმა გამოსცა 6 გვერდიანი სტატია, დაბეჭდა გაზეთში, ამ გაზეთში 1832 წელს და ეს ეხებოდა უკვე ჭადრაკის ფიგურებს. რომ ადრე ჭადრაკის ფიგურები როგორც ისეთი მოჩუქურთმებული სახით იყო, ესეთი მარტივი და ასე ვთქვათ, ესთეტიურად ჩვეულებრივი ვიზუალი არ ქონდა. ადამიანებს გავდა, ცხოველებს გავდა სხვადასხვანაირი სახე. აი, მხედარი მაგალითად ცხენის სახით იყო გამოსახული. კი, აი, კურსპილოს სახით იყო და აი ამ ფიგურების წარმოშობის შესახებ ჩემი აზრით უფრო რთული იქნებოდა თამაში. ხო, ხელის მოსაკიდებლადაც რთული იყო, ხო არ ვიცი, ეს შედარებით მარტივად ხელმოსაჭირი ფიგურებია.
ასევე ყოველკვირეული გაზეთი ლივერპულ მერკული დაარსდა, რომელშიც გამოჩნდა პირველი საჭადრაკო დიაგრამა გაზეთ ლანცეტთან და ლანცეტის გაზეთი ისეც ლონდონში დაარსებული, მინდა აღვნიშნო, რომ იყო სამედიცინო გაზეთი, ანუ მედიცინის შესახებ იბეჭდებოდა აქ სტატიები და რატომ ჭადრაკიც რატომ ჩაერთო აქ. იმიტომ რომ როგორც ასე ვთქვათ, გაზეთის რედაქტორმა აღნიშნა, რომ სამედიცინო სტუდენტებსო ძალიან სჭირდებათ ჭადრაკი იმისთვის, რომ მათ განტვირთვა მოახდინონ, რელაქსაცია მოახდინონ და მათთვის ერთგვარი გასართობი ტვინის გამავარჯიშებელი, გამხსნელი საშუალება არის ეს დიაგრამები და ამიტომ ჩემი აზრით დასასვენებელი ნამდვილად არის სამედიცინო სტუდენტი. ხო, მაგრამ არა, შეიძლება ნებისმიერისთვის ჩემი აზრით პირიქით ჭადრაკის თამაშს ძალიან იტვირთება ტვინი და ასე შემდეგ. თუმცა გასართობი არ ვიცი. მე მაგალითად ჩემთვის დასვენება ის არ არის, რომ რაღაც დავიტვირთები რაღაციდან და შემდგომ წამოვწევი და დავისვენებ. ჩემთვის დასვენება ნებისმიერ იმ ახალ საქმეზე გადართვა, რომელიც არ მღლიდა, ანუ მანამდე. თავარი საქმე შევიცვალო. ამიტომ ფიქრობ, რომ რატომაც არ მე რომ მედიცინის სტუდენტი ვიყო, ჭადრაკი შეიძლება ჩემთვის ერთ-ერთი გასართობი შეიძლება ესე ეუბნებოდნენ კიდევაც, რომ გასართობოდა თან როგორც ჭადრაკი ისეთ ორგანოებს ანვითარებს ტვინს ხსნის ასე ვთქვათ. ნახევარსფეროებს ავარჯიშებს. კი, მაგაზე ჩვენ გაკეთებული გვაქვს სიუჟეტიც და შეიძლება ასე ვთქვათ პირიქით უბიძგებდნენ მისი თამაშისთვის, რადგან უფრო კარგად გაეკეთებიათ შემდეგ მედიცინური ექიმური საქმეებიც. შეიძლება უბრალოდ დახმარების მხრივაც გამოაყენებინათ ჭადრაკი. ხო, ანუ როგორც თქვით, ესე იგი 1700 დაახლოებით 35 წლიდან გამოდის ეს გაზეთები, თუმცა ამ დროს არ იკვეთება ისეთი კონკრეტული გაზეთი, რომელიც კონკრეტულად ჭადრაკს ეთმობა და ეს შეიძლება დავაბრალოთ იმას, რომ ჭადრაკი იმდენად პოპულარული არ იყო მაშინ. როგორც თქვით, სოფლიო ჩემპიონიც კი არ ყავდა ოფიციალური, ტურნირებიც ნაკლებად ტარდებოდა, ამიტომ რაღაც კონკრეტული გაზეთი, რომელიც მხოლოდ ჭადრაკის შესახებ დაწერდა, იმ დროს არ იყო და უბრალოდ ასე ყველა გაზეთი რაღაც კუთხით მიმოიხილავდა ამ საჭადრაკო თემებს. ხანგრძლივობის მხრივ ასეთი გაზეთების შორის ლეონარდ ბარდემის რედაქტორობით დაამყარა ერთმა გაზეთმა რეკორდი, რომელიც დღემდე აქვეყნებს საჭადრაკო დიაგრამებს ყოველკვირ გაზეთში. ეს არის 2017 წლის მონაცემები, ანუ ახლა 2019 წელია, ეს ადამიანი ალბათ 62 წლის არის და მე დავუნება, რომ ცოცხალი იქნება და ალბათ დღემდეც აგრძელებს ამ საქმიანობას. ასევე მეორე გაზეთი არის London Evening Standard, რომელიც უკვე ყოველდღიურად აქვეყნებს მოყოლებული აი 1900-იანი წლებიდან დიაგრამებს აქტიურად აშუქებს. ვფიქრობ, კარგი საშუალება, იმიტომ რომ გაზეთს ყავს ბევრი მკითხველი, განსაკუთრებით ახალგაზრდები შეიძლება ნაკლებად, მაგრამ და მით უმეტეს იმ დროში ძალიან კი, იმ დროს როცა არ იყო ეს კამერები, ტელეფონები, კომპიუტერი, გაზეთები ძალიან პოპულარული იყო იმ დროს. გადაკითხული, გადაჭიმული ჰქონდათ ხოლმე გაზეთები და შეიძლება შევებოდა ისე, რომ შეიძლება იყო ესეთი გაზეთებიც, რომლებიც ყველას ხელში ვერ აღმოჩნდა. ან იყო ესეთი გაზეთები, რომლებიც ზვირი ღირდა და მათი შეძენა ერთეულებსაც აი ზუსტად მაგას გულისხმობ. ასევე საინტერესო და ასე მინდა ვთქვა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ადამიანებიც არსებობენ, რომლებიც ინტერნეტში არ არის, ჩვენ ვერ გავიგებთ მათ შესახებ, თუმცა იძიებდნენ ინფორმაციებს. იციან ჭადრაკის შესახებ გაზეთები, ჟურნალებით, შეიძლება ინტერნეტთან წვდომა არ აქვთ, მართალი ხარ კი. კი, ძალიან ბევრი იქნება ჩემი აზრით ესეთი, რომელიც ცნობილი არ არის, თუმცა აი ეს როგორც ვიტყვი, შიდა სამზარეულოში ხდება, ვინ იცის. ანუ ჭადრაკის პოპულარიზაციაში მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა, პრესამ ზოგადად და გაზეთებმა და ჟურნალებმა ხო თავისთავად. ასევე გამოდიოდა ფრანგული გაზეთები უკვე 1860 წლიდან, ანუ ისეთი მანამდეც გამოდიოდა, მაგრამ ამ წლიდან უკვე ფრანგულ გაზეთებში ერთ-ერთი გაზეთის გარეკანს ჩვენ ხედავთ, ილუსტრაცია ერქვა, ანუ ქართული თარგმანით. ეს იყო ჟურნალ გაზეთი, სადაც ჭადრაკის შესახებ შიგადაშიგ ყოველკვირად იბეჭდებოდა, თუ რამე ტურნირი გამოდიოდა მაშინ, ტარდებოდა იმ შემთხვევაში მის შესახებაც წერდნენ, გამარჯვებულის ვინაობას და ასე შემდეგ. და დაახლოებით რამდენიმე ასეული გაზეთი არის ამ რედაქტორის მიერ გამოცემული, სადაც ჭადრაკის შესახებ ასეთი ინფორმაციები ქვეყნდება. კი, და ჩემი ძალიან მწირი იქნებოდა გაზეთიც, ხო, გაზეთი სხვა არც იქნებოდა სავარაუდოდ იმ დროს ისეთი საშუალება, საიდანაც შეგვეძლო, რომ ახალი ამბები გაეგოთ ადამიანებს. და გაზეთები ჩემი აზრით აი ისეთ ქვეყნებში იქნებოდა, აი მხოლოდ ამერიკაში, საფრანგეთში,
საქართველოში. აი მე საქართველოსთან საიდან უნდა გამიგო სიტყვაზე რაღაც ამერიკაში რა ტურნირი ტარდებოდა, ვინ გაიმარჯვებოდა. აი ზუსტად მაგაზე მაქვს საუბარი, ძალიან მწირი ინფორმაცია ექნებოდა მის შესახებ, რასაც დღეს წარმოიდგინე რედაქტორების მხრიდანაც რა რთული იქნებოდა მოძიება კი და მეორე ქვეყანაში. სამაგიერად ჩემი აზრით ძალიან დაუფასდებოდათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მხოლოდ მათ ექნებოდათ ეს ინფორმაცია, რასაც დღევანდელ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ შეიძლება პრესა საერთოდ იმაზე ნაკლები ადამიანი კითხულობს, ვიდრე მაშინ კი არა, აი ძალიან ცოტა ადამიანი კითხულობს, იმიტომ რომ ახალი ამბების გაგება ჩვენ ინტერნეტის საშუალებით ძალიან სწრაფად, მალე და უფრო უკეთესადაც კი შეგვიძლია, იმიტომ რომ ვიზეც ვიზიებს ზოგადად ინფორმაციას და ვიზეც ვამბობთ ახალ ამბებს, თვითონ ისინიც კი იყენებენ ამ ინტერნეტ სივრცეს, საიდანაც თვითონვე აქვეყნებენ ისეთ ნიუსებს, საიდანაც ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებს ასე ვთქვათ, შეგვიძლია რომ გავიკოთ და პრესის ჩართულობა უკვე აღარ იქნება ისეთ პოპულარული და ისეთ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, როგორც იყო ადრე. ნამდვილად. ანუ საფრანგეთი ვთქვით, ინგლისი ვთქვით, ასევე გერმანიაც იყო აქტიურად ჩართული. Die არის ერთ-ერთი ასეთი ყველაზე ცნობილი გაზეთი ადრინდელი გაზეთებიდან, რომელიც აქვეყნებდა ჭადრაკის შესახებ ინფორმაციებს. სამწუხაროდ ეს იმდენად ძველი გაზეთებია, რომ მათ შესახებ ფოტოები თუმცა საქართველოსთან რთულია მოძიება ფოტომასალის და თუნდაც გაზეთის ეგზემპლარების მოძიება ეს იმდენად ძველი გაზეთებია. ეს იმიტომ რომ მაშინ როგორც ვიცით ძალიან ასე ვთქვათ ცოტა იყო ფოტოაპარატით უნდა გადაგეღო ჟურნალისტვის რომ შეგვენახა ასე რომ არ იყო საშუალება მოკლედ ის რა გადავიღოთ. მოკლედ მოვედით დღევანდელობამდე, დღეს უკვე არსებობს ორი ყოველდღიური გაზეთი, ხას უსვამ გაზეთი ბევრი არსებობს, მაგრამ ორადორია ისეთი ყოველდღიური, რომელიც ჭადრაკის დიაგრამები და საჭადრაკო ინფორმაციებით მუდმივად არის სავსე და ყავს 420,000-მდე მკითხველი, ეს გახლავთ Times-ი და The Daily Telegraph-ი, რომელსაც 360,000 მკითხველი ყავს, ხო 9,500,000 მკითხველი ყავს თითქმის ორივეს. ეს უკვე დიდი შედეგია, წარმოიდგინე ჭადრაკს რამდენად უწყობს ხოლმე, როცა ამ პერიოდში. კი, ახლა რაც შეეხება საქართველოში რა თქმა უნდა 1800-იანებიდან ვერა, მაგრამ უკვე 1900-იანი წლებიდან მე-20 საუკუნისთვის დაიწყო ეს აქტიური გაშუქება ჭადრაკის სხვადასხვა გაზეთების საშუალებით და ჩვენ გვაქვს რამდენიმე იყო, იმიტომ რომ ყავდა ესეთი მოჭადრაკეები, რომლებიც გაშუქებაც აუცილებელი იყო. მათზე თუ არ დაგვეწერა, აბა ვიზე უნდა დაგვეწერა. ნამდვილად. ანუ იყო რამდენიმე გაზეთი, ცნობილი გაზეთი, რომლებსაც მატიანის სახითაც დღემდე იყენებენ, სხვადასხვა ჭადრაკის მოყვარულები, მოჭადრაკეები და ასე შემდეგ. გამბიტი იყო ერთი ასეთი გაზეთი, რომლის რედაქტორი გახლდათ ნანა იოსელიანი და ასევე ავთანდილ-წილოსანი, ეს გაზეთი გამოდიოდა 1993 წლის აპრილიდან და ამ გაზეთში იბეჭდებოდა ჭადრაკის შესახებ სხვადასხვა ინფორმაციები, რომელი ტურნირი ტარდებოდა, ვინ გაიმარჯვა, ვინ მონაწილეობდა, რა თქმა უნდა, ალბათ დიაგრამებიც ქვეყნდებოდა. ასევე საჭადრაკო გაზეთები იყო ჭადრაკი და შაში, რომელიც 1938 წლის 4 ნოემბრიდან გამოდიოდა და მასში რა თქმა უნდა იგივე თემაზე იბეჭდებოდა სტატიები. მერანი თამაშები გააერთიანეს ჭადრაკი და შაში ეს ყოველთვის ერთად იყვნენ მეც ვიცი ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით, საიტი არის ჭადრაკსა და შაშზე ორივეზე იბეჭდებოდა ერთ საიტზე ინფორმაცია. ხო, მერანი იყო ასეთი გაზეთი, რომელიც დაახლოებით 1990-91 წლებში გამოდიოდა და რედაქტორი იყო თენგიზ გიორგაძეც იყო რედაქტორი, ერთი პერიოდი მაიაჩი ბუდანიძეც იყო რედაქტორი. გაზეთი ლელო, რომელიც აქტიურად დღემდე აშუქებს ჭადრაკის ქართველი მოჭადრაკეების წარმატებას და დასაფასებელია მისი რედაქტორის ასეთი შრომა, რომ დღემდე ერთგულად ერთ რედაქტორს ხათაშორის ვიცნობ და ვიტყვი, რომ არის ვაჟატანელია, რომელიც ძალიან ჩართული არის მის გამოცემაში, ახალი ამბების მოძიებაში. და ასევე მე მაქვს თენგიზ გიორგაძის წიგნი მესამე ტომი ქართული ჭადრაკის მატიანე, სადაც წყაროდ მაქვს გამოყენებული მას სტატიები, რომლებიც დაბეჭდილია სხვადასხვა გაზეთებში, გაზეთი დროება, თბილისის გამომცემლობა, მის ფოტოს ხედავთ, ანუ ასეთი დაახლოებით ასეთი შრიფტი და ასეთი სახე ქონდა ამ გაზეთს. ივერია გაზეთი, რომელიც ძალიან ცნობილია, კომუნისტი, ფიზკულტურული გაზეთი, ანუ ასეთი გაზეთიც იყო ფიზკულტურული გაზეთი, რომელიც რა თქმა უნდა წერდა სპორტის შესახებ და ეს გაზეთი განსაკუთრებით ეთმობოდა ჭადრაკის თემას.
ასევე ლელო, რომელიც ახლა აღნიშნეთ, გაზეთი მერანი და გაზეთი ლაზიერი, რომელსაც ჭადრაკული სახელი ჰქვია და ლელოს ფოტოს ხედავთ, რომელსაც ბათუმის მერის თაზე დაპოსტა დაბეჭდა და წერია ზევით ხედავთ, რომ პირველი ქართული სპორტული გაზეთი გამოიცემა 1934 წლის 13 აპრილიდან. საკმაოდ დიდი ისტორია ქონია ამ გაზეთს და ფასი არის 1 ლარი. ხელმისაწვდომიც არის და ძალიან კარგია. კი, უფრო მეტად ჩემი აზრით მსგავს ჟურნალებს ყიდულობენ უფრო ასაკიანი ადამიანები, რომლებსაც რა თქმა უნდა ინტერნეტთან სტომა არ აქვს. ან შეიძლება ქონდეთ, მაგრამ მათთვის ინტერესის სფეროს არ წარმოადგენს. აი ზუსტად მაგას გულისხმობ, არ წარმოადგენს ინტერესის სფეროს, მიჩვეულები არიან სხვადასხვა წიგნების წაკითხვას და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა, სხვათა შორის, რაც შეიძლება რომ გაიგო ინტერნეტში, ასევე შეუძლიათ მათ გაიგონ ამ ძალიან კარგი გამოცემებიდან. კი, ნამდვილად გეთანხმები. როგორც ლელოზე თქვით, არ იყო შეიძლება ივერიაც არ იყო, სპორტული გაზეთი, ეს იყო რაღაც პოლიტიკური გაზეთი, მაგრამ გვერდს ვერ უვლიდნენ ამ საჭადრაკო თემებს და მუდმივად პოსტავდნენ რა თავიჩა. ბეჭდავთ. და მიჩვეული ვარ ჩვენ ამ სიტყვას. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა. მოდით აუბრუნდეთ ნოდარ ლორდ-კიფანიძე. დარბაზში. ნოდარ. ოკეი, სალამი კიდევ ბავშვებში ჭაფური ნოდარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო. ბათუმში ვართ კვლავ, რა თქმა უნდა, ბათუმის საჭადრაკო ფესტივალზე. გავიდა 1 საათი და კიდევ რამდენიმე წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ პატარა მონჭადრაკეები უკვე შეხურდნენ, ესე ვთქვათ, ხოთა შორის 8 წლამდე პრინციპში ძალიან ბევრი უკვე მორჩა, რო გულისხმობ 10, 12 და ასე შემდეგ ასაკებს. ეხლა ჩამოვიდ ქვევით, სადაც აი ბავშვებს აქვთ საშუალება რომ გაერთონ. იქით ხოთა შორის მშობლებიც თამაშობენ ჭადრაკს, წერენ ხედავდი ყოველ შემთხვევაში. და აი რაღაც თამაშობთ ერთობით პრინციპში, ჯერ დავიწყოთ აი გვერდზე მიზი ძალიან სერიოზულად და ეს მინდა რომ აველაპარაკო რა ქენი შენ. მოვიგე. აი რაღაც გახარებული რატო არ ხარ რა. მე რო ვიგებდი დავხტოდი, დავრბოდი რა ვიცი. შენ რა? რატო? ვის მოუგე მასალაში? ვის მოუგე? დემურიშვილი მალხაზის მოუგე. როგორ? დემურიშვილი მალხაზის მოუგე. რაკნე შეეშალა რამე? კი, ლაზერი დამისვა. ლაზერი დაუსვა. ჩვენი მეც მინდა რომ ლაზერი შენ დაგისვამს ლაზერი ოდესმე? არა. არასდროს არ დაგისვამს ლაზერი? ვის დაუსვამს ლაზერი? ერთხელ მე ბლიცზე. ერთხელ მე იმასზე, შიდა ტურნირზე შემთხვევით დავუსვი. ბავშვები ის ჩვენ თამაშობდით და ის გვერდით ბავშვები რომ იყვნენ, ერთმანეთს რომ ეთამაშებოდნენ, ერთ ლაპარაკობდნენ და ის ორივე შეგვიშლიდნენ ხელს. ჯერ მან დამისვა ლაზიერი, მაგრამ ბევრი ფიგურა ჰქონდა, მაგრამ მე დავსვი. ორივემ დავსვით ლაზიერი. აჰა, მადლობა, შვენიერია, ჩაერთო ადამიანი უცებ. კაი, ლაზიერი დაგისვამთ და მე მაინც მოგიგიათ, ეგეთი ქონიათ ვინმეს? შენ? მომიგია. დამისვამს ლაზიერიო? ანუ ლაზიერი კი ადამიანს ვაყან იმას დაუსია და მომიგია. არა, უყურე, შენ დაუშვა დასვი ლაზიერი. აგებ ლაზიერს და მე მაგრად მობილიზდი და მოიგე. ქონია ეგეთი? არა. ვინმეს ქონიათ ეგრე? აბა მოგვიყევი როგორი შეგრძნება იყო. წარმოიდგინე ლაზიერი წააგე, всё, ფიქრობ რომ უკვე წავაგე და უცებ მე მობილიზდი და იგებ. მოგვიყევი ხა როგორ იყო? ვისთან იყო და როდის? ის ხო ეტლით კლავდა ლაზიერი და მე ავაფარე ფიგურა და მე ხო ვეღარ მოკლა ლაზიერი და მე მოვუქე. აუ, ხედავთ? მოიცა, ბოდიში ერთ წუთი არის მე შენი ისა. შენც ქონია ეგეთი, ხო? ერთხელ წინა წელს რო ვიყავი ბათუმში, აქ დავუსვი ლაზიერი. ვიღაცას მე თამაშობდი და ანუ ზოგიერთი ფიგურები გაცვალეთ და ზოგი ფიგურა მე მოვიგე, ზოგი ფიგურა იმან მოვიგე და მე იმან დამისვა ლაზიერი და მეც მოვკალვარი და ძალიან. ჩვენი ლაზიერს რო აგებთ მე ხო, აი მოიცა? მე ერთხელ ის როგორ რეიტინგ ტურნირი რომ იყო, ფიგურა შევწირე 2 პაიკში და მე შევქმენი მუქარა ლაზიერის მოგების. მაგრამ მეტოქე ვერ დაინახა და ლაზიერი დასვა და მაგის მერე ეს იყო ის თამაშობის გამო და რეიტინგი დამეწერა 1819-იან რეიტინგი.
შვენიერი. კიდე ერთი კითხვა მაქვს. დაუშვათ ისეთი ქონიათ, რომ პირიქით, ანუ შენ ყავდა ზედმეტ ლაზიერი და მაინც წააგე. ქონიათ ვინმეს ეგრე? ზედმეტ ლაზიერი ყავდა და მაინც წააგე. შენ როგორ? მე არა. მე არაო. შენ? კომპიუტერში დრო ჩამომივარდა. აჰა, კომპიუტერში დრო ჩამომივარდაო. შენ ქონია? აბა ეგაც მოგვიყევი როგორ იყო და ვისთან იყო? ერთხელ ვიღაც ვიჩი მიხდებოდა სახელი აღარ მახსოვს, მაგრამ მაგ დროს მოუკალი ლაზიერი. იმან ვერ დაინახა და მე მობილიზდა და მაინც მოგიგო? და მე რაღაც ეტლები გადაბმული პოზიცია ეტლები ქონდა გადაბმული და ანუ გადაბმული ეტლებით ძალიან ძლიერი რომ არის მომიგო ეს ერთი ეტლი რომ მოგეკლა არ გიფიქრია მაგაზე ანუ ორ ლაზიერი ყავდა მაინც ზედმეტი და გადაბმული ეტლი თუ ძლიერია ეტლები უბრალოდ ერთი მოგეკლა ძლიერი ხო და ერთ-ერთი მოგეკლა და ეტლი გეყოლებოდა ზედმეტი ერთმანეთს იცავდნენ ეს ეტლები გადაბმულები იყვნენ აი მაგალითად აიას როგორ აბა ხო და უყურე შენ ხო ყავდა ზედმეტი ლაზიერი სადაა ლაზიერი აი ეს ხო ყავდა ზედმეტი იმას აღარ ყავდა ხო ერთ-ერთი რომ მოგეკლა ისიც მოკლავდა და უშუალოდ შენ იმან წაიღო ლაზიერი შენ წაიღე ეტლი ანუ ეტლი ხო მაინც დაგჭებოდა ზედმეტი მაგას გეუბნება რომ ძლიერი რო იყო ეს ორი გიბრუნდებით, მადლობა ნოდარ, მაგრამ დაუბრუნდებით ისე ცოტა ხანში ნოდარ. ჩვენ კი ბათუმის თემა გავაგრძავნოთ ახლა. შეხედოთ ისე წესები დებულება მოკლედ უცებ მიმოვიხილოთ. ეგ 7 ტურია, დღეს მე-6 ტურია, ხვალ ბოლო ტური იმართება. ასევე ტურნირის ან ფესტივალის ფარგლებში, როგორც გუშინ განვაცხადეთ, არის დაგეგმილი სემინარი, რომელიც ეძღვნება კენჭისყრის პროგრამის ეგრეთ წოდებული სვის მენეჯერის შესახებ სალექციო კურსის წარმართვას და ადგილობრივ, ანუ ბათუმელ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ამას დასწრება და სპეციალური მოწვეული სტუმარი ჩაატარებს. საინტერესო იმართლა ხო უნდა იცოდე კენჭისყრას როგორ ატარებენ, ვინ ატარებს. ასევე ბლიც ტურნირი არის დაგეგმილი, რომლის სასტარტო სიაც დევს უკვე. თუმცა შეიძლება რა თქმა უნდა დაემატონ კიდე. ხო, შეიძლება დაემატოს, ანუ ჯერ ტურები დაწყებული არ არის, სავარაუდოდ ამ დღევანდელი ტურის შემდგომ გაიმართება და ნახოთ საინტერესო დატვირთულია ფესტივალი იმართება ვიქტორინები ნოდარის საშუალებით ამ ვიქტორინებს ვეცნობით ხოლმე ქუჩის ჭადრაკი და სხვა ასევე ვაშუქებთ კიდევ ეთერში ძალიან კარგი არის აქ შესაძლოა მშობლებს განსაკუთრებით ძალიან უნდა დარწმუნებული ვარ ყოველთვის უნდა ჩვენ მშობლებსაც ეკითხოთ სავარაუდოდ და ძალიან კარგია ბლიცს შეეხება როგორც ახსენე ბლიცი ჩატარდება და ყავს ახალი მოჭადრაკე მახარაძე ჯამბული რომელიც არ თამაშობს ამ რეიტინგი საკმაოდ მაღალი აქვს 2000 კი არ თამაშობს ამ ტურნირში სავარაუდოდ არის დიდი და მაგიტომ არ თამაშობს. შენ გაგიგია ეს ადამიანი? სიმართლე გითხრა არ გამიგია, თუმცა შეგვიძლია ჩვენ რომ გავიგოთ რამდენი წელი. ტერელდეს უფიკო თამაშობს, ძალიან კარგია. 2000 ირაკლის თამაშობს, კი. ბიბილაშვილი ლალიც, თვითონ საჯია, საერთაშორისო არბიტრად ამ ტურნირს საჯობს, ისევე როგორც წერელაძე სოფიკო, თამაშობს ისიც ასევე. კი, კამედაძე ზვიადის თითი არის, კი, როგორც ვიცით, თამაშობს სოფია ბედოშვილი, ბოლქვაძე თამაშობენ ციტაშვილი, ლინინო, რომელიც მწვრთნელია მე როგორც ვიცი, მას მოსწავლეები ყავს. მაპატია, რადგან შეგვიძლია რომ ნოდარის დაუბრუნოთ ისა პირდაპირ ეთერში. საინტერესო ნოდარი ქალაქსა და ამჟამად შევით გავიშემო. დაგიბრუნდით მოგეთ პატარა ხარვეზისავით ქონდა. ხო და რას გეკითხებოდი უყურე. თუ კი მუდმივი ქიში ხო არის? მაგრამ მუდმივად ხო არ ვამბობთ. ანუ რაღაც მომენტში წყვეტით ხო ქიშების თქმას და თანხდებით ყაიმზე. მაშინ მუდმივი ქიში რატო ქვია? შენ თქვი რომ ბევრჯერ ვაკეთებ და იმიტომ მაშინ ბევრჯერ ქიში რქმევოდა. ხო. დაცვა არ არის და სულ ქიშებია და დაცვა რომ დაცვის გარეშე დაცვა რომ არ აქვს მაგის გამო ქვია მუდმივი ქიში, ანუ შეიძლება სულ გააკეთო ეგ ქიში და ყაიმზე არ შეთანხმდეთ. აჰა, ანუ შეიძლება რომ თელი ცხოვრება ქიშები აკეთო. ცხოვრება არის, შეიძლება მსაჯ დაუძახო და გააკეთო ყაიმი, მაგრამ მუდმივი ქიში
აი დავუშვათ წარმოიდგინეთ ეხა მე და შენ თამაშობთ და შენ მიკეთებ კი არა და მე გიკეთებ მუდმივ სუკიშებს გეუბნები შენ მეუბნები რომ ყაი მე გეუბნები რომ არა და ვაგძელებთ ქიში და არ სხვა ვერ ვაკეთებ და მარტო ქიშისგან გაქცევა შემიძლია თქვენ მე არ გთანხდები ყაიმზე მაშინ ყაიმია რადგან ქიშები სულ ქიშებია და მე ერთ-ერთი მხარე ვერ იგებს ხო და არ მინდა მე ეს ყაიმი და მაინც ქიშებს გეუბნები და აი მინდა რომ მთელი დღე მთელი თვე ვითამაშოთ ერთი წელი ვითამაშოთ ეგრე ქიშები უნდა დაუძახო რა სიტყვის მსაჯი რომ ყაიმი არისო დიახ მე არ მინდა ყაიმი მე რა მაინც მუდმივი ქიშა და თავდაცვა არა აქვს იმას ვისაც ქიშსეუბნებიან კაი ეხა რაღაც ესეთი საგანმანათლებლოც დავამატოთ ამ ყველაფერს ნუ თავიდან რა თქმა უნდა ხუმრობდი ამ ყველაფერს იმიტომ რომ მუდმივად რა თქმა უნდა ჭადრაკის თამაში არ გაგრძელდება და მუდმივად ქიშებიც არ იქნება უბრალოდ მანდ არის ერთი პატარა ნიუანსი ბავშვებო მუდმივ ქიშებს რო აკეთებ იმას ნიშნავს რომ რაღაც მომენტში აუცილებლად სამჯერ გამეორდება პოზიცია რო სამჯერ გამეორდება რა ხდება მაგ დროს ყაიმია ანუ მაგიტო წდება მუდმივი ქიში იმიტომ რომ სამჯერ მეორდება პოზიცია და მაგიტო ფიქსირდება ყაიმი თორე ისე მართლა შეგვიძლია რომ მთელი ცხოვრება ვაკეთოთ ეს ქიშები იცოდით ესეთი ამბავი იცოდი შენ იცოდით არა ხო იცოდით ხა სამჯერ გამეორება ყაიმი უბრალოდ რატომღაც არ მოგაფიქრდათ მართალია მაგრამ რაც გეცოდინებათ ანუ ქიშები რო კეთდება და რაღაც მომენტში სამჯერ მეორდება პოზიცია რა ხდება სამჯერ მეორდება პოზიცია ყაიმი შვენიერი აი რაღაც შემეცნებითი ჩართვა გამოგვივიდა ეგ არის დიდი მადლობა ვინც გვიყურეთ კიდე ჩავერთოთ ხო მე ახლა ვითამაშოთ ნიზლავზე გინდა ჩემთან თამაში არა ბუქნებზე ვის უნდა ჩემთან თამაში წაგებული აკეთებს 30 ბუქს 50 80 აჰა შევაშინე მას კაი მოკეთ მეგობრებო ცოტა ხანში დაგიბრუნდებით დროებით აკეთები გაგვეცნა საინტერესო გვერდობა ხომ უნდა და ყოველთვის ახერხებს ბავშვების გამხიარულებას და გახალისებას. კარგად იგებენ ერთმანეთს. კარგად, ჩვენ ვიყავით ბლიცებზე გაჩერებული, ბლიცებს ვკითხულობდით, სადაც ჯერჯერობით ჩავსებული აქვს 23 მოჭადრაკეს ითამაშებს. დარეგისტრირებული არის ხო ჯერჯერობით. დარწმუნებული ვარ, რომ დაემატება ეს რეიტინგიანი ყოს 13, ანუ 10 არის ურეიტინგო ჯერჯერობით 13 და აი ახლანდელი ანტიესოფიის პარტიას ხედავთ შორიდან თეთრები სვლა ამ ეტაპზე ორივე მოჭადრაკე არც ერთი მოჭადრაკე არ ზის ჯერჯერობით აფასთან სოფია მოვიდა და მგონი არის თეთრები სვლა შეგვიძლია რომ ახლომან შევხედოთ როგორ შეიცვალა ეს პოზიცია სადაც როგორც გეუბნებოდით, კუით გაშავარდა ლაზერი D5-ზე, სადღაც ეკიდა მხედარი E5-ები გაწავა და ლაზერი დაკიდება, თუმცა ვერ წოდა მხედარი E5-ს, იმიტომ რომ D4-ზე ეკიდა პაიკი. ეხლა გამარჯვებას რაც შეეხება, ორივეს უნდა თავისთავად, იმიტომ რომ სოფია გოგოებისში ბრძვის პირველ რიგში პირველი ადგილისთვის და საერთო ჩათვლაში თუ გაიმარჯვა, მან ეს ხო თვალად კარგი. და ირაკლი მოვიდა. ავიდა ირაკლი, საერთოდ მხედარი B4-ზე არის დათამაშები, ფორპოსტი აქვს, იმიტომ რომ A4-ზე დგას პაიკი და მეორე დგას B2-ზე, C პაიკი არ არის. საინტერესოც დაახლოვდნენ თუ შეიძლება რომ მივიდეს კადრი და განვიხილოთ ეს პოზიციაც. მაინტერესებს დრო რამდენი. და ძალიან კარგად, ანუ შეგვიძლია რომ აი პატარებისგან განსხვავებით როგორ შეხედან ესენი, როგორ აი მართლა რომ ჭადრაკზე ფიქრობენ, კი რომ შევაძაროთ. არა შეიძლება პატარების ჭადრაკზე ფიქრობენ, მაგრამ პატარებს უფრო დიდი ენერგია აქვთ, ხარ რთული ამ ხელა ენერგიით მიჭდა რამდენიმე საათი და ამით უბრალოდ დაზებული სიტუაცია არის, არც ერთ არ აქვს ამ პოზიციაში რეალურად პრობლემა, მთავარი არის რომელს აქვს გეგმა, ჩემი აზრით გეგმა როდესაც გაქვს თეთრებითაც და შავებითაც უფრო მარტივი არის თამაში. ჩემი აზრით აქ თეთრებს ანუ ირაკლეს ექნება გეგმა უკვე რაც იცის რომ უნდა ითამაშოს. ნახოთ როგორ გააგრძელებს, თუმცა რამდენი ჩვენ მივაყოლავთ მის პარტიას და ყოველთვის ირაკლი თითქოს მარტო ირაკლი ფიქრობს.
სულაც რაც შეეხება 20 სვლა არ არის გაკეთებული. ეს ჩემი ინტერესის საკანია ხოლმე პირველ რიგში. დაახლოებით 15 სვლაზე არიან მოსულები. კი, მაგრამ ასევე აღნიშნოთ, რომ მე 40 წლის შემდეგ არ ემატებათ დრო, ასე რომ წელსავალდებოა. მეორე ჩვენ გვეკითხებიან, რომ მეორე დაფა თუ შეიძლება 20 წლიანების თუ დამთავრდაო და თამაშობს 20 წლიანებში მეორეზე გოდერძიშვილი დიდმანიძე თენგიზი. ძალიან საინტერესო ბრძოლა მიმდინარეობს მეორე დაფაზეც ნამდვილად. თან თანაბარი ქულები აქვს 3.5 თუმცა დიდმანიძეს მეტი აქვს რეიტინგი დაახლოებით 100 რაღაც პუნქტით. კი, მაგრამ მე როგორც ვთქვი, ძალიან ეს არის ბედოშვილის ჯიბუტის პარტია მესამე დაფაზე. ნამდვილად. საინტერესო აქ რა ხდება დაფაზე. მე მგონი არა ხარისხი არა ხო სწორედ. მოკლული ფიგურებით ზედმეტი ხო პაიკი ყავს მგონი ზედმეტი შავებს, თეთრებს ამ ეტაპზე. ჩემი აზრით არა, იმიტომ რომ მოკლულებში ასე იყო. რეტლი ჰქონდა შავებს კი, მოკლული. საინტერესო ძალიან. ეს არხინე თუ იქნებიან შავები, პაიკი თუ აკლიათ. შეიძლება დაფაზე ვერ ნახე და შეიძლება ისეთი პოზიცია რომ იკვლება მალე პაიკი. სავარაუდოდ. და ხო ძალიან დაძაბული მატჩები არის უკვე, იმიტომ რომ მიდის უკვე ფინიშისკენ, შესაბამისად ფინიშისკენ, რადგან მიდის თამაში უკვე მაღალქულიანები ხვდებიან ერთმანეთს, რაც უფრო დაძაბულს ხდის თამაშს. აი ახლოდანაც გვაქვს კადრი. თანაბარი. არა, ხო, პაიკები თანაბარი. ეტყობა ხელში ეჭირება. შეიძლება. როგორც იციან ხოლმე. კი, ნამდვილად. ერთი ფერის კუ ხედრები. ხო, აი ესეთი პოზიცია არის თითქოს ყაიმისკენ რომ მიდის ხოლმე, მაგრამ ჯერ რა თქმა უნდა ამაზე ადრე არის საუბარი. თითქოს არც აწყობთ. შეიძლება ხო არ ვიცი, ყაიმი არ აწყობთ, იმიტომ რომ ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომ როდესაც ყაიმი არის დაფაზე, არ არის აუცილებელი რომ გაართულა პოზიცია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სავალალო მდგომარეობა შედეგით მთავრდება ეს ყველაფერი, როდესაც ყაიმი უნდა გააკეთო ყაიმი. არ აქვს მნიშვნელობა. არ როგორ არ აქვს მნიშვნელობა შენზე უძლიერზე თამაშები თუ სულს, თუმცა აი ერთნაირი დონისა მოჭადრაკეებისთვის თამაშობენ, ეს უფრო გამართლებული არის, მე ესე ვიცი. ამდენიც გამოიყენა ამაზე შანსი არის. თორნიკე სანიკიძის სიტყვები ერთ ჩართვაში მითხრა, რომ გაბოზიან ხოვანი ესეთამაშებოდა და ყაიმი იყო, ნუ მთელი პარტია თითქმის და ბოლოსიო მივხვდი, რომ ყაიმი მაწყობდა, მაგრამ ბოლოს მივხვდი, რომ არ მინდოდა ყაიმი რატომღაცა და მოგებისკენ წავიდა და გარისკა და ეს რისკი სამწუხარო წარუმატება აღმოჩნდა წარუმატებელი. ხადარი შედის D3-ზე, D3 უნჯრა აქვს შავს, თუმცა შეუძლია შემდეგ ხადარი D3-ის შემდეგ თეთრებმა QF1-ით ამოაგდონ. რამდენი დაწყობთ ეს შავებს, ეს მათი არის უკვე განავითარებენ. შეიძლება შევიდნენ ეტლი D3, თუმცა ეტლი D3 ჩემი QF1 იქნება. QF1 ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს თეთრს, რომ D3 პუნქტი გააკონტროლოს. ასე რომ ცოტა უჭირს შავებს რომ შევიდნენ სხვადასხვა უჯრებს. ლაზერი წამოვიდა ეშვიდე დაიცვა D8 ეტლი. ისე თუ შეგვიძლია დაფის კერდა დარბაზის საერთო კადრი რომ ვნახოთ და მიხვდებით დასრულდა თუ არა 20 წლიანებში მეორე დაფაზე პარტია. იმ შემთხვევაში თუ 8 წლიანებში როგორ მიმდინარეობს, თუ დაასრულა საათნახევარი, თითქმის საათნახევარი გავიდა, უკვე დასრულებულია. დასრულებულია, თუმცა შედეგი არ ვიცით, იმიტომ რომ მეფეები არ დევს ისე როგორც დრო არის 30 წუთი დარჩენია თეთრებს, საათი და 14 წუთი შავებს, თუმცა საათი გაჩერებული არ არის. კარგი, მოდით გავიდეთ ცოტა ხანი შესვენებას და დაგიბრუნდებით ისევ სიახლეებით. დროებით. კეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს. ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამ უნარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია რა თქმა უნდა მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან.
დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინისის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოწრობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. მკვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი. ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. სოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით, იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერის სისვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებულად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება. ვიდრე სხვა ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისთანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ცემით. მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით. აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით. უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხედქო თუნდაც ცემით და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით. ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ. სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით.
ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანი სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუწმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შალომბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. მხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ-არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველს აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკიროვკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე ქეთი წაწავაშულთან ერთად სტუდიაში გამრავლდით. გოგონებმა დავიფყარით მოკლედ ეთერი. და ახლა უკვე ვისაუბროთ თანამედროვე საჭადრაკო გამოცემებზე, პრესაზე, ონლაინ გამოცემებზე, საჭადრაკო ტელევიზიებზე, მაუწყებლობებზე და საჭადრაკო ჟურნალისტებზე. დავიწყებ მე თანამედროვე საჭადრაკო პრესაზე, იმიტომ რომ მარიამი საუბრობდა როგორ მიმდინარეობდა ადრე კი მე მოვიძიე და სხვათა შორის ძალიან ბევრი რაღაც აღმოჩნდა, ძალიან ბევრი პრესა ყოფილა, ძალიან ბევრი ჟურნალი გამოიცემა სხვადასხვა ქვეყანაში, თუმცა ჩვენთვის ძალიან უცნობი იყო ეს ყველაფერი. ჩვენ ძირითადად ინტერნეტ საშუალებებით ვიძიებთ ნამდვილად და ძალიან საინტერესო იყო. დავიწყოთ შედარებით უფრო არაპოპულარული, ეს უცნობი გაზეთებიდან. პირველი არის The Week of Chess, ესეთი ჟურნალი გაზეთი არსებობს, რომელიც გამოიცა ინგლისში და გამოიცემა ყოველკვირეულად. ძალიან საინტერესო, როდესაც გამოიცემა ყოველკვირეულად არის აი ესეც ხედავთ, რომელიც არის ინტერნეტშიც ასევე და ასევე არის გაზეთი, როგორც ახსენე. ელექტრონულიც არის ეს. გამოიცემა 1994 წლიდან და 1997 წელს გადავიდა უკვე საიტზე, სადაც ხედავთ უკვე chesscenter.com ესეთი არის და 2012 წელს უკვე The Week in Chess ესეთი სახელწოდება ქვია. დავამატებ, რომ ეს საიტი არის ძალიან ბევრი მოჭადრაკისთვის ყოველკვირეული საიტი, იმიტომ რომ მოცემული იყო ზემოთ გრაფაში ტვიკები და ცნობილი ის არის, რა არის, ყველა იწერს ამ ტვიკებს. რას ნიშნავს ტვიკები? ტვიკები ნიშნავს კვირის ბოლოს გროვდება ყველა ნათამაშებელი პარტია, ეს საიტი ამის გენერირებას ახდენს და შემდეგ უკვე ჩვენ სრულიად უფასოდ ვიწერთ ჩვენს კომპიუტერში და გვაქვს ეს მთლიანი ახალი პარტიები და ძალიან კი და ყოველ შაბათს ყველა მოჭადრაკე ესე ჩაუშვებიან საიტზე და იწერს პარტიებს კი. კი, შემდეგი ჟურნალი გაზეთი არის ნორვეგიული, ცოტა უცნაური წარსაკითხი არის ჩვენთვის ნორსკს ჯაკბლად. ესეთი არის ნორვეგიული ჟურნალი გაზეთი. ეს არის გაზეთი და სადაც ხედავთ ამჟამად არიანტარი არის ნორვეგიელი მოჭადრაკე.
ძალიან მაღალი რეიტინგი აქვს მსოფლიო ჩემპიონიც არის გამختار და სხვათა ამაზე ამბობდნენ რომ მეორე მაგნუს კალსენი იქნება ესე წერდნენ Twitter-ზე ადრე მახსოვს. მოკლედ ეს გაზეთი 1906 წელს გამოიშვა მაგრამ შემდეგ შეწყვიტეს და შემდეგ გააგრძელეს გამოშვება 1975 წლიდან და რეგულარულად გამოდის წელიწადში 4-ჯერ. ეს წელიწადში 4-ჯერ გამოდის ხოლმე ჭადრაკზე არის ფოკუსირებული. ხოლმე ჭადრაკზე არის ფოკუსირებული და მის სათავეში არიან GM-ები, ანუ საერთაშორისო დიდო სტარტაპი და შესაბამისად რა თქმა უნდა საინტერესო ალბათ მნიშვნელოვანი ტურნირებზე წაიმტო რა ხა წერენ. კი, წელიწადში 4-ჯერ. შემდეგი არის Kingpin. ესეთი ჟურნალ-გაზეთი, რომელიც გამოიცემა ინგლისში. მას სათავეში უდგას 8 საერთაშორისო დიდო სტატი, სათავეში ედგა, რომელიც მოიცავდა საერთაშორისო იუმორისტულ სტატიებს ჭადრაკთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო იქნებოდა მისი წაკითხვაც არა მარტო შემეცნებითი, არამედ იუმორისტული სტატიები იყო. მეოთხე ჟურნალ-გაზეთი გახდა Europe HS, რომელიც არის ფრანგული. ის გამოდის ყოველთვე და ასევე ინტერნეტში ციდება მისთან დაკავშირებით სიახლეებით და ასევე შეგვიძლია რომ ინტერნეტთანაც გამოვიწეროთ ეს ჟურნალ-გაზეთები. შემდეგი მეხუთე არის EG, ესე ვთქვათ, EG, რომელიც ნიშნავს იშიფრება როგორც end game, ანუ დასასრული. და ეს გამოიცემოდა ნიდერლანდებში, ის დაფუძნდა 1965 წელს და მის სათავეში იდგა 11 წევრი და ამ 11 წელში შედიოდნენ საერთაშორისო დიდო სტარტაპების რა თქმა უნდა. მეექვსე ჟურნალ-გაზეთი გახსოვთ უკვე გერმანული ჟურნალ-გაზეთი, რომელიც არის ესეც ჩემთვის ცოტა რთული წასაკითხია. Die Schwalbe, მე მგონი სწორად ვკითხულობ, არ ვიცი, მაპატიეთ თუ არ ვკითხულობ სწორად, ეს არის გერმანული, რომელიც გამოიცა 1924 წელს და გამოიშვება წელიწადში 6-ჯერ. შემდეგი არის ესეთი ონლაინ ჟურნალ-გაზეთი, თუ როგორ თქვა, ონლაინ chess-cafe.com. ონლაინ გამოცემა არის, რომელიც ყავის დასალევად რო დაჭდები და რო შეიხდეთ, ხო. ნიუსების თანახავად ესეთი საიტი გახლავთ. მაგრამ ჟურნალ-გაზეთი არ არსებობს, არის ონლაინ მხოლოდ. ასევე არის Chess Informant, ესეთი ჟურნალ-გაზეთი, რომელიც გამოიცემა სერბეთში. გამოიცემა წელიწადში 4-ჯერ, 1966 წელს გამოიცა და 2012 წლიდან ის შეიცვალა, ანუ თავიდან სხვანაირად გამოიცემა და შემდეგ სხვანაირად. ეს იყო მეორე გაზეთი, რომელიც 4-ჯერ გამოდის წელიწადში. ხო, ზოგი არის 6-ჯერადაც გამოიცემა ნორვეგიულზე აღნიშნე. ეხლა უფრო შედარებით პოპულარულ გაზეთებზე გადავალთ. პირველი არის New in Chess, ეს არის ძალიან პოპულარული ჟურნალ-გაზეთი, ის გამოიცემა 1984 წლიდან ნიდერლანდებში გამოიცემა და მოიცავს ჩანაწერებს შენიშვნებს ტოპ მოჭადრაკეებიდან და ასევე წვრილი მიუძღვით და წვრილი შეტანილი აქვთ ტოპ მოჭადრაკეებს, რომლებიც არიან ვლადიმერ კრამნიკი, ვიშვანათან ანანდი, პეტერ ლეკო, პოლგარი, იუდით პოლგარი, კალსენსაც, კარიაკინსაც და მათი რა თქმა უნდა, ხედავთ იან ეპონეშის, რომელიც არის მის გარეკანზე და ის გამოდის წელიწადში 8-ჯერ. ეს საინტერესო სიახლოვე თავის უცნაური არის, რომ ეს გაზეთები არ არის თქო ყოველკვირეული. ნუ ყოველდღიური ალბათ ვერ იქნება. სავარაუდოდ ამ 8-ჯერად გამოიცემა ყველაზე საინტერესო ფაქტებს იძიებენ და მაშინ ხო, მაგრამ ყოველკვირეული შეიძლება შეივსოს, იმიტომ რომ იმდენი ტურნირი იმართება მსოფლიოში ყოველდღურად, რომ თუ გახსოვთ და თუ გაგიგეთ, რომ საქართველოშიც არსებობდა არც ისე დიდი ხნის წინ ჟურნალი ყოველკვირეული ეს იყო ძალიან საინტერესო, თუმცა რატომღაც მხოლოდ 1 წელი თუ 2 წელი გაგრძელდა ამ ჟურნალის არსებობა და კი მხოლოდ ჭადრაკს ეთმობოდა, თუმცა იყო ძალიან მრავალი კუთხით იყო ჭადრაკი ნაჩვენები და ძალიან ბევრ ადამიანს შეეძლო ამ ჟურნალში დაწერა სტატიის გამოქვეყნება და საკმაოდ საინტერესო იყო, თუმცა რა თქმა უნდა რთული არის ასეთი გაზეთების გამომცემლობა, რადგანაც ვიცით რომ ასეთი გაზეთები როგორც წესი არ იყიდებოდა, არის უფრო სასაჩუქრე ჟურნალი და მე თვითონაც მქონდა საშუალება რომ რამოდენიმე სტატია დამეწერა ამ ჟურნალში და ძალიან საინტერესო იყო და ძალიან კარგი იყო მოჭადრაკეებისთვის, იმიტომ რომ რაღაცა დამატებით რაღაც როცა შენ გამოიმუშავებ.
კი, გაუზიარებ აი, საქართველოს როგორც აღნიშნეთ, გერმანიაში იყო, ნიდერლანდებშიც არის, ნორვეგიაშიც და საქართველოს ითვლება ჭადრაკის ქვეყანად, ჩემი აზრით და უნდა იყოს აქაც. გავაგრძელოთ, შემდეგი არის chess base-ი. chess base ყველასთვის ნაცნობი, ყველასთვის საჭირო და ყველასთვის ეს რო არის სავარაუდოდ ჭადრაკი წარმოუდგენელი არის. ეს ხარჯერს არ ვიცი თქვენ იცანით თუ არა, მაგრამ აი ამ ჯიპის უკანა საორძელზე მე ვსია. ეს ფეხზე შეხარ. ასა დღეს ახალი სტატია არ შემოძმებია ბოლო კვირის განმავლობაში, რაო 64 უჯრა. ხო, ну მოკლედ ეს არის გადაღებული ინდონეზიაში. ახალდელი ფოტოა, ახალი სურათია, კი, არც არ მინახავს ეს სტატია, აი ახლა დავინახე, ეს მაგალითად ჩემ მოყვარული. საერთოდ არ ვარ ექსტრემის მოყვარული, თუმცა რაღაცა ალბათ ну ამ სურათს აშკარად ვერ თვლი, თუმცა ძალიანაც არ ვიცი, ცოტა ესეთი იყო, საშიშიც იყო, იმიტომ რომ მანქანი დავედით ვულკანზე. არც მეტი, არც ნაკლები. ამ გზაზე ვულკანზე. მეგონა რომ გადმოვარდებოდი, თან ოღონდ ძალიან გამოსტილი მძღოლები იყვნენ, ძალიან კარგი ის იყო, ალბათ 10 მანქანით წავედი. კი. წყალით გავიარეთ, მდინარეც გავიარეთ და ესე ავედით ვულკანზე, თუმცა იყო რაღაც გზა, რის შემდეგაც უკვე აღარ გადავედით, იმიტომ რომ ის ექსტრემალური მისთვის იყო. მოყვარო ხა ეს. საინტერესო. აი მოკლედ შეამოწოს ხოლმე chess base-ი ჯერკეთი ვიხილოთ მან. და ეს არის გერმანული კომპანია და რომელიც გამოიცა, რომელიც 1986 წლიდან მოკლედ ძალიან საინტერესოა შეამოწოს ხოლმე სიახლეები. ძალიან კარგი საიტი არის. როგორც უკვე ნახეთ, ეს უბრალოდ შეიძლება დაგხვდეთ. ანუ რა იყო ახლა ეს მოჭადრაკე, ან ჟურნალისტი, რომელიც თამაშობს ჭადრაკს, ვთქვათ ინდონეზიაში, ან ინდოეთში, მას შეუძლია გაგვიზიაროს ეს თავისი გამოცდილება, სურათები გაგვიზიაროს და გააკეთოს სტატია. და ძალიან ბევრი მოჭადრაკე არის უკვე გაწევრიანებული chess base-ში, ძალიან ბევრი მოჭადრაკე არის chess base-ის ჟურნალისტი. და შეუძლიათ გააგზავნონ სტატიები, სურათები და უკვე დაპოსტონ ამის შესახებ და ძალიან საინტერესო, მეც ვიყენებ ხოლმე ამ შესაძლებლობას, რა თქმა უნდა და როდესაც რამე ისეთ საინტერესო ხდება, ვაგზავნი. ამ შემთხვევაში ვერ გავაგზავნე ინდონეზიაზე, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილი ჟურნალისტი ალიამი იყო ჩემთან ერთად და ნუ ჩავთვალე რომ ის გააკეთებდა ამ სტატიას და ის გააგზავნა. მოჩვდი მის საფაფეში. შემდეგი ჟურნალის გაზეთი გახლავთ Chess Today. ეს არის პირველი და ყველაზე გრძელვადიანი ინტერნეტ ყოველდღიური გაზეთი. ეს არის ყოველდღიური გაზეთი. 2000 წლის 7 ნოემბრიდან არის უწყვეტად მუშაობს. წარმოგიდგენიათ 19 წლის განმავლობაში უწყვეტად ყოველდღე მუშაობს და ძალიან მე როგორც ვიცი, ეს არის chess base-თან რაღაცა კავშირში და უზიარებენ ერთმანეთს ინფორმაციას. შემდეგი არის chess magazine ესეთი, რომელიც გამოიცემა დიდ ბრიტანეთში 1935 წლიდან გამოდის და ეს არის ასევე ონლაინში, რა თქმა უნდა, და გამოდის ყოველთვიურად. ესიც ძალიან პოპულარული არის დიდ ბრიტანეთში და შეიძლება, რა თქმა უნდა, რომ გამოიწეროთ ონლაინ კარლსენი გარეკანზე. აი გარეკანზე კარლსენი გახოთ. შემდეგი ასევე ბრიტანული გახოთ British Chess Magazine, რომელიც ყველაზე ძველი ჭადრაკის ჟურნალი არის, რომელიც 1892 წელს გამოიშვა და მის შემდეგ ყოველთვიურად გამოდის. და ასევე რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ ონლაინ გამოვიწეროთ, ანუ მისი საიტი არსებობს, საიდანაც ონლაინ შეგვიძლია რომ გამოვიწეროთ ეს გაზეთი. აი ფასი წერია 5 და 50 ფუნტი. ფუნტი. ხაშორის ძალიან ხშირად დაგვთხოვნ მოჭადრაკეებს ეს გაზეთები, მინახავს აეროპორტებში, როდესაც ისინი კითხულობენ, კი კითხულობენ. ინფორმაციას ეცემენ. შემდეგი ჟურნალ გაზეთი გახოთ ამერიკული American Chess Magazine, ესეთი რომელიც გამოიცა 1970 წელს, როდესაც ბობი ფიშერმა დაამარცხა ბორის სპასკი და გახდა მსოფლიო ჩემპიონი. ამის შემდეგ ამერიკელებმა გადაწყვიტეს რომ გამოიცათ ესეთი ჟურნალი, რომლის როგორც ხედავთ ბობი ფიშერი არის მის გარეკანზე. და აი ჩვენი ახლანდელი ამერიკა.
კელი ну მიშერი არა მიშერამდე თუმცა ჰიკარუ ნაკამურა არის ინდივიდი და ყველა იცნობს მას როგორც ნაკამურა და არის მსოფლიოში ერთ-ერთი სწრაფი მოჭადრაკე. ყველას ეშინია მასთან ბლიცების თამაში. კიდე ძალიან აქტიურად არის ჩართული ონლაინ თამაშებში. ესაა დებს ხოლმე თავის გვერდზე მის თამაშებს და უცხოელებსაც, ანუ უცხო ადამიანებსაც ძალიან ჩვეულებრივ ეთამაშება. და ბოლო გახოთ Modern Chess Magazine, ესეთი არის, რომელიც ნიუსები არიდება, გაკიდება მხოლოდ ტაქტიკები, სხვადასხვა აი როგორც სავარჯიშოდ არის ძალიან კარგი კი, სავარჯიშოდ არის. მობილური აპლიკაციაც. აპლიკაციაც აქვს, გაზეთიც არსებობს, ინტერნეტშიც არის, აინც გამოწერა შეგვიძლია და მოკლედ ძალიან კარგი არის. ახლა ნიუსებისთვის არა, ეს უფრო ტაქტიკებისთვის არის. იყო ყველაზე ძალიან ბევრი ჟურნალი გაზეთი ყოფილა, ჟურნალ გაზეთი და ეს არ არის რაც ყველაფერი კიდევ არის ძალიან ბევრი იყო ნამდვილად, თუმცა ზოგი იყო ისეთი, რომელიც ინტერნეტ სამწუხაროდ ფოტოებით არ იყო და აი მაგალითად საქართველოში როგორც აღნიშნე იყო, მაგრამ აი ინტერნეტში არ არის, ხო? ძალიან ბევრი. რაც ყველაზე მთავარი არის ის მითი ირღვევა და ინგრევა, რომ ჭადრაკი არ არის ასეთ მასშტაბური სპორტი და ბევრს არ აინტერესებს. ეს განსაკუთრებით დაინგრა ბოლო პერიოდში, მას შემდეგ, რაც შეიქმნა ძალიან ბევრი სატელევიზიო და ინტერნეტ გადაცემები და დღესდღეობით უკვე ძალიან ბევრი ძლიერი და დიდი ტურნირის ორგანიზატორი ცდილობს, რომ ყველაფერთან ერთად უკვე ვიდეო გადაღებაც და კომენტარიც უზრუნველყოს. მე დღეს შემოგთავაზებთ ძირითად ყველაზე ძლიერ კომპანიებს, რომლებიც მოღვაწეობენ ჭადრაკის სფეროში და რაღაც დეტალებს გაგაცნობთ. პირველი, რაც რა თქმა უნდა თავში მოგვდის, რაც გვახსენდება, ეს არის სანტ-ლუისის ჭადრაკის ბროდკასტ ტიმი, ტელევიზია. ეს არის ლოგო, რომელიც არის ყველასთვის ცნობილი და როდესაც აი ამ ლოგოს ხედავთ, უკვე ვიცით, რომ ძალიან მაღალი დონის კომენტარები და პროდუქტი გველის წინ. კი, ვაშხობთ კი და რაც მთავარია, ჩვენ ძალიან ხშირად პირდაპირ ეთერში ორიგინალს უშვებთ. როგორც წესი საღამოს, რადგან დროში არის განსხვავება და ეს კომპანია არის ამერიკაში, ну ჩვენც რა თქმა უნდა თანამშრომლობთ მათთან. ხედავთ 18 ივლისს მათ ჰქონდათ 11 წლის იუბილე, ასე 11 წელია ეს კომპანია მუშაობს. ეს არის საჭადრაკო კლუბი არის, სადაც ძალიან ძლიერი ტურნირები ტარდება, სადაც გრან-პრი ტარდება, ამერიკის ჩემპიონატები ტარდება და მრავალი დახურული ტურნირი. ჭადრაკის მოყვარულებისთვის არის საყვარელი ადგილი, რადგან როგორც ხედავთ აფესავით არის და გარეთ ეზოც არის ჭადრაკი და ხიმიდის და თამაშობს. ჩვენ შეგვიძლია სურათები ვნახოთ, ეს არის გიგანტური მეფე, ცნობილი ფიგურა, ყველაზე დიდი ჭადრაკის ფიგურა მსოფლიოში და ძალიან ბევრ მოჭადრაკეს მასთან აქვს სურათი გადაღება და ჩემი მიზანი არის ჩვენ წავიყვანე და ერთად წავიდეთ. ერთი სელფი აქედან იმას აქ გადავიღო. და როგორც ხედავთ, დიდი ჭადრაკიც აქვს, ჩვენ როგორც ქუჩის ჭადრაკს ვეძახით ხოლმე და თამაშობთ ხოლმე და მოკლედ ყველაფერი აი ამ შენობაში არის ჭადრაკის გარშემო და ყველაფერში არის ჭადრაკი. და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ძალიან ბევრი ადამიანის საყვარელი ადგილი არის. ასე გამოიყურება ზამთარში, თოვლიც აუცილებლად ყოველდღიურად მოდის ხოლმე და სხვა შორის ძალიან ბევრი ვიდეოები და სურათები ვრცელდება ინტერნეტში, თუნდაც ესეთი მოჭადრაკის, როგორც არის კარლსენი, კარუანა და ასე შემდეგ. აი ეს არის ეს კაფე მინდა გაჩვენოთ. სადაც უბრალოდ მიხვალთ, დროს გაატარებთ, პაუზას დაალებთ. ძალიან მაგიდაზე შეგიძლიათ ფიგურები დაალაგოთ, რა თქმა უნდა, საათიც მოითხოვოთ და ითამაშოთ და ასე სასიამოვნოდ გაატაროთ დრო. კი, გვინდა აუცილებლად მინდა. ჩვენ გავხსნათ, აი ახლა სამივემ გავხსნათ ესეთი კაფე. დიდი სიამოვნებით. კი. შემდეგი სურათი არის ძალიან ცნობილი
ჭადრაკის ფიგურა თიმურ გარიევი ეს არის რეკორდსმენი მოჭადრაკე მან შეძლო და 42 დაფაზე ითამაშა თვალახმეულმა საერთოდ დაფას არ უყურებდა და ნუ როგორც ვიცით ორი დაფა უფრო ადვილი სათამაშო არის 10-ო ძალიან რთულია და ნუ წარმოიდგინეთ რა ენერგია ჩადო ამ ყველაფერში და არის ძალიან კრეატიული ადამიანი, უყვარს ძალიან ორიგინალური ტანსაცმლის ჩაცმა და რა თქმა უნდა ჭადრაკი ყოველთვის არის მის ელემენტები მის ჩაცმაში საქართველოში ბათუმში იმყოფებოდა და ქართული ოლიმპიადაზე იყო ეს ხონდა ქუდი ფაბახი თუ რა ქვია იმაზე ამბობ ჩოხას კი ოლიმპიადაზე ეს ქუჩანი ქუდით დადიოდა და ძალიან ბევრ სურათებს იღებდა ეს სურათი სამწუხაროდ არ მოხს ახლა მომზადებული თუმცა მე დარწმუნებული ვარ შემდეგ თემებში აუცილებლად კიდე განვიხილავთ ამას ჭადრაკული ჩაცმულობა ძალიან საინტერესოა კი ძალიან საინტერესოა და ნუ მოკლედ ეს არის ამერიკის ჩემპიონატი და ასე მხიარულად მიემართება საჭადრაკო კლუბისკენ ხო რაც შეეხება ახლა უშუალოდ ტელევიზიას ხო ეს არის ადამიანი რა მხიარულია ყველასთვის საყვარელი დიდოსტატი იასერ სერაივანი ვის გამოც ალბათ ძალიან ბევრი მოჭადრაკე უყურებს ნუ ეს ადამიანი არა მარტო პროფესიონალი არის არამედ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია აქვს და ესე გვიზიარებს ხოლმე შემდეგი არის ჯენიფერ შაჰადე ასევე არის პოკერის ძალიან ძლიერი მოჭადრაკე და ძალიან ცნობილი მოჭადრაკე საერთაშორისო დიდოსტატი კი საერთაშორისო დიდოსტატი ქალთა შორის და ისევე პოპულარული არის პოკერში როგორც ჭადრაკი ანუ ეს გონების თამაშები რაღაც ძალიან ბევრი მოჭადრაკე თამაშობს პოკერს და კარგად თამაშობს პოკერს ერთ-ერთი ამის მაგალითი არის ჯენიფერი და კიდევ ერთი წამყვანი ეს არის მორის ეშლი ყველასთვის ცნობილი ყველასთვის საყვარელი ადამიანი და ნუ ეს სამი ადამიანი ქმნიან ამ პროდუქტს რა თქმა უნდა მათ ამატებით ყავთ კიდევ ძალიან ბევრი კომენტატორი ასევე იწვევენ ყოველწლიურად ტურნირიდან გამომდინარე, თუმცა ეს სამი ადამიანი ძირითადად აი ამ ერთი სტუდიიდან გრანჩესტერსაც აშუქებენ მათ როგორც ვიცი პიტერ ლეკო დაემატა რომელიც არის ასევე მოჭადრაკეებისთვის ძალიან საყვარელი კომენტატორი და ნუ მოკლედ ასე სანტ-ლუისის საჭადრაკო კლუბი ასე დავარქვათ არის ტურნირები სადაც ტარდება არის კაფე და არის ტელევიზია ყველაფერი ერთად გახდა უკვე 11 წლის და ანუ რა თქმა უნდა ვუსურვებთ რომ ძალიან ბევრი კარგი პროექტი შესაძლოა ის გიგანტური მეფე იქ როგორ დადგეს ძალიან მოინტერესა იქვე გამოთაი ისტორია გაინტერესებს ძალიან საინტერესო იქნება მეფის ხის არის ხომ მგონი როგორც კი ხის ფიგურა არის შემდეგი საიტი არის ასეთი chess 24 chess ჭადრაკი 24 საათის განმავლობაში ეს არის მრავალპროფილური საიტი, სადაც შეგიძლიათ ითამაშოთ ინტერნეტში პარტიები, უყუროთ ტურნირებს, რომელიც ლაივში უყუროთ. კი, სხვათა შორის ჩვენი ტურნირები, ფოთის ტურნირიც მიმდინარეობდა. აქ საქართველოს ჩემპიონატებიც როგორც ვიცი შუქდება ხოლმე. ასევე შეგვიძლია ენჯინებიც გამოიყენო კომპიუტერულ პროგრამები. კი, სხვათა შორის ჩემთვის ყველაზე ანუ ყველაზე სანდო კომპიუტერი აქვს, ჩვენ როგორც ვიცით, ყველა საიტს აქვს თავისი კომპიუტერი, რასაც engine-ს ვეძახით და ნუ კითხვის ბომბსაც აქვს, თუმცა ზოგი არც ისე ძლიერი არის და არც ეს სანდო არის და აი მე შესოსავთ გამოყოფები. და თითქმის პრაქტიკულად ყოველ დღე ვსტუმრობ ამ საიტს რომ თან შეგიძლია მეგონი ახალი ვარიანტი რომ გააკეთო და მასიც გითხრა სწორი იქნება ეს გაგრძელება თუ არა გადაუხვია ნათამაშებს კი ძალიან ბევრი საშუალება ასევე ტაქტიკებიც აქვს როგორც კი ტაქტიკებიც არის და რაც ყველაზე მთავარია და რითიც ყველაზე მეტ მაყურებელს იზიდავს ეს არის აი ეს ვიდეო სერიები რომელსაც თავაზობს ძალიან ბევრი ცნობილი დიდოსტატი chess 24-ის მთავარი სახე არის იან გუსტავსონი
გერმანელი დიდოსტატი და ერთ-ერთი დამფუძნებელი ამ საიტის. სოფიკო გურამიშვილი არის მისი სახე, ერთგული სახე, რომელიც ესე დასაწყისიდან შესაძლოა დღემდე მოყვება. ასევე ჩვენ ეკრანზე ვხედავთ ესპანელ კომენტატორებს პეპე კვანკას არის ან ფასიანი ამ ვიდეო ფასები აწერია და ალბათ ფასიანი როგორც ხედავთ ფასები აწერია ამ ვიდეოს კი ფასიანი ეს ვიდეოები თუმცა შესაძლებელია იყიდო ერთწლიანი პაკეტი და კი უკვე იაფი იქნება და პრემიურ მემბერებს ვისაც წოდება აქვს და დარეგისტრირდება შეუძლია სრულიად უფასოდ როგორც შესაძლოა ხდება ხოლმე პაზლებზე და ვიდეოებსაც და ბოლოს დაემატა ჩეს 24 დაემატა გასულ წელს ფრანგული ვერსიაც არის ინგლისური ვერსია არის გერმანული ვერსია იყო ესპანური ვერსია ძალიან აქტიურად რუსული ვერსია და ახლა დაემატა ფრანგული და ნუ მოკლედ ეს ხუთენოვანი არის და ძალიან სწრაფად ვითარდება. პოპულარიზაციაში ძალიან კარგი. კი და რაც მთავარი არის, ასევე გასულ წელს ჩეს24-მა გააფორმა კონტრაქტი მაგნუს კარლსენთან და კვირაში ერთი დღე ყოველთვის თამაშობს ბლიცებს ნებისმიერ წევრთან, რომელიც არის პრემიუმ წევრი, მას შეუძლია ითამაშოს ლაივში არის როგორც კი და კომენტარებსაც უკეთ. რა თქმა უნდა, მისი ასე თავზე ხელოვნებული კომენტარებით გაისვართ. ძალიან სასიამოვნო მისი ყურება. კი, თუმცა ძალიან სახალისოა დარწმუნებული ვარ. არავის არ წინს მისი შედარებით έτσι ხისტი კომენტარები, რა თქმა უნდა, მოჭადრაკეებსაც ეხებათ ხოლმე. და უფრო სახალისოა და რა თქმა უნდა მაგნუსთან ესეთი თანამშრომლობა ჩეს24-ს უფრო მოუმატა რეიტინგი. შემდეგი არის Chess-Base India, რომელიც არის ძალიან საყვარელი საიტი ჩემთვის. კი და YouTube-ზე ვატანებ მე ძალიან შეერთ ესეთი ძალიან პროფესიონალები არიან ამ Chess-Base India-ს ესე დამფუძნებლები და კი სტაფი ძალიან აქტიურად ვიყენებდი ოლიმპიადის დროს ჩემს რეპორტაჟში რადგან იცით რომ ესეთი ძალიან დატვირთული პროცესი იყოს ოლიმპიადა ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებდი ერთდროულად და დღის ბოლოს უნდა გამეკეთებინა ამ ყველაფერთან ერთად ერთი რეპორტაჟი და ნუ აი არაფრის დრო და არაფრის ენერგია რო აღარ მქონდა უყურებდი ჩეს Base India-ს და იქიდან ხვდებოდი რა უნდა გამეკეთებინა, რადგან ამ ხალხმა ყოველთვის იცის რაზე გააკეთოს სწორი აქცენტი. ძალიან არიან ჩაფულები, მე როგორც ვიცი და ყველას ართმევენ ინტერვიუს, ვისთანაც კი შეიძლება რომ მივიდნენ და ძალიან სიღრმისეულად სხვათა შორის ისეთ რაღაცებს ეკითხებიან, რაც აი 14 წუთიან, 15 წუთიან ვიდეოებს წარან ხოლმე. კი, ძალიან საინტერესოა. ასევე საინტერესო არის როგორ თანამშრომლობენ ძალიან ძლიერი მოჭადრაკეები, არავინ არ ეტყვის უარს მათთან კომენტარზე. და როგორც უკვე აღნიშნა, ყველაფერს მოიცავს ეს კომენტარები და მართლა დიდი სიამოვნებით უყურებ ხოლმე მე პირადად ამ ვიდეოებს. ძალიან ბევრი გამომწერი ყავს, კი, ძალიან ბევრი გამომწერი ყავს. ვიცით რომ ინდოეთში ძალიან უყვართ ჭადრაკი, ინდოეთში აღმერთებენ ჭადრაკს და დროსაც მოხდებთ ინდოეთში ამ და გაიგებს იქ ვინმე ადამიანი რომ მოჭადრაკე ხარ, ნუ მოკლედ იგზნობ შენ თავზე რომ რაღაცა განსაკუთრებული ხარ მათ. კი. და მათ რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, აქვთ ვიდეოები, ყავს თავიანთი იუთუბერები ასე ეძახიან, წერენ ვიდეოებს და როგორც ხედავთ აი ამ ვიდეოში ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ახალგაზრდებს და მათ განვითარებას. პრაგნენდას ხედავთ თითქმის რა 4 ვიდეოში ხედავ 5 ვიდეოში. ნახვით ბევრი აქვთ სან მილიონობით. კი, მილიონობით ნახვა აქვთ მათ ვიდეოებს. და ეს სიახლე, რომელიც ჩვენ მედია მიმოხილვაში ქონდა, სწორედ Chess-Base India-ს დამუშავებული არის და გადმოცემული არის ჩვენთვის, რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფერსაც ძალიან კარგად და კრეატიულად აკეთებენ და ეს ასე გვაწვდიან ჩვენ და რა თქმა უნდა, არ იზარებათ ამ ყველაფრის გაკეთება და პირიქით ძალიან დიდი სიამოვნებით აკეთებენ. ეს არის 64 დიდოსტატი გასულ კვირას შეეძინა ინდოეთს და 1987 წლიდან მოყოლებული, ანანდიდან მოყოლებული 64 ესეთი
ძალიან ბევრი წელი დაჭირდათ, რომ შეივსოთ ჭადრაკის თეატრა. თუმცა ძალიან სწრაფად ივსება. ბოლო, ну არ ვიცი, 10 დიდოსტატი ალბათ გასული 2 წლის განმავლობაში შეეძინა. 14 წლის ბავშვები. და მე ვფიქრობ, ეს ნაწილობრივ ძალიან დიდი გავლენა აქვს ჩესპეის ინდიას ამ ყველაფერში. ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებენ ჭადრაკით და მოგეხსენებათ, ჭადრაკი არ არის ასეთი ფინანსურად ადვილად ხელმისაწვდომი სპორტი, ვიცით რომ ძალიან ძვირი ღირს გაკვეთილებით, თუმცა დღესდღეობით უკვე ამ კომენტარებით და ამ ვიდეო გაკვეთილებით ძალიან ბევრ ადამიანს შეუძლია სახლში იჯდეს და სახლიდან გაუსვლელად კი და შეიძინოს ეს ინფორმაცია. ხო, შემდეგი სურათი ეს არის ჩესპეის ინდიას აქვს თავისი მაისური, რომელიც შესაძლებელია რომ გამოიწერო ინტერნეტით და მე მოგვწია აი ამ ვიდეოში გავაზიარე უკანა მხარეს აწერია შეუჩერებელი რომელიც რაღაცა რო გაცვია ეს მაიკა ეს უკანა ეს გაწერია რაღაცა გზნოა ის ზოგი გამაგრებული გაქვს აი ეს მაიკები ძალიან მაისურები ჩვენ პროცესს უმისწორებს ეს მაისურები ძალიან ბევრ ცნობილ ადამიანს აწვია საჭადრაკო სივრცეში და ნუ მეც ძალიან ესე ამაყაც ჩავიცვი თითქოს ხო არაფერი მაისურია მაგრამ მაინც რაღაცას ნიშნავს რო გაძლევს ძალას რაღაც და სხვაშორის მოჭადრაკეებსაც აწვიეთ ხოლმე ამ პატარა მოჭადრაკეებს და ძალიან ეს ამაყად გრძნობენ თავს მე ასე მგონია შემდეგი რაზეც უნდა ვისაუბროთ ეს არის chess.com-ი. ჩემი ერთ-ერთი კიდევ საყვარელი საიტი, სადაც ყოველდღე ვთამაშობ. კი, თავსატეხებსაც ხსნით, ასევე ჭადრაკი ტივის საყვარელი საიტიც არის, რადგან მოგეხსენებათ, ჩვენ ფაზლების გვაქვს ხოლმე და ბლიცების გვაქვს და სწორედ მათთან თანამშრომლობით გვაქვს ეს ყველაფერი. რატომ არის ეს ყველასთვის საყვარელი? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ საიტზე შესაძლებელი არის თამაში, თუმცა ამ საიტზე არის თავმოყრილი ძალიან ბევრი ძლიერი მოჭადრაკე. დიდოსტატები თამაშობენ, მათ შორის ჰიკარუ ნაკამურა, მაგნუს კარლსენი და ასე შემდეგ, ძალიან დიდი არის ამ ყველა ესია და უფრო რაღაცა რეალისტურია და ზუსტად იმ რეიტინგის მქონე ადამიანს ხვდები, რა რეიტინგიც შენ გაქვს. და ძალიან კომფორტულია მე პირადად ყოველდღე ვთამაშობ ხოლმე მობილურიდან 1 წუთიანებს. ნუ არც ისე წარმატებულად ვერ ვიტყვი, თუმცა ძალიანაც ვერთობი. კი და ასევე შეუზღუდავად შემიძლია ამოხსნა თავსატეხები, ამოცანები და ნუ მოკლედ ძალიან მიყვარს ეს საიტი. ჩემი chess.com-ზე უფრო თამაშობენ, პაზლებს ხსნიან და chess.com-ზე უფრო ლაივის პარტიებს ადებება ხოლმე. ზუსტად აი ესე გვაქვს გადანაწილებული ეს ყველაფერი. ასევე chess.com-ი უკავშიროდ თავაზობს გაკვეთილებს, მათ ყავს თავიანთი წამყვანები, კომენტატორები, საკმაოდ პროფესიონალები და სხვა პარტიებს და პოზიციებს არჩევენ ხოლმე. ეს უფრო ძირითადად არის რაღაცა კლასიკური პარტიები და უფრო ნაკლებად მიმდინარე პარტიები. შემდეგი ასევე ჩემთვის ძალიან საყვარელია, ძალიან ისეთი ყველაფერი ისეთი მოვიტანე. რა ძალიან საყვარელი არის ჩემთვის, ეს არის ევროპის საჭადრაკო ტელევიზია. ეს არის მეტწილად ევროპაში მიმდინარე ტურნირების გაშუქების პლატფორმა და ძალიან ბევრი ტურნირი აქვთ მათ გაშუქებული და რაც ჩემთვის თავარი არის მათთან თანამშრომლობ ისინი არიან ინოვატორები ძალიან ბევრ ამაში ვიცით რომ რაღაცა დიდხანს გრძელდება ჭადრაკის პარტიები ზოგისთვის შეიძლება ეს მოსაწყენი იყოს და აი ეს ჯგუფი ძალიან ბევრ იდეებს თავაზობს მათ შორის რასაც ჩვენ დღეს ვიყენებთ ეს ყველაფერი ჩვენ მოვიპოვეთ თანხმობით მათი თანხმობით მათი იდეა იყო რომ ეს დაფები სადაც არ არის ლაივ პარტიები, თუმცა ძალიან ბევრი ბავშვი თამაშობს და ძალიან ბევრი მშობელი გულშემატკივრობს და უნდა რომ პარტია გაარჩიოს, ესე შედიან ერთი კამერით და იღებენ ამ
დაფას კი, რასაც ჩვენ აქტიურად ვიყენებთ ფოთში და ნუ ეს იდეა მოდის მათგან და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა რომ ესეთ რაღაცებს გვთავაზობენ და ჭადრაკს განსაკუთრებით ჭირდება ეს რაღაცა ინოვაციები. შემდეგი ეს არის, ხო აქ ვხედავთ რომ ძირითადად უფრო ევროპის ტურნირებს განიხილავენ ეს ორგანიზაცია. ეკრანზე ახლა გამოჩნდება სავარაუდოდ ის სურათი, ხო. ეს არის სურათი რომელიც არის უზარმაზარ სტადიონზე და როგორც ვხედავთ ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს ამას, ძალიან ბევრი ბავშვი ადევნებს თვალყურს და ესე უბრალოდ რასაც ახლა ჩვენც ვაკეთებთ ამ ყველაფერს ძალიან აქტიურად აშუქებენ და მაყურებელს აჩვენებენ. არ ვიცი რამდენად ხედავს მაყურებელი, მგონი მხოლოდ შევხედავთ ეკრანზე ამ ყველაფერს. ეს ის კადრია მგონი ამ ფოტოში რაც იყო წინა ფოტოში. ეკრანზე ხო. კიდევ რაც მთავარია, რაც ძალიან მომწონს ამ ევროპის საჭადრაკო ტელევიზიის, ეს ყველაფერი ხდება სივრცეში, სადაც ხალხია, სადაც ბავშვები არიან, სადაც მოჭადრაკეები არიან. ერთი წუთით. კარგი, სანამ მე ჩავთავ, თქვენ მითხარით აი ამ ყველაფრიდან რაც გაჩვენეთ რომელი იყო თქვენთვის უფრო საყვარელი კომპანია. მე ჩესკომის ერთგული მომხმარებელი კი. აი მე პირადად კი ჩვენ ზოგადად ჩვენ ტელევიზიაც ჩესკომთან ჩესკომი ხო აი როგორც აღნიშნე არის უფრო სათამაშო, ძალიან კარგი და ძალიან პრაქტიკული და როგორც ვიცით ძალიან ბევრი თამაშობს იქ საღამოობითაც. ნებისმიერ დროს შეიძლება, იმიტომ როგორც აღნიშნეთ ამერიკაში როდესაც ღამე არის ჩვენთან დილა და ასე შემდეგ. ასე რომ ნებისმიერ დროს შეუძლია რომ ვითამაშოთ ჩეს 24 და ჩეს ბომბი სხვათა შორის. ჩეს ბომბიც არის პარტიებისთვის ძალიან კარგი გასარჩევი, იმიტომ რომ თითქოს ეს სამი არის ყველაზე ჩეს ბომბი საკმაოდ აქტუალური არის საქართველოში, მე პირადად ძალიან არ მიყვარს, თუმცა ახლა რატო არ მიყვარს ისტორია მაქვს, რასაც კომენტარებს გაკეთება დავიწყე და ვიყავი ძალიან ესეთი გამოუცდელი კომენტატორი. რა თქმა უნდა ძალიან რთული არის ისეთი პარტიების გარჩევა, რომელსაც თითო სტატი 2800-იანი და 700-იანი რა თქმა უნდა. და იყო ასეთი კომენტარები, როდესაც ადამიანები ესე კომპიუტერთან ჩეს ბომბთან იყვნენ და წერდნენ, რა ის ჩეს ბომბი ავასაჩვენებს და თქვენ რა ვერ გავიგისმენ და ეს კომპიუტერი მართლა ძალიან სუსტი არის. მაგიტომ არასდროს არ ვიყენებ, მე პირადად არასდროს არ ვენდობი. შეიძლება უბრალოდ ჩეს ბომბი გამოვიყენო მხოლოდ ინფორმაციის მისაღებად და სხვა არაფრისვე დღეს აი ამიტომ არ წარმოგიდგენთ საერთოდ მიკერძებული ყოფილვარ თურმე. აი ევროპის ფოტოებზე რო გადავიდეთ, იმიტომ რომ მაყურებელს არ ქონდა საშუალება რომ ფოტოები ენახა, აი ამ ფოტოდან რო დავიწყოთ. ეს არის ლოგო, ევროპის საჭადრაკო ტელევიზიის ლოგო არის. შემდეგი, როგორც უკვე ვახსენეთ, ძირითადად თანამშრომლობენ ორგანიზატორებთან, რომლებიც არიან ევროპაში. სახელიდან გამომდინარე, სწორედ ამ სურათზე გიყვებოდით, იყო უზარმაზარი ეკრანი, ეს პოლნეთში მიმდინარეობდა ეს ტურნირი, სადაც საშუალება ჰქონდა მშობელს, ასევე ბავშვს, ნებისმიერ ადამიანს უზარმაზარ სტადიონზე ენახა ჭადრაკის კომენტარები, პოზიციები და ასე შემდეგ და ნებისმიერ შეძლოს. ახლა ძალიან ბევრი ხალხი ჩერდებოდა და რა თქმა უნდა, ჭადრაკს სწორედ ესეთი აქტივობები ჭირდება და ზუსტად ტელევიზიაც ამისკენ არის, რა თქმა უნდა, მიმართული. სხვა ამ სურათს რაც შეეხება, ეს იყო ღია სივრცეში გაკეთებული სტუდია, სადაც ბავშვები დარბოდნენ, თამაშობდნენ, ჭყუბობდნენ, შემოდიოდნენ ჩვენთან, ასევე ნებისმიერად ხდებოდა, თქვა გცელთმებში ხარ. ხო, ეს ჩემთვის ძალიან არ უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ ყოველდღიურად ვიცვლით მის ეს ალბათ შარშანდელია, შეიძლება ხო შარშანდელი სურათი იქნება. და ხო ეს არის
მე გადავიღე მიკროფონი. ძალიან მოუწოდა ეს მიკროფონი, ძალიან საყვარელი მიკროფონი იყო და ასე დავაანონსე პირდაპირ ეთერში შესვლა, რომელიც მოგვიანებით ევროპის საჭადრაკო ტელევიზიამ გააზიარა და მე გადმოვიზიარა უკან. რა თქმა უნდა. შენი გაზიარებული გააზიარა. კი, ხო, იმიტომ რომ ძალიან კარგად მომიხსენიებენ. ოპერაში და ძალიან მომეწონა და სურათიც ძალიან მოუწონდა და მეორედ გავაზიარე. ხო. გადავიდეთ. ეს რომელი ტელევიზია? არ ვიცი, ცანით? ხაი, აქ რა ვთქვა, აღარ ვიცი. აქტიზე გადის. რაცა სადღაც მინახავს. ეს უკვე ჩემს საყვარელი ტელევიზია, უსაყვარლესი ვეღარ იქნება, იმიტომ რომ უფრო სხვა რაღაც გვაკავშირებს, რა თქმა უნდა, ჭადრაკი ტირისთან, ჩვენ სამივეს. და ლოგო არის ძალიან საინტერესო სხვათა შორის. ლოგო არის ძალიან საინტერესო. ადამიანის სახე, პროფილი. და მე როგორც ვიცი, კი არა და ფიქრობ, არ მისაუბრე ამასთან, მაგრამ აი მარცხნივ არის, მე მგონი კასპაროვანი და იყოს მარცხნივ. არა. აბა გითხარი, საიდუმლო გაგვანდე. ამ ლოგოს შექმნა არ ვიცი რამდენი თვე მიმდინარეობდა, საკმაოდ რთულად შეიქმნა. რთულად აირჩა უფრო სწორად. იყო რამოდენიმე ვერსია და თავიდან ვერ ვხედავდით აი ამ სახეებს. და ეს სახეები გვინდოდა დაგვეტოვებინა სიურპრიზად და გვინდოდა რომ გამოკითხვა გავუკეთებინა ამ ყველაფერზე რა სახეებს ხედავენ. ხო, არ ვიცი ვთქვა ეს ყველაფერი. მე კასპაროვს ვამსგავსებ. მოდი ჯერ მაყურებელს კითხოთ. თუ აქვს ვერსიები ვის ამსგავსებთ ამ ორ მამაკაციან ნუ პირველ რიგში მე მგონი მამაკაცები არიან, ხო? კარგი, ეგეც საიდუმლოდ დავტოვოთ, მაშინ ჯერ სქესი დაგვიწერეთ და ვის ფიქრობთ ისიც დაგვიწერეთ. და შემდგომ უკვე გაგანდო. ისი მაინც გაგვანდა. აუცილებლად დიდოსტატები არიან სხვა შემთხვევაში როგორ იქნებოდნენ ჩვენს ლოგოზე. ასევე ძალიან ლამაზი ლაზიერის ფორმა აქვს, გვირგვინი აქვს ამ. აფრინდაშვილი ხო არა? ცხენა. აუ, მე კარგი მონაწილეობა მიმაში. ხო, დაგიკომენტარებთ. და ასევე გვაქვს 3D ჭადრაკიც გამოყენებული. ეგ არის კი. აუ, კი. დაგასწარით მაყურებლებო. გავიმაგა იყო პრიზი ამ ყველაფრის რა თქმა უნდა საკონკურსო ვარიანტში გვინდა და გამოცხადება ამ ყველაფრის. არ გიგონოს რომ ჩვენ წამყვანებმა არის ნამდვილად არ ვიცით. მე ხო გეუბნები ქართველი ლეგენდა. პრინციპში ვინ უნდა ყოფილიყო ჩვენი ტელევიზიის ლოგოზე თუ არა ორი მსოფლიო ჩემპიონი ქართველი. ხო, დაფიქრებული. ნანა გაფრინდაშვილი და მაია ჩიფურდანიძის პროფილი არის, რა თქმა უნდა, არის გვირგვინი, საჭადრაკო გვირგვინი, ვინ თუ არა ისინი. და ასე თუმცა ძალიან დიდი ხნის შემდეგ შეირჩა ეს ლოგო და აირჩა ეს ლოგო. ძალიან საინტერესო ამაზლობა მარტო. და ძალიან ვამაყობ და აი ასე ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ ჩვენი მაისურებიც, ჩვენც კი ვართ და ჩვენც კი ვართ. უკან გვაწერია ითამაშეთ ჭადრაკი. ხო, უკან ჩვენი სლოგანი გვაწერია ითამაშე ჭადრაკი და მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ ატვირთოთ ნებისმიერი სურათი, რომელიც არის კავშირში ჭადრაკთან და ჰეშტეგი დაწეროთ ითამაშე ჭადრაკი და ჩვენ აუცილებლად ნახავთ ამ ყველაფერს და გავაზიარებთ უკვე მედია მიმოხილვაში. ახლა ნახოთ უკვე ბოლოსკენ წავიდეთ და ნახოთ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, საიდან მოდის ეს ყველაფერი და როგორ განვითარდა. ეს არის ყველაზე პირველი რეპორტაჟი. როგორც ხედავს ჩვენს მიკროფონს არც კი აქვს ეს ლოგო, მაშინ მოფიქრებული არ თქონდა. მირო ჩვენთვის ძალიან საყვარელი თანამშრომელი, ასე იღებდა, ეს არის პირველი კორპორატიული ჩემპიონატი. ამის შესახებ ვაგროვდით ინფორმაციას, უკვე აი ამ დროს ვიცოდით, რომ იქნებოდა ეს ტელევიზია, თუმცა რა თქმა უნდა რაღაც ეტაპები გაიარა ამ ყველაფერმა და უფრო ჩამოყალიბდა და ახლა უკვე გვაქვს აი ესეთი სახე. შემდეგი სურათი არის ბათუმის საჭადრაკო ოლიმპიადიდან. კომენტატორები იყავით ხო შენდა ნოდარი? ნოდარი იყო ძირითადი კომენტატორი, მე როგორც გითხარი ძალიან ბევრი საქმეები მქონდა და ხანსად ვიყავი. ვიდეოებშიც ჩანს შენ. ერთ-ერთი აქაც ვიყავი, კი ვცდილობდი რომ აქაც ყოფილიყავი ქართულ კომენტარებში. ეს ყველაფერი მოხდა ძალიან სწრაფად, აი ესე ძალიან სწრაფად შეირჩა ეს ყველაფერი, გადაწყდა ერთი კვირით ადრე სავარაუდოდ
და საერთოდ ყველაფერი დაიწყო აი აქედან, რომ ოლიმპიადის შემდეგ უნდა გავრცელებინა ეს საქმიანობა, რადგან ნახეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო. პირველი ნაბიჯები ოლიმპიადის დროს გადადგა ამ ტელევიზია. კი და ასევე ჩაფიქრებული იყო ის, რომ ოლიმპიადის დროს რა ტექნიკაც ჩვენ შევიზინოთ, ეს ყველაფერი უკვე შეგვიძლია გამოგვეყენებინა აქ და რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი შევწელით. შემდეგი სურათები არის ეს ყველაფერი რაც ხდება. კი, აი ამ ოთახში, შავ ოთახში, სადაც ძალიან ბევრი კომპიუტერია და სადაც ჩვენი რეჟისორი და პროდიუსერი არიან ხოლმე და ძალიან ბევრი მარიამ და ელენე ეკრანზე. კი და აი ეს ეკრანები. ეს უკვე აქეთა ტერიტორია, ჩვენი ტერიტორია არის, ეს გუშინ გადავიღე ეს ყველაფერი, ასე მიდის და ასე ვითარდება ჭადრაკი ტივი, მაკა ფურცელაძე, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი კომენტატორი და წამყვანი. და ეს არის ის სურათი, სადაც ხდება ნიუსების მოწოდება თქვენთვის და კომენტარების გაკეთება. მოკლედ ეს ოთახი არის, ეს სივრცე არის დარბაზი ჭადრაკის სასახლეში. რომელიც არჩევს ამ საიდუმლო ოთახებს ეს საგვირაბები. ვისარგებლოთ შემთხვევით და მადლობა გადავუხადოთ ჩვენს ერთგულ მაყურებლებს, როგორც პოსტზე წერია, ჩვენ უკვე 5000-ი ვართ და მეტი ვართ უკვე ყოველდღიურად გვემარჯვებიან და ძალიან სიამოვნებს ეს ფაქტი. და მადლობა რომ დასაბამიდან ჩვენთან ხართ დღემდე. და თქვენთან ერთ, ანუ თქვენი წყალობით ჩვენ გამვითარდებით, უფრო მეტი мотиваცია და სტიმული გვექნება. კი. აბა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ვინც ვიყურებს ინტერნეტის საშუალებით, თქვენ შეგიძლიათ ასევე მაგთიზე გვიყუროთ საკაბელოზე მე-60 არხზე, ხოლო სილქნეტზე 292 არხზე. კომპიუტერი არის ტელევიზია. და ძალიან მალე სხვა საკაბელოებსაც ყველა მაუწყებლობაზე ჩავითვალოთ. ასევე მაი ვიდეოზეც ვართ. ჩვენი ლოგო მოძებნეთ და ყველგან ვართ. კი. და ბოლო სურათი არის ჩვენი ძალიან საყვარელი სურათი. ქავერზეც კი გვაქვს. არასრული შემადგენლობით ვართ აქ. თუმცა აი ასე ორი წამყვანიდან, ორი კომენტატორიდან, ანუ შეიძლება ეთერში ჩანს სიტყვაზე 3 ადამიანი, მაგრამ უნდა იცოდეს მაყურებელმა რა სამის უკან ზურგი. კი. ხო, მოკლედ ეს იყო. ასე მიქსი გავაკეთეთ ტელევიზიების და საიტების, იმიტომ რომ ეს საიტების რა თქმა უნდა ნაწილობრივ გვაწვდიან იმ მასალას, რასაც ტელევიზია აკეთებს. ჭადრაკი ყველასთვის და ყველგან უკვე დაბადებით მე მგონი ბავშვი შედის ბაღში, არათუ ჭადრაკში, ესა სკოლაში ბაღში შედის უკვე იქაც კი ასწავლეთ ჭადრაკს. შემდეგ ინტერესთან და შემდეგ ჩვენ გვიყურებთ და ასე შემდეგ მოკლედ. და ჩვენის მხრივ კარგ საქმეს ვაკეთებთ, რომ თუნდაც ჭადრაკი დავაინტერესოთ, ან უკვე დაინტერესებულ პირებს უფრო მეტი ინფორმაცია მივაწვდით, თუნდაც აი Facebook კომენტარებში გვიწერენ პარტიების ჩვენებაზე, იმის შედეგი, ამის შედეგი გვაჩვენეთ. ხო, მაგას ვამბობთ მე და მარიამი, რა ის ჩვენ დროს პატარა ვერდისაც ვიყავთ შობოთ რა ქონდა შეიძლება ძალიან კარგი აუცილებლად ჩვენი ოჯახის წევრების ის ხდებოდა Facebook-ზე დაწერდნენ კომენტარებს. ძალიან კარგი არის მოკლედ. ეხლა მოდი გადავიდეთ ორი სიტყვით თქვენ ზოგადად საჭადრაკო ჟურნალისტებსაც, რომლებიც ჩართულებიან სოფლის მასშტაბით მიმოხილვებზე, კომენტარებზე, ჩვენ მოვიხილავთ კომენტარებს, მაგრამ ესპანელებიც მიმოიხილავთ, როგორც ამერუდოლფი არის, ხო? ამერუდოლფი ერთ-ერთი პოპულარული მოჭადრაკე აიანი არის, ამ საერთაშორისო ოსტატი გახდა, საერთაშორისო ოსტატი ქალებში გახდა, რომელიც ძალიან ხშირად ჩართული ჩეს 24-საც როგორც ახსენე. ჩეს 24 ჩეს კონზეც, ნუ ყველგან ძალიან ბევრი ტურნირში არის ანა რუდოლფი ჩართული კი. და კი, ძალიან ლამაზი გოგონა არის და ძალიან ბევრი გამომწერი ყავს მას თავის კი და ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან კარგ და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ჭადრაკისთვის. ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს. კი, ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს ჭადრაკით. კი, აი, ხიარულიც არის ძალიან. კი, საკმაოდ ხიარულია და ძალიან დიდი სიამოვნებით უყურებს ყველა. კომენტარებთან ერთად კი, ძალიან საყვარელი არის და სასიამოვნოა მისი ყურება. მისი ალბათ ორი მე.
კი. ჩი როგორი? რიმე. ასევე არის YouTube-ის გვერდზე. სახელი ქვია. YouTube-ზე არის ესეთი. კი ძირითადად ანუ YouTube-ზე მოხაწეობს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აგრეთვე ესე ქვია. მისი გვერდი არის, ასევე არის რა თქმა უნდა Instagram-ზეც, Twitter-ზეც არის, თუმცა YouTube-ზე ყავს 454,000 გამომწერი, რაც ძალიან ბევრი არის ჩემი აზრით, აი ეს მაცვილი გახლავთ, რომელიც ინტენსიურად აშუქებს სხვადასხვა პარტიებს განიხილავს, აკეთებს მის კომენტარებს, ანალიზებს, თავის პარტიებსაც განიხილავს და მის კომენტარებსაც უკეთებს და ასევე ძალიან საინტერესოა ის, რომ ძველი პარტიები აქვს ამორჩეული, მაგალითად ფიშერის პარტიები, ცეტადა მისი ხელმოწერები აქვს. ეს არის მე მგონი სავარაუდოდ დიდოსტატების ხელმოწერები. გრან-პრის მონაწილე, ყველა დიდოსტატს თხოვდა, რომ იმასკრა სურათის გავწევდნენ. და ძალიან მაგარი არის, რომ აი 454,000 ადამიანი დარწმუნებულია, რომ ამ ნახევარზე მეტი თუ არა, ცოტა მაინც იქნება ისეთი ადამიანი, რომელიც საერთოდ მოჭადრაკე არის, მაგრამ უბრალოდ ინტერესთან მოყვარული არის და იმდან სიღრმისეულად და საინტერესოდ აქვს ეს ყველაფერი განხილვა და ნახდათ ღირს მისი ყურება და მოკლედ YouTube-ზეც არის, Instagram-ზეც არის ძალიან ინტენსიურად ჩართული. და ასევე აღნიშნავთ, რომ კიდევ ამ ადამიანს ვუწყობთ, რომ ძალიან დიდ საქმეს უკეთებს ჭადრაკის განვითარებას, იმიტომ რომ ფაქტობრივად არავის არ ყავს ამდენი გამომწერი YouTube-ზე და ძალიან საინტერესოა ესეთი ჭადრაკისგან, როგორც მის ამ პროდუქტს ამდენი ადამიანი არის გაინტერესებული. კი, სხვათა შორის აქვს, აი რომ გადავხედოთ მის YouTube-ის გვერდს არ აქვს მოკლა ვიდეოები, აი თითქოს საშუალოდ აქვს 15 წუთიანები, ზოგადად 15 წუთიანები მოსაბეზრებელი არის ხოლმე ადამიანებისთვის, თუმცა არა, ამ შემთხვევაში არა, თითო ვიდეოს დაახლოებით მინიმუმ 100,000 ნახვამარიც აქვს. და რაც მთავარი არის, ყველაფერს აკეთებს ძალიან მალე. მაგალითად, თუ პარტია დამთავრდა 4 საათზე, მას უკვე 5-15 წუთზე ვიდეოს მზად აქვს და აქვს ძალიან ბევრი ნახვა იმ მომენტშივე აკეთებს ამის მიზეზი და პროფესიონალიზმის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩართული არის ყველაფერში, ყველა ტურნირში, რაც ზუსტად იზიდავს მაყურებელსაც. თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოში თუ არსებობენ ასეთი ბლოგერები, კომენტატორები და არ არსებობენ რატო არ არსებობენ? მე არ გამიგია. იმიტომ არ არსებობენ ჩემი აზრით, რომ არის პატარა ქვეყანა, მე მხოლოდ ეგ არის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიდოსტატი ყავს, ძალიან ბევრი ისეთი მოჭადრაკე ყავს, თუნდაც როგორც ვიცი ჭადრაკი საქართველოს ჭადრაკის ქვეყანა შეიძლება ვთქვათ, უნდა იყოს, მაგრამ აი საქართველოს ხო, მაგრამ ეს რა არის? ანა რუდოლფი არის უნგრელი და ეს ხმაწვილი არის ხორვატიელი. არა, ხო, ვერ თამაშობს აქტიურად. ეგ არის მიზეზი, რომ ანუ ვინც ყავს დიდოსტატები, ყველა აქტიურად თამაშობენ ჭადრაკს. ალბათ შეიძლება დრო არჩებათ. ანუ უბრალოდ რადგან სოფლიოში ამდენი მოჭადრაკეა უკვე, რომელიც აშუქებს ამ საკითხებს. არც უყურებს იმდენი ადამიანი, რადგან უკვე არსებობენ ესეთი მოჭადრაკეები უკვე როგორც აღნიშნეთ. შეიძლება ცნობადობაზეც არის თვლიან, რომ მაგალითად აი ეს ადამიანი უფრო ცნობილია, მას უფრო მეტი უყურებს და ჩემი ვიდეო აი მაგას შეიძლება ისიც არის, რომ ანუ ქართულად რო დაიწყოს გაკეთება, ქართულად უფრო ძალიან ცოტა მაყურებელი ექნება და უხეშად ვთქვათ, მოგებაც არ ექნება და თუ გინდა რომ უცხოურად გააკეთო, მაშინ უკვე იმდენად მაღალ დონეზეა ეს სოფლიოში, რომ კი აი როგორც აღნიშნეთ ამ ადამიანზე ძალიან მაღალ დონეზეა და ეს ვთქვათ 4 საათზე რომ მორჩება და 5-ზე გააკეთებს, დარწმუნებული ვარ, აქ ეგრე არავინ არ იცავს. მოკლედ, ჩვენს მოჭადრაკეებს და ვისაც ჭადრაკი უყვარს, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ის, რომ იმ შემთხვევაში ჩვენ ვიყურებთ და თუ გააკეთებენ ასეთ სახის ვიდეოს, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით. შეიძლება ქართულად ვიწერო, მაგრამ ტიტრები იყოს ინგლისურად. მე ძალიან მინდა ჩაწეროს ხოთშორის ასეთი ვიდეოები და დავიწყე გაკეთება, შევქმნი გვერდი, სახელიც კი დავერქვი. დავერქვი კი ყველაფერი ზამზეთ. თუმცა ამ ყველაფერს როგორც უკვე აღნიშნეთ, კიდევ ძალიან ბევრი დრო და შრომაც. კი, რაღაც მომზადებაც ჭირდება და უფრო თავისუფალი დრო ჭირდება. ხო, არა, ეს უბრალოდ დრო კამერა იყო და რაღაც პარტია გაარჩევთ, ჩაწერო ამას მართლა დიდი მომზადება სჭირდება.
მქონდა იდეა რომ შემოგვარტები მაინც გამერჩე, იმიტომ რომ ამისთვის უკვე მომზადებული ვარ და რაღაც ისინი ну არის ამისის და იმედია გავაკეთებ და ნუ მე არ ვიცი. პირველი. მართლა პირველი ბლოგერი იქნება. იმედი მაქვს რომ ვინმე დამასწრებს და სხვა გააკეთებს და დიდი შემოვლებს რა თქმა უნდა ჩვენს არხზე გავუშვებს და ვითანამშრომლობთ მასთან. მგონი ძალიან საინტერესო ეთერი გამოგვივიდა, ძალიან საინტერესო იყო ის რომ ჩვენ კოლეგებსაც გავეცანით, უცხოელ კოლეგებსაც, ამ შემთხვევაში ვიტყვი რომ ჩვენ კომენტატორებიც ვართ, წამყვანებიც ვართ. ძალიან საინტერესო იყო, ჩვენ კი ცოტა ხნით გავთ შესვენებაზე და დაგიბრუნდებით შემდეგ ისევ სიახლე. მედია სიახლეები დაგიბრუნდებით და ასევე როგორც ვთქვით, დღეს იწყება გრანჩესტურის პარიზის ტურნირი ბლიცებში და რაპიდში და ამ თემით დაგიბრუნდებით შესვენების შემდგომ დროებით გეშლებით. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართული ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ცემით. მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით. აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით. უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხეთქო თუნდაც ცემით და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით. ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ. სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით. ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანი სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუ წმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შაუმბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. ხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველს აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკი როკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. კეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის, სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს.
ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამონარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია, რა თქმა უნდა, მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან. დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინის ის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოცნობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. მკვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი. ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. მსოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით, იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერისი სვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო, როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებლად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. პირეთერში და მოდი გადავინახოთ მარიამ დოლიძესთან, რომელიც გაგვეცნობს მედია სიახლეებს დღევანდელ დღეს. მედია სიახლეებით გიბრუნდებით, დღეს არის 27 ივლისი 2019 წელი და გაგაცნობთ მიმდინარე დღის მნიშვნელოვან მედია სიახლეებს. პირველი პოსტი, რომელიც მე მოვიტანე თქვენამდე, ეს გახლავთ საქართველოში, ასე ვთქვათ, აღსანიშნავი ინფორმაცია და არა მარტო საქართველოში, კლინიკა LG-ს გვერდზე გამოქვეყნდა ეს ფოტო, კლინიკა LG-ს დირექტორმა ბატონმა ზაზელომინაძემ უმასპინძლა საკუთარ კლინიკაში ქართულ მსოფლიო ჩემპიონს, ეს გახლავთ ლერი ტალიკაძე, რომელმაც ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართულ უნარშეზღუდულთა ჩემპიონატში გამარჯვებულის ტიტული, მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ეს ჩემპიონატი 9-დან 15 ივლისის ჩათვლით მიმდინარეობდა და მასში ძალიან ბევრი ახალგაზრდა მონაწილეობდა და ლერი მათ შორის საუკეთესო აღმოჩნდა. მე მინდა მას მივულოცო ჩვენი ეთერის საშუალებით გამარჯვება, ჩვენი ტელევიზიის ქვეყნის სახელით გამარჯვება და უსურვო მომავალი წარმატება
და ძალიან კარგია რომ ჭადრაკში ამ სპორტის სფეროში არის ასე აქტიურად ჩართული. და ფოტოზე ვხედავთ ბატონი ზაზა, თვითონ ლერი და ალეკო არსენიძე, ქუთაისელი გახავთ ეს ბიჭი, ამიტომაც ალექსანდრე არსენიძე მასთან თქმა უნდა კავშირში შეიძლება მწვრთნელიც იყო, არ ვიცი, ყოველ შემთხვევისთვის აი შემდეგი ფოტო ეს გახავთ ევროპის ჭადრაკის კავშირის მიერ გამოქვეყნებული ოფიციალურ გვერდზე ზურაბ აზმაიფარაშვილს ხედავთ ფოტოზე და არის ძალიან სასიხარულო ინფორმაცია ჭადრაკის მოყვარულთათვის და ზოგადად ჭადრაკისთვის კომპანია i group-თან რომლის მიზანიც გახავთ ეკოლოგიური პროექტების განხორციელება გაფორმდა ხელშეკრულება 4 წლიანი რაც გულისხმობს თანამშრომლობას ის გახავთ ევროპის ესე იგი საჭადრაკო გაერთიანების ოქროს სპონსორი ამ დღიდან უკვე ხელის მოწერის დღიდან და 4 წლის შემდგომ მათი თანამშრომლობა შესაძლოა კიდევ გაგრძელდეს და ეს არის ძალიან კარგი აღსანიშნავი სასიხარულო ინფორმაცია. შემდეგი პოსტი ეს გახავთ მაქსიმ ვაშელაგრავის ფოტოები, ორი ფოტო ტვიტერზე გრანჩესტურის ოფიციალურმა გვერდმა გამოაქვეყნა, როგორც ვიცით, დღეს იწყება პარიზში რაპიდსა და ბლიცში შეჯიბრება ტურნირი ამ ფესტივალის ფარგლებში და ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი თემაც გახავთ, რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეს გახავთ მაქსიმ ვაშელაგრავი, გახავთ ნომერ პირველი ბლიცის მოთამაშე, ყველაზე სწრაფი მოთამაშე მსოფლიოში, რომელიც მასპინძელი იქნება ამ შემთხვევაში ის თავის ქალაქში, ქვეყანაში, საფრანგეთში, პარიზში უმასპინძლებს სხვა დანარჩენ გრანჩესტურის მონაწილეებს და ნახოთ დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. შემდეგი ფოტოც ამ თემას ეთმობა ანიშგირის ოჯახური ფოტო სოფიკო გურამიშვილი და თავიანთი პატარა პარიზში ჩავიდნენ ერთად და ემზადებიან ტურნირისთვის, იმიტომ რომ ანიშგირი როგორც ვიცით მონაწილეობს ამ ტურნირში და ჩაძინებულები არიან ალბათ დამგლელი მგზავრობის შემდეგ. შემდეგი ფოტო საკმაოდ მხიარული ფოტოა მაქსიმ ვაშელაგროვმა თავის ინსტაგრამზე ეგრეთ წოდებულ სტორიში დადო და საქანელაზე ხედან ეგ და შახრიან მამედიაროვი და წერს რომ ეს უკეთესია ვიდრე ჭადრაკიო, ჭადრაკზე უკეთესი არის და საკმაოდ მხიარულები რელაქსირებულები ჩანან ამ ფოტოზე. შემდეგი ფოტო ისევ ანიშგირის პოსტი არის Instagram სტორიში. ჩამოვედით პარიზშიო 7 საათი და 26 წუთია და სად არისო ეიფელის კოშკიო წერს ეს მეტყობა მისი სასტუმროდან არის ხედი. შახრიან მამედიაროვით არ ჩამორჩა მოჭადრაკეებს და მანაც გამოაქვეყნა ფოტო ტრიუმფალურ თაღთან დგას და ასე პარიზის ღირსშესანიშნავ ადგილზე გამოქვეყნებული ფოტოთი. სიუზან პოლგარი, ჩვენებურად ჟუჟა პოლგარი დებს ასეთ პოსტს ტვიტერზე და ინსტაგრამზეც, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე 2004 წლის შემდგომ აღარ მითამაშია ტურნირებში, მე გრძნობ რომ მაინც კარგად ვარ რა ჭადრაკში და უფრო გავძლიერდი ვიდრე ადრე ვიყავიო და შეიძლება მე ისევ შევეჯიბრო, ანუ მივიღო მონაწილეობა შეჯიბრებებშიო, აი ასე ამბობს და სიგიჟეაო კითხულობს. არა, რა თქმა უნდა, სიგიჟე არ არის, იმიტომ რომ ჟუჟა სიუზან პოლგარი ყოველთვის იყო არიზა იქნება უძლიერესი მოჭადრაკე და მე რა რომ ამდენი წელი შესვენება ჰქონდა, თუ დაუბრუნდება საჭადრაკო სფეროს აქტიურად როგორც მოთამაშე, ძალიან კარგი იქნება. იგივე პოსტი არა, ისევ მის მიერ გამოქვეყნებული პოსტი ტვიტერზე, home sweet home-ას წერწერით, როგორც ჩანს, უნგრეთში დაბრუნდა საკუთარ hometown-ში, ანუ მშობლიურ ადგილს დაუბრუნდა ბევრი მოგზაურობის შემდგომ, იმიტომ რომ ვიცით რომ ყოველთვის მოგზაურობს უწევს ხოლმე სხვადასხვა ქვეყანებში წასვლა სიუზანს სხვადასხვა ტურნირების გამო და როგორც იქნა დაბრუნდა და ძალიან ბედნიერი ჩანს. აი მუზიჩუკანას პოსტი არის შემდეგი ჩვენ გქონდა თემა ერთ-ერთი ფიზიკურ მომზადებაზე ჭადრაკში რამდენად მნიშვნელოვანია და როგორც ხედავთ მის აღნაგობასაც ეთყობა და ფოტოსაც ხედავთ ტრენაჟერებზე ვარჯიშობს და ფორმაში ცდილობს რომ ყოველთვის იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად მოჭადრაკე ძლიერი ვერ იქნება. და გრანჩესტურის ოფიციალურ გვერდზე ტვიტერზე გამოქვეყნებული ასეთი გამოკითხვა, თქვენი აზრით ვინ იქნება გამარჯვებული პარიზის გრანჩესტურის და როგორც ხედავთ, ეს გუშინდელი მონაცემებია, გვიან მოიპოვეს მონაცემები, 53% გამოკითხულთა
ანუ ვინც მონაწილეობა მიიღო 550 ხმა იყო იმ დროისთვის 53% თვლის რომ მაქსიმ ვაშელაგრავი იქნება გამარჯვებული როგორც ამ ეტაპზე არის ნომერ პირველი ბლიცში რეიტინგით და მეც მივეცი აქ ხმა და ვაშელაგრავს დავუჭირე მხარი იმიტომ რომ ვფიქრობ რომ რა ვიცი შეინარჩუნებს ასევე ნაკამურას 31 თითქმის ერთად არიან 31% თვლის რომ ნაკამურა გახდება ჩემპიონი ანიშგირი მოკლედ საკმაოდ აქტიური აღმოჩნდა გუშინდელ დღეს სოციალურ ქსელებში და მან დააპოსტა პარიზში ჩასვლის მომენტში რომ პარიზში 40.6 გრადუსი ცელსიუსი არის და ყველაზე დიდი მაღალი ტემპერატურა რაც კი ოდესმე დააფიქსირებულა პარიზში და ძალიან ცხელა სმაილებზეც ეტყობა მოწყენილი და თავში ხელს ირტყავს და მოკლედ შეაწუხა სიცხე იმედი მაქვს თამაშზე ვერი მოქმედებს მაგრამ მაინც და ისევ ანიშგირის პოსტი ტვიტერზე მე მან გააზიარა ჩესკომის ტვიტი რომ ჩესკომი წერს რომ შეგიძლიათ დაამარცხოთ მაგნუს კალსენი ჭადრაკში თუ თქვენ 50 წლის განმავლობაში დღეში 8 საათს ივარჯიშებთ ასეთი შეკითხვაა ნუ 50 წარმოდიდგენთ ახლა 50 წლის განმავლობაში რომ დღეში 8 საათს ვარჯიშობ და ანიშგირმა დაწერა მე ნამდვილად გეგმავე რომ აღმოვაჩინო ამ კითხვაზე პასუხი ანუ აპირებს 50 წლის განმავლობაში მომდევნო წლების განმავლობაში დღეში 8 საათი ივარჯიშოს ნახოთ შეძლებს რა კალსენის დამარცხებას და შემდეგი პოსტი ეს არის ფიდეს გვერდზე გამოქვეყნებული პოსტი სადაც მეც ვუერთდები რა თქმა უნდა ლუდმილა რუდენკოს მსოფლიოს მეორე ჩემპიონს ქალთა შორის აქვს დღეს დაბადების დღე 1904 წელს დაიბადა ეს ქალბატონი და ლეგენდა და 27 ივლისს სწორედ დღეს მას შეუსრულდა არ ვიცი ზუსტად რამდენი წელი და ვლოცავთ მას დაბადების დღეს და მოკლედ წერს ასეთ რამეს რომ იცოდით რომ რუდენკომ ევაკუაციაც ანუ გმირული საქმე ჩაუდენია მან ევაკუაცია მოახდინა ბავშვების ლენინგრადიდან რაღაც საგანგებო სიტუაციის დროს შემდეგი ფოტო მუსიკით ჩუკანას მიერ გამოქვეყნებული ფოტო ინსტაგრამზე ეს ანა საკმაოდ აქტიური არის ინსტაგრამზე ზოგადად აქტიურ ცხოვრებას ეწევა იმიტომ რომ როგორც ხედავთ სერფინგით არის დაკავებული ან შეიძლება დაივინგით არ ვიცი ანუ ყვინთვა ან სერფინგი არ ვიცი ნუ ყოველი შემთხვევისთვის ვარჯიშობს წყალთანაც საკმაოდ კარგი დამოკიდებულება აქვს და აქტიურად ცხოვრობს რაც ძალიან კარგია ისევ სუზან პოლგარის პოსტი ეს ინსტაგრამზე გამოაქვეყნა და დაწერა რომ 40 ქარჩანს წარწერა თუმცა უწერია რომ 50 წლის ვარ და ისევ ძლიერიო ანუ როგორც ხვდებით ამ ორი პოსტიდან გამომდინარე ის თანდათან რაც უფრო ასაკი ემატება და დრო გადის უფრო და უფრო ძლიერად გრძნობს თავს და არ არის გამორიცხული და ჭადრაკს ისევ დაუბრუნდეს და მიესალმები რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ ანიშგირის შემდგომი პოსტი აი იგივე ხედით როგორც შაჰრინმა მედიაროვს ედო თახთან თავის შვილთან ერთად რომელსაც დანიელი ქვია თუ სწორად მახსოვს საკმაოდ მხიარული ფოტოა ეს შვილი და სოფიკოც გულშემატკივრობენ ანიშს ტურნირზე და შემდეგი პოსტი ფიდესის ოფიციალურმა გვერდმა გამოაქვეყნა ახლა დაიდო თუმცა ეს პოსტი ეძღვნება 20 ივლისს როდესაც ჭადრაკის საერთაშორისო დღე აღინიშნა წერია პოსტში რომ 40-მა უსახლკარო ადამიანმა უგანდაში მოიყარა თავი და მათ ასე აღნიშნეს ჭადრაკის თამაშით ჭადრაკის საერთაშორისო დღე და საკმაოდ სასიამოვნო პოსტია მართლაც რომ ეს ბავშვები ასე აქტიურად არიან შეყვარებულები ჭადრაკზე შეყვარებულები არიან და ასე უყვართ ჭადრაკი ეს იყო დღევანდელი დღის ჩემი ბოლო სიახლე მეტია სიახლე გემშვიდობებით დროებით მე ორი სტუდიიდან დაგიბრუნდებით ძალიან მალე მადლობა მარიამ, მადლობა ძალიან საინტერესო იყო. ნამდვილად ეს სიახლეები. თუ გვაქვს საშუალება, ჩვენ ჯერ შევისვენებთ და შემდეგ დაგიბრუნდებით ისე. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისთანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის წემით. მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით. აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით. უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხედქო თუნდაც ცემით და ასე შემდეგ.
როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით. ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ, სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით. ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანის სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუ წმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შაუმბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. ხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ-არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველს აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკიროვკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. ეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის, სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს. ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამ უნარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია რა თქმა უნდა მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან. დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინის ის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოცნობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. მკვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი. ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს.
მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. მსოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით, იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერის სისვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებულად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. როგორც გითხარით, გრანჩესტორი იწყება დღეს პარიზში, რამდენიმე საათში და ჩვენ მოგიძებთ სიუჟეტი მოგიძებთ. ამის შესახებ და მოდი ჯერ სიუჟეტი ვნახო და შემდგომ უკვე გაგაცნობთ ინფორმაციას. პარიზი, საფრანგეთის დედაქალაქი. 27 ივლისი, 1 აგვისტო, 2019 წელი. სოფლიოს 10 უძლიერესი გონება, სწრაფი და ელუსებური ჭადრაკი. ეს გრანჩესტურის მორიგი გაჩერების დეტალებია. ფაბიანო კარუანა, ანიშ გირი, მაქსიმ ვაშიე ლაგრავი, იან ნეპომნიაში, ალექსანდრ გრიშუკი, შახრიერ მამედიაროვი, ვიშვანათან ანანდი, ჰიკარუ ნაკამურა, იან კრისტოფ დუდა და დანიელ დუბოვი გრანჩესტურის პარიზული ტურნირის მონაწილეები არიან. ამ 10-დან 7 ფიდეს საერთაშორისო რეიტინგს ის ათეულშია. უძლიერესი შემადგენლობის პარიზული ტურნირი ფიდეს წესებით წრიული სისტემით ტარდება. შესაბამისად რაპიდში 9 ტური, ხოლო ბლიცში ორმაგი წრიული სისტემით 18 ტური იმართება. კეჭისყრით დაწყვილებული მონაწილეები სწრაფ ჭადრაკში თამაშობენ თითო 25 წუთიან პარტიას, ყოველსვლაზე 10 წამის დამატებით. ელუსებურში 2-2 პარტია თამაშდება დროის კონტროლით 5 წუთი 3 წამის დამატებით. ღონისძიება საფრანგეთის დედაქალაქში ერთ-ერთი სპონსორის, მედია კომპანია ვივენდის სათავო ოფისი მასპინძლობს. პარიზის ტურნირი 2019 წლის გრანჩესტურის მესამე ეტაპია და მისი საპრიზო ფონდი $150,000 შეადგენს. ტური მთლიანობაში 8 შეჯიბრს მოიცავს. საერთო საპრიზო ფონდი კი $1,750,000. მოკლედ, საინტერესო სიუჟეტი იყო და საინტერესო ტურნირი გველოდება წინ. მოდი ახლა ვისაუბროთ მოკლედ დებულების შესახებ, ხო? ესე იგი რაპიდსა და ბლიჩში მიმდინარეობს ტურნირი, რაპიდში 25-10 წამის დამატებით, როგორც ყოველთვის 9 ტურად, იმიტომ რომ 10 მონაწილეა. და სულ ტარდება 18 ტური. ბლიჩში ტარდება 18 და რაპიდში 9 ტური, ანუ დაბლ რობინ სისტემა არის, ანუ ორმაგი წრიული სისტემა არის ბლიჩში და წრიული სისტემა უბრალოდ რაპიდში. დროის კონტროლი ბლიჩში გახავთ 5 წუთი 10 წამის დამატებით, ტურნირის საპრიზო ფონდი შეადგენს $150,000 და 1 აგვისტოს დამთავრდება დღეს. იწყება 27 ივლისს და 1 აგვისტოს დამთავრდება. არის პარიზში, როგორც აღნიშნეთ, კი, და უკვე მედიას სახებში როგორც გადაცანით, უკვე ჩავიდნენ მონაწილეები. კი, 10 მონაწილე თამაშობს და თუ შეგვიძლია რა გაგვეცნო მონაწილეები. კი ბატონო, ესე იგი, რეიტინგის მიხედვით მოვყვეთ, ესე იგი, პირველ ადგილზე რეიტინგის მიხედვით კარუანა ფაბიანო 2819 აქვს რეიტინგი, შემდეგ ანიშ გირი 2779, ვაშიე ლაგრავი მაქსიმეს აქვს 2775, იან ნეპომნიაშს აქვს ასევე
2775 2 ერთნაირია. გრიშუკი ალექსანდრე 1 პუნქტით უსწრებს და 2766 აქვს გრიშუკ ალექსანდრეს რეიტინგი და ერთით ნაკლები მამედიაროვ შაჰრიარს აქვს 2765. ვიშონათანს აქვს 2764, ჰიკარო ნაკამურას 2754 და იან კრისტოფ დუდას აქვს 2729, ხოლო დუბოვ დანიელს აქვს 2700 ყველაზე პატარა რეიტინგი და ეს დუბოვ დანიელი სხვათაშორის ხშირად არ გვხვდებოდა. არა, ახალგაზრდა მოჭადრაკე არის, ყველაზე ახალგაზრდა მოჭადრაკე არის, ჩემპიონიც კი გახდა რაპიდებში, ზუსტად ამბობს რომაულ რაპიდებში, მაგრამ ჩემპიონი გახდა, რუსი მოჭადრაკე არის და ძალიან ჩართული არის, მაგრამ აი ტოპ მოჭადრაკეების ჩემპიონატების კანდიდატებს ჯერჯერობით სავარაუდოდ აუცილებლად მოხდება, იმდენად ჩართული არის, უბრალოდ აი როგორც აღმოჩნდა ახალგაზრდა არის. რაც შეეხება ტურნირის დროს, თბილისის დროით დაიწყება 7 საათზე და ჩვენ ამას შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში კადრებს დავიტოვებთ კომენტარებით და როგორც აღნიშნე შეგახსენებთ რომ იწყება დღეს და აუცილებლად 2 საათი, 3 საათი, 2 საათი და 59 წუთია დარჩენილი ტურის დაწყებამდე და კენჭის პასი გვაქვს პირველი ტური. დღეს გაიმართება 3 ტური. აი პირველ ტურში ესე იგი ნაკამურა ხვდება კარუანას, დუბოვ დანიელი ვაშელაგრავს ხდება, ანანდი ხდება ნეპომნიაშს, გრიშუკი ხდება მამედიაროვს და დუდა ხდება ანიშ გირს და ანუ აღსანიშნავია რომ ყველა ტურის კენჭისყრა ცნობილია, იმიტომ რომ წრიული სისტემაა და მათ წინასწარ იციან რა ფერით ვის როდის შეხვდებიან. ნუ ესე იგი ეს მოჭადრაკეები ჩვენ ყოველთვის რა სერიოზულ ტურნირსაც ვაშუქებდით, სულ მუდმივად თამაშობდნენ. ანუ მათ აქვს საკმაოდ რთული გრაფიკი. ერთი ტურნირიდან შესვენების გარეშე ფაქტობრივად გადაინაცვლებენ მეორე ტურნირზე, მესამეზე და არ ვიცი ეს მათთვის მაგრამ მიჩვეულები არიან ჩემი აზრით, წლები არის ესეთ რეჟიმში არიან და ამიტომაც არიან ზუსტად ტოპ მოჭადრაკეები. ხო, მაგრამ ახლა ორი აზრი არ არის რომ რთული იქნება და რა თქმა უნდა. ამ ყველაფერს ამ ტურნირს შვიდად აადევნებს ალყორს ალბათ კალსენი. კი, და ძალიან საინტერესოა, მე დიდი სიამოვნებით ველი 7 საათს რომ უყუროთ ჩვენთან ერთად როგორც აღმოჩნდა, იქნება პირდაპირ ეთერი პარიზიდან. და ქალაქი საკმაოდ კარგი ქალაქია, დიდი შესაძლებლობებით, ანუ თუნდაც დასვენების კუთხით, რელაქსაციის კუთხით, სიმშვიდის კუთხით. ასევე მე შემიძლია გავიცნო, ვინ იქნებიან კომენტატორები. საერთაშორისო დიდო სტატები იქნებიან, ამაზე დაკავშირებით ჩვენ მქონდა მედია მომახლოში, თუმცა ახლაც აღმოჩნდა პიტერ სვიტლერი, ძალიან მაგარი მოჭადრაკე არის, თუმცა ბოლო დროს რამდენიმე წელი შეიძლება ვთქვათ არის, რომ უკვე კომენტარებზე არის უფრო მეტად გადართული და ერთ-ერთი საუკეთესო კომენტატორი არის პიტერ სვიტლერი. ასევე იქნება ჯენ შეჰედე, ალეხანდრო რამირეზი, საერთაშორისო დიდო სტატები არის ყველანი, მაურის ეშლი, ლაურენტ ფრესინეტი და რომაინ ედუარდი. ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით. ჩვენ გავაშუქებთ ამ ტურნირს, ხო როგორც გითხარით და წინ გველოდება ძალიან საინტერესო მართლაც რამდენიმე რთული დაძაბული დღე. ნუ ჩვენზე უფრო მართლდებათ. ხოლო ბათუმის შედეგებს გაგაცნობთ რა თქმა უნდა ხვალ ისევ ბოლო ტური არის, ადევნეთ აუცილებლად თვალყური პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, ასევე ხვალ გაიმართება დახურვა საღამოს უკვე და დახურვის კადრებსაც შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, დახურვასაც გავაშუქებთ. ტურებთან ერთად და იცი მე-7 ტურის კენჭისყრა დაიდო 8 წლიანებში. როგორ? 8 წლიანებში დაიდო მე-7 ტურის კენჭისყრა და შეგვიძლია გაგაცნოთ ახლა. შედეგებით რა დავიწყოთ, რა თქმა უნდა. ხო, მოდი ჯერ შევხედოთ შედეგებს შევხედოთ. მე-6 ტური დასრულდა შემდეგნაირად. ახლა კადრში ვხედავთ, არ ვიცი, ხო ჩაღამ ბავშვებს რომ ამდენ თამაშობენ. 12 წლებს მე მგონი. მოკლედ ბოკუჩავა მამუკა პირველ დაფაზე დამარცხდა მიქელაძე ლევანთან, მეორე დაფაზე ინაურსა და ნუკრაძეს შორის გაკეთდა ყაიმი, მესამეზე აბჟანდაძე დემეტრემ გაიმარჯვა დემურიშვილ მალხასთან, მეოთხეზე ყალიჩავა ანიმ გაიმარჯვა გოგუაძე სანდროსთან და მეხუთეზე ოჰანიან მინასი დამარცხდა კედელიძე ანეტასთან. მოდი ჯერ სანამ მე-7 ტურის კენჭისყრას გეტყვით, მანამდე მე-6 ტურის სიას შევხედოთ, ვინ რომელ ადგილზეა. აბჟანდაძე დემეტრე 5 ქულით და უკეთესი მაჩვენებლით, ხო, პირველ ადგილზეა 19.5 აქვს კოეფიციენტი. აქვს 5 ქულა, როგორც ვიცი. და მიქელაძე ჩამორჩება 1 პუნქტით და 5 ქულა აქვს მასაც. იგი გორიდან არის აბჟანდაძე და მიქელაძე ბათუმიდან და ბოკუჩავა მამუკაც მესამეზე 5 ქულა აქვს, მას ასევე ისევ 18.5. აქ პირველი მაჩვენებელი ერთნაირი დაუფიქსირდათ მიქელაძესა და ბოკუჩავას. აი მეორე მაჩვენებელი აქვს
ხო, განსხვავებული. ეს არის სამეული, მეოთხე. მაგრამ როგორც ვიცით, ყველა ტურში იცვლება ეს ბუქგოლცები, შეიძლება ნახევარი ქულიდან ერთი ქულით რო იყოს წინ ბუქგოლცით, შეიძლება ბოლო ტურში შეეცვალოს, იმიტომ რომ ძალიან სიღრმისეული არის ეს ბუქგოლცი, ვის შეხვდები, ვისაც შეხვდები ის რას გააკეთებს შემდეგ და სხვაზეც ხარ დამოკიდებული კი. მოკლედ სამეული ასე გამოიყურება, 3-5 ქულიანი მონაწილე ყავს, ერთი ქულა ყველას აქვს დაკარგული და მოკლედ ხვალ 8 წლიანებში განსაკუთრებით დაძაბული ძალიან დაძაბული ტური გველოდება და შევხედოთ ახლა ვინ ვის დაუპირისპირდება ბოლო გადამწყვეტ ტურში. 5 ქულიანი, 2-4 ქულიანი. მიქელაძე და აბჟანდაძე უპირისპირდებიან ერთმანეთს, ამ დროს ასიცოცხლო ბრძოლა გაიმართება მათ შორის და მეორე დაფაზეც არანაკლებ. არ გაიმართება. მეორე დაფაზე ნუკრაძე მარიამი 4 ქულით ბოკუჩავა მამუკას უპირისპირდება 5 ქულა აქვს მას. ნუკრაძეს უნდა მოგება თავისთავად, იმიტომ რომ გოგონებში პირველ რიგში გოგონებში გავიდეს პირველ ადგილზე, ბოკუჩავას იმისთვის უნდა რომ პირველ ადგილზე გავიდეს საერთო ჩათვლაში. მესამე დაფაზე თოდო ანდრია 4 ქულით 4 ქულიან ინაურ ალექსე თამაშება. ნუ ნახოთ რა იქნება. შევხედოთ თუ არის 10 წლიანებში დასრულებული პარტიები და თუ დავს კენჭისყრას, ჩვენ ამ კენჭისყრასაც გაგაცრებთ. არ არის დასრულებული. ერთი პარტია არის, მე მგონი დარჩენილი აქ და თუ შეიძლება რომ მივახლოთ და გავიკოთ რა პოზიცია არის. ეს არის 12 წლამდე ანუ ტურნირის მეორე დაფა. და შევხედოთ ვინ თამაშობს 12 წლამდე. თაშორის მეორე დაფაზე. ესე იგი, დარსალია ნიკა და მსხალაძე ალექსანდრე თამაშობენ. დარსალია თეთრებით არის. ფიქრობს დარსალია ნიკა. და მოწინააღმდეგე მისი გასულია ალბათ, არის დროც აძლევს ამის. ეხლა თქვა ჩვენ შევხედეთ კადრში. საინტერესო რა პოზიცია დგას, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, მხოლოდ ესენი არიან დარჩენილები 12 წლამდე კატეგორიაში. ნიჭპელია რა თქმა უნდა. ფიგურას არა, მხედარი დგას აშოთხზე, ხო? კი, აშოთხზე დგას მხედარი. მატერიალურად აბსოლუტურად თანაბარია. თუმცა ყუყავთ შავებს და თეთრებს ყავთ მხედარი, ნუ არის. და თან აი ყავთ გამსვლელი, რომელიც დგას D4-ზე. შავები თეთრებს ვარ. შავებს უნდა D3. ჩვენ ვის მისცემდი უპირატესობას? ხო, აი ფიქრობ და სავარაუდოდ არ ვიცი. ალბათ შავებს. ხო, გამსვლელი პაიკის ხარჯი თან ყუყავთ. კი, და თან ჰაშოთხზე ძალიან ჩაკეტილი არის ის თავისთვის არის რაღაც განმარტოვებული. ემუქრება სხვათა შორის ჟ5-ს. ჟ5-ზე იცი რა, აქვს ხედარი ჟ6-ზე. პირდაპირ ახლა თეთრებს შეუვლებთ მოყვეთ ხედარი ჟ6-ებში, რა თქმა უნდა არ აქვს, იმიტომ რომ გახსნილი შეიძლება. თუმცა სავარაუდოდ თეთრები მეზე ფიქრობ, ხედარი ჟ6-ზე D3 მოყვება, ხედარი ჟ6 D3 მოყვება და იმ პაიკს თუ შეაჩერებენ, იმიტომ რომ ხედარი ძალიან კარგად დგას C3-ზე, რომელიც D1 პუნქტს აკონტროლებს. ძალიან რთული პოზიცია არის თეთრებისთვის. შეუძლია თეთრებს რომ გააგზავნონ ხედარი D3 დაბლოკონ, მაგრამ ხედარი D3-ზე ქუცა 4 ჩაერთვება უკვე კიდე თამაში და მე ამიტომ აშოთხი ხედარი ძალიან კარგი და უკან დასაბრუნებელი გზაც აღარ აქვს უკვე. თვალში ის მოხდა 3 კალამი რო აქვს მომარაგებული, მაინც ყოველ შემთხვევაში შეწერა შეუწყვეტას. მე ვთქვი ხომ ბავშვობაში ბევრი კალამი და მქონდა. ზოგჯერ იყო პენალი მედო ჩანთაში რო სხვას ის რო დასჭირებოდა და მეც რომ მქონოდა სულ კალამი მობილიზებული იყო. მეც დამქონდა ხოლმე კალამი. მე მივცემდი რა თქმა უნდა შავებს უპირატესობას. ახოთ როგორ გააგრძელებენ მეჭით დაკარგა. ესე იგი დარშალიას აქვს 4 ქულა, ნახევარ ქულით უწრებს მის მოწინააღმდეგეს ხალაძეს, თუმცა როგორც შევხედეთ, ოდნავ უპირატესობას ხალაძე ფლობს. თუმცა არ არის ეს გადამწყვეტი ისეთი უპირატესობა, რომ თქვათ ახ გადაჭრით, რომ აი მოიგებს ხალაძე ან აი მოიგებს დარშალია. კი, ნამდვილად დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობს. თუმცა დრო ქონდათ, მე როგორც შევჩნე 40 წუთი და ახლობით ორივეს ქონდა. თუ გაქვს შესაძლებლობა სხვა დაფებსაც რომ დარჩენილი რომელი პარტიებიც არის დარჩენილი. საინტერესო უწყლებში დევიღალე, ბიჯო, დევიღალე. 12 წლამდე არის. არ 12 წლამდე იქეთ ვიყავით. 14 წლამდე 14 წლამდე არის, კი. შეიძლება რომ ახლოდან ნახოთ პარტიები.
მოკლედ კარგი მაშინ სანამ ეს შეგვიძლია უკვე ჩავთოთ ნოდარი პირდაპირ ეთერში ბათუმიდან და ისევ საინტერესო აქტივობებიც ავარაუდოთ. აი ჭადრაკის ფიგურები, მე მგონი ჭადრაკს თამაშობენ. ნოდარ. კიდე ერთხელ მოგესალმებით, მოკლედ მეგობრებო, მინდა გაგაცნოთ 2 საათია უკვე და მინდა გაგაცნოთ ის ლაივ შედეგები, რაც დაგვიგროვდა, ანუ რაც გვაქვს, უკვე თითქმის დამთავრდა ყველა პარტიას 3 საათი გამოდის უკვე რაც ითამაშეს პატარებმა, ანუ 8 წელს არ ვიტყვი იქიდან გამომდინარე, რომ დევს შედეგები და ეს ვთქვათ ლაივ შედეგებს გაგაცნობთ იმ შედეგებს, რომლებიც ჯერ არ დევს ჩეს რეზალტის საიტზე. დავიწყოთ 10 წლიანი ბიჯებისა და გოგონების ტურნირით, აქ პირველ დაფაზე ერთმანეთს ხვდებოდნენ ესე ვთქვათ 2 ლიდერი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, კი ბატონო, მაკაცარია სანდრო 4 ნახევარი ქულით და მახარაძე ლუკა 4 ქულით. ნუ გამარჯობა დარჩა სანდროს, მაკაცარია სანდროს 4 ნახევარი ქულით, გაუხდა მას 5 ნახევარი. ვასაძე ლიზი დამარცხდა 5 ნახევარი ქულით, ვასაძე ლიზი დამარცხდა თოიძე თენგისთან, რომელსაც ჰქონდა 4 ნახევარი ქულა და ანუ მასაც და მაკაცარია სანდროსაც ორივე აქვს 5 ნახევარი ქულა და ხვალ გადაწყდება ალბათ ამ ასაკობრივ კატეგორიაში ჩემპიონის ბედი. რაც შეეხება მესამე დაფას, აქ ლატარია ნიკოლოზი 3 ნახევარი ქულით დამარცხდა კემულარია ნიკასთან, რომელსაც 4 ქულა ჰქონდა, ეხა 5 გაუხდა და პრინციპში ისიც ინარჩუნებს, ნუ ჩემი აზრით უფრო თეორიულ შანსებს, მაგრამ ნახოთ მაინც რა გამოვა. ყოველ შემთხვევაში შანსები ნამდვილად აქვს რომ გახდეს ტურნირის გამარჯვებული. გადავიდეთ 12 წლამდე ბიჭებსა და გოგონებზე, აქ პირველ დაფაზე ოჰანიანი ერვანდი და ბეჭვაია გრიგოლი შეხვდა ერთმანეთს, ბეჭვაიას ჰქონდა 5 ქულა, ერვანდს 4, თუმცა მოხდა ის რაც მოხდა და ერვანდმა გაიმარჯვა, მას გაუხდა 5 ქულა და წამოეწია ესე ვთქვათ ბეჭვაიას. დარსალია ნიკა, რომელსაც ასევე 4 ქულა ჰქონდა, ხდება ეხა მსხალაძე ალექსანდრე 3 ნახევარი ქულიანს და ეს პარტია ჯერ არ მორჩენილა. ნუ ძალიან მნიშვნელოვანი პარტიაა ჩემი აზრით, იქიდან გამომდინარე რომ დარსალია გამარჯვების შემთხვევაში უკვე ესე ვთქვათ დაიბრუნებს პირველი ადგილის შანსს. რომელიც გადაწყდება რა თქმა უნდა ხვალ ბოლო ტურში. ნუ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ოჰანიანი და ბეჭვაია იყოფენ პირველ ადგილს 5-5 ქულით. გადავიდეთ მესამე დაფაზე, ლომინაძე თამაზი 3 ქულით ხდებოდა მინასიან დავით, რომელსაც ასევე 3 ქულა ჰქონდა და პრინციპში მე ვიტყოდი რომ ორივე მოჭადრაკემ აქ ვთქვათ ცუდი შედეგი დააფიქსირა, მხოლოდ საკუთარი თავისთვის მორჩა ფრე და ორივე, ნუ არ ვიცი, არცეც არ აწყობდა ჩემი აზრით სატურნირო ტურნირიდან გამომდინარე ფრე. თუმცა მოხდა ესე. გადავიდეთ 14 წლამდე ბიჭებსა და გოგონებზე, ყურშუბაძე ირაკლი 3 ნახევარი ქულით ხდებოდა გონგლიაშვილს ზურაბს, რომელსაც ჰქონდა 4 ნახევარი. ნუ პარტია მორჩა ფრე, რაც იმას ნიშნავს, რომ გონგლიაშვილს რაღაც 7 ძილი არ ელის ხვალ და მოუწევს ალბათ ბრძოლა გამარჯვებისთვის. ეხა ხედავ გვიყურებს და იმედია ესმის მას ეს ჩემი სიტყვები, რომ უფრო მოტივირებული მივიდეს ხვალ ტურზე. რაც შეეხება მეორე დაფას, აქ გოცირიძე დავითმა მოახერხა ორქიფანიძე გოგას დამარცხება და 5 ქულა გაუხდა მას, წამოეწია გონგლიაშვილს და აქაც როგორც ხვდებით ალბათ ძალიან დაძაბული ხვალინდელი დღე გველის ხვალინდელი ტური. მესამე დაფაზე კუპატაძე თორნიკე 3 ქულით ხდება ჟღენტ ნინოს, რომელსაც ასევე 3 ქულა აქვს და ნუ ნახოთ ნუ რა ვიცი რა მოხდება და შანსები როგორ გამოუჩნდება ამ ორ მოჭადრაკეს. გადავიდეთ 20 წლამდე, სადაც ახვლედიანი ირაკლი, რომელიც ტურნირს ერთპიროვნულად ლიდერობდა, დღეს კვლავ გაიმარჯვა, მან ანთია სოფია დამარცხა 3 ნახევარი ქულიანი და ახლა ირაკლის გაუხდა 5 ნახევარი ქულა, რაც იმას ნიშნავს, რომ ნუ ერთ ნაბიჯზე, ასე ვთქვათ, ჩემპიონობამდე თუ უკვე განაღდებული არ აქვს. გოდერძიშვილი გიგა შეხვდა დიდმაინძე თენგის და თენგიზმა გაიმარჯვა, ის ასე ვთქვათ, უახლოესი მდევარია ახვლედიანის და მესამე დაფაზე ბედოშვილი დია 3 ნახევარი ქული ჯიბუტი დამარცხდა ჯიბუტ დიმიტრისთან, რომელსაც დიდმაინძე თენგიზის დარად არის ერთ-ერთი უახლოესი მდევარი ახვლედიანის. ნუ აქ გადაწყვეტილი არაფერი არ არის, პრინციპში პირველ ადგილს თუ არ ჩავთვლით, ასე რომ დაძაბულობა ყველა ასაკობრივ კატეგორიაში არის მაქსიმალური და ყველაფერი გადაწყდება ხვალ. ასე რომ ვიყურეთ ხვალ 11 საათიდან და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი ინტერესით აიღვრებით, ასე ვთქვათ, დროებით. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ 11 საათზე. დროებით არა, ნახვამდის. მადლობა, ნოდარ, მადლობა ამ ინფორმაციის გაცნობისთვის. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ 7 საათზე შემოგთავაზებთ ოფიციალური გადაღებიდან. ჩვენ კი რა თქმა უნდა გემშვიდობებით ახლა და ხვალ ბათუმის ბოლო ტურით დაგიბრუნდებით და ასევე მნიშვნელოვანი ახალი თემით და სიახლეებით. დროებით. მადლობა. ადიოmi გაიგე. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისთანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ცემით.
მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით. აქ სულ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით. უკუნით